Dres ჩვენი კონფერენცია იხსნება, ეს არის აფხაზეთი უკრაინის შემდეგ, აი ამ სახელით. Ეს კონფერენცია ნაწილია ჩვენი კამპანიის, რომელიც დავიწყეთ ჯერ კიდევ გაზაფხულზე, ბუჩამდე იყო აფხაზეთი, მაშინ ამ სახელით გამოფენა გავაკეთეთ და შემდგომ უკვე ხა დღეს ჩვენ გსურს რომ ეს ჩვენი კამპანია უფრო აკადემიურ სივრცეში შემოვიტანოთ და დავიწყოთ დისკუსია აფხაზეთის თემაზე, ვიმსჯელოთ აი უკრაინის შემთხვევა ცვლის თუ არა რამეს ჩვენთვის. Ცვლის თუ არა რამეს დემონთა მეხსიერებაში, ან ამ მეხსიერების გამოხატვის ფორმებში, ასევე ჩვენი საზოგადოების ჩართულობა რა შეიძლება იყოს ამ თემასთან მიმართებით. Მოკლედ მე მომდევნო სამ საათს ძალიან საინტერესოს ვერი. Სამი პანელისგან შედგება დღევანდელი დისკუსია, შეგვიძლია ესე სიმბოლურად წარსული აწყო და მომავალი ესე დავასათაუროთ. Ჯერ არა, ძალიან საინტერესო იქნება მომდევნო სამი საათი. Დაუთმობ გიორგი ნონიაშვილს დროს. Მოგესალმებით, მადლობა ყურადღებისთვის და დაინტერესებისთვის. Ასევე, მოკლედ შეგვიძლია პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ, რა. Და პირველი კითხვა, მე ვარ მოდერატორი გიორგი ნონიაშვილი ამ შემთხვევაში. დანარჩენები არიან სპიკერები, დავითი გიორგი და ირაკლი და ასევე ბატონი მალხასთორია ჩაგვერთვება. ვინაიდან ქვეყანაში არ იმყოფება. Მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. დავიწყოთ წარსულით, ასე ვთქვათ. Tatăl მუშაობს ძირითადად პირველი რესპუბლიკის გარშემო საკითხებზე, არის ისტორიკოსი, ისევე როგორც ირაკლი. Და პირველი რაც მინდა რომ ვკითხო, არის როგორი იყო რუსეთის პოლიტიკა 100 წლის წინ და როგორ რეაგირებდა მასზე საქართველო აფხაზეთის კონტექსში ვკითხულობ, რა თქმა უნდა. Მადლობა, ისმის ხო? მადლობა, გიორგი. Am კითხვაზე პასუხი არის ერთმნიშვნელოვნად ისეთი როგორც შეიძლება მოსალოდნელი იყოს აუდიტორიისთვის, ნებისმიერ დაინტერესებული ადამიანისთვის, რუსეთი ზუსტად იგივე იყო 100 წლის წინათ, რასაც დღეს აკეთებს, უფრო სწორად რასაც აკეთებდა იმ ხსენებულ მომენტში, ასევე რასაც გულისხმობთ აფხაზეთის მოვლენებს, რომელიც და ფაქტობრივად რომელიც 1992-13 წლებში ვითარდებოდა და ამას აქვს წინა ისტორია, რა თქმა უნდა, ხო? ჩვენთვის სამწუხაროდ ძალიან ასე ვთქვათ, არ არის კარგად ცნობილი მე-19 საუკუნის ისტორია, როგორი იყო რუსეთის შემოსვლა ვთქვათ საქართველოში და რა პოლიტიკას ატარებდა ეს მე-19 საუკუნეში, თუმცა მეტნაკლებად ცნობილია ჩემთვის მაგალითად როგორც ამ პერიოდის მკვლევარისთვის 1917 წლიდან 1921 წლამდე, ანუ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პირობებში და მნიშვნელოვანია, რადგან შეზღუდული დრო გვაქვს, მხოლოდ ერთი кейსი განვიხილოთ აქ, რაც ჩავთვალე მე ზუსტად ამ აფხაზეთის საკითხთან დაკავშირებით და საერთოდ იმ კონფლიქტური სიტუაციების, რასაც ვთქვათ, განაპირა მხარეებში წარმოქმნას ხელს უწყობდა და პირდაპირ ორკესტრირებული იყო და ასე ვთქვათ, დაფინანსებული ცენტრიდან, რუსეთიდან მაშინ და დავიწყოთ იქედან, რომ 1920 წელს, როდესაც პირველად საქართველოს და რუსეთის სახელმწიფოებს შორის სრულმასშტაბიანი შეტაკება და ომი მოხდა, ანუ ეს იგულისხმება 1920 წლის მაისი-ივნისი, როდესაც საბჭოთა რუსეთმა დაასრულა ჩრდილოეთ კავკასიაში ოკუპაცია და სამხრეთ კავკასიაში, როგორც მაშინ მოიხსენებდა, ამიერკავკასიაში ინტერვენცია დაიწყო და 1920 წლის აპრილში მან მოახდინა აზერბაიჯანის დემოკრატიული რესპუბლიკის ოკუპაცია, საბჭოთა რუსეთმა პირდაპირ გააგრძელა თავდასხმა საქართველოზე. Ანუ ამ დროს როგორი სიტუაციაა, რომ წარმოვიდგინოთ მოკლედ რო ვთქვა, ანუ საბჭოთა რუსეთის წითელი დივიზიები უტევს სამხრეთ აღმოსავლეთისგან საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას, ანუ ზურგში ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ბოლშევიკური აჯანყება არის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პარტიზანული ბრიგადა იწყებს რეიდს საქართველოს შეიარაღებული ძალების ზურგში, რადგან ზურგი მოშალოს საქართველოს სახალხო გვარდიის და რეგულარული არმიის, რომელიც ძალიან მძიმე ბრძოლებში არის ჩართული სასაზღვრო რაიონებში, ანუ სამხრეთ აღმოსავლეთის მხარეში, ფრონტზე და ასევე სხვა მსგავსი აქციები, რომელიც პირდაპირ მოსკოვიდან იყო და საბჭოთა რუსეთის მიერ იყო ორგანიზებული, ასევე მათ შეძლეს ბოლშევიკურმა იატაკქვეშეთმა სიტუაციის გართულება აჭარაში, ასევე საბჭოთა რუსეთის დაზვერვის დივერსიულ ჯგუფებს ჰქონდათ მცდელობა აეფეთქებინათ სადგურ რიონის სარკინიგზო ხიდი, რითაც ასევე უნდა მოეშალათ ზურგი საქართველოს შეიარაღებულ ძალებისთვის, თუმცა სახალხო გვარდიის კონტრ
dezvoltării samsahulma am diversi zacuete, diversante vise de bătim rebașeți loda am ai am așa cum ați am bepsi atașra sotitlis Iunishi, cartului presa, ați cadeps, am vrut peruani presa, romelii sa cartului Democratului Republicii Spirovii și Arceuda, cu el la gazeci, pe care ai, deci da, s-a interesat. Nu vă rog, abhazeci, tliana, ceavarda, sohumi sau alco comitet, are legaluri sau alco comitet, sohumi sau are legaluri sau alco comitet, romelii Arceuda, tascra, schrameti, tlidan, da, șeiknam, abhazeci, mumușa, bolșevică, bis, miere, sarico, tut. Ese detaliat ceau cobit, da, profesor a de interesi cu așa, anu vini cu noi, abhazi bolșevi care vom lua, să facem tarul seti să zargulot, mușoab ne zari cu arta abhazi cu comunistului partia, anu să se ucadrom să zaru varse bi arastros, ma cred desi cu ruseti cu comunistului partis, abhazeti sau alco comiteti, ara legal vrat mușoab, atas care așa mai etilna romelit, ședge boda, ara abhazi bolșevi care bizgan, ara med misi, erterti pentru că ne liu, partul s-a zgâdu e bistuis chiar da istoricul se bistuis a tut snobi, în meseveri în cuhaleșul, romelit cartul e liu, în rat cum unda, da, abhazeti sau alco comiteti, zirita da, da complecte buliu, cartul e rusi, da, Sutkat, schadasko e rovnebis bolševikebit, romelit pirdapin Moskovse morčilebota, da, ertaderti abhazi, am komitetši, carmovidginot, aracnobili eșban lakoba, aramed iqo vinme Vasili Agrba, romelit iqo mghdeli, atasklarashvidmetslamde, shemdeg anaphora gaikhada da pirdapir, asutkat, bolševikur partiaši amoqotavi, da, zustad, atasklaras, otsi tslis, Iunishi, Telies Comiteti, da, Patimbra, Sagartolos, Democratic Republic, Scondrdazurom, da, Kansakutreul Razma, Romelic, Sohumši, Sohumši Mushaov, da, Iko Abhazetis Komisariatis, da, cum de barebași, Romelic, Metaurici, Iko Abhazi, Taras Haneșpa, Romelic, Sagartolos, Democratic Republic, Samsahurši, da, da, Sakar, anu, Arsebovs, mașin de lișina, Kansakveta, ministris, Mohseneba, Tu, Rogor, Asevtkat, stilobda sabchota ruseti ai am instrumentit da ziritadi mimartuleba mainz ase vtkvat sakartveloshi situatsiis apetkebis iqo abkhazeti da abkhazetshi sokhumi saolko komiteti romel pirdapir rusets iqo რუსეთის კომუნისტური პარტიას ემორჩილებოდა, როგორც ცდილობდა აფხაზეთის ჩამოშორება საქართველოსთან, რათა შეექმნა პლაცდარმი, იქ ანუ პირდაპირი სამხედრო ინტერვენციისთვის და დემოკრატიული ხელისუფლების დამხობისთვის. Ანუ ასევე მნიშვნელოვანია, რომ მაშინ 1920 წლის ივნისში დააპატიმრეს ვინმე ლემბერგი, რომელიც პირდაპირ მოვლენილი იყო მოსკოვიდან, წარმოშობით ესტონელი კომუნისტი და იყო, ასე ვთქვათ, არალეგალური კომიტეტის მთავარი ერთ-ერთი წევრი და მზვერავი, რომელსაც აქვს ძალიან ცელი მოხსენება აფხაზეთის შესახებ, გაგზავნილი როგორც ცენტრში მოსკოვში, ისევე მაშინ ახლა შექმნილი საქართველოს კომუნისტური პარტიისთვის, როგორც სარეკომენდაციო წერილი, თუ როგორ უნდა იმუშაონ და რა უნდა გააკეთონ აფხაზეთში, რომ აფხაზეთში მოხდეს, ასე ვთქვათ, საქართველოს სახელისუფლებო სტრუქტურების ჩამოშლა და შემდეგ, ასე ვთქვათ, პლაცდარმის შექმნა რუსული ოკუპაციისთვისაც. Ანუ ამ პერიოდში უკვე რუსეთის მოხალისეთა არმია დამარცხებულია და ფსოუზე, ანუ სადაც ქართულ შეიარაღებულ ძალებს ჰქონდათ უკვე სიმაგრეები, ანუ ეგრეთ წოდებული საქართველოს ფარი, რომელიც ნაკლებად ცნობილია დღეისთვის მოწყობილი, ანუ იქ უკვე მოსული მომდგარი იყო საბჭოთა რუსეთის წითელი არმიის დანაყოფები და ანუ ეს ცდელობა, ანუ აფხაზეთში რუსეთის და პირდაპირი ჩარევა არ არის ახალი, არ არის თქვა 30 წლის წინანდელი ამბავი, ანუ ამით შემიძლია თქვა რაღაც, ანუ ეს ისტორიულ პარალელს მოიყვანო, არამედ ის იყო საუკუნის წინაც იგივე, ასე თქვა, მეთოდებით მომუშავე რუსული ძალა აფხაზეთში და თუმცა საბედნიეროდ მაშინ საქართველოს ხელისუფლებამ შეძლო ამ, ასე ვთქვათ, პროვოკაციის აღკვეთა. ახლა მეორე მხრივ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, თუ ვინ იყვნენ ის აფხაზები, რომლებიც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წარმომადგენლები იყვნენ, ანუ როგორც ვახსენეთ ერთ-ერთი, ანუ აფხაზეთის უშიშროების სამსახურის უფროსი თარას ხანეშბა, რომელიც საქართველოს ხელისუფლების სამსახურში იყო, ასევე ძალიან ცნობილი არზაყან ემხვარი
ასევე ვარლამ შერვაშიძე ცნობილი ექიმი და ასევე ვასილ გურჯუა რომლებიც იყვნენ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების წევრები მაშინდელი მართველი პარტიის ან სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის ძველი წევრები და რომლებიც მუშაობდნენ საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად აფხაზეთის მომავალი ასე ვთქვათ პოლიტიკური მოწყობის საკითხებზე ხო აქედან ახლა ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ის რომ რა თქმა უნდა არწაყანე მხარი ძალიან ცნობილი პერსონა იყო რომელიც 1921 წლის საბჭოთა რუსული ოკუპაციის შემდეგ ემიგრაციაში წავიდა ვასილ გურჯუ 1924 წელს დახვრიტა საბჭოთა საოკუპაციო ხელისუფლებამ ანტისაბჭოთა აჯანყებაში მონაწილეობის გამო და ვარლამ შერვაშიძე რომელიც ცნობილი ექიმი იყო გადაურჩა რეპრესიებს თუმცა ის ჩამოშორებული იქნა პოლიტიკურ საქმიანობას და მხოლოდ როგორც ექიმი ისე მუშაობდა შემდეგ. Ну, რადგან დრო შეზღუდული გვაქვს, ანუ მე შემიძლია ესე მოვიყვანო მაგალითი, ანუ 1920 წლამდე, ანუ 1919 წელს, როდესაც რუსეთის სამოქალაქო ომში დომინირებდა რუსეთის მოხალისეთა არმია, ეგრეთ წოდებული დენიკინის არმია, როგორც ესე ფართოდ არის ცნობილი, შეგვიძლია იგივე სურათში ჩავსვათ ხოლოდ ეს ასე ვთქვათ ცვლადი რომ ასე ვთქვათ ეს მეორე რუსეთიც წყალებში ზუსტად ისეთივე მეთოდებით და ისეთივე აგრესიული პოლიტიკით იყო დაპირისპირებული დამოუკიდებელი საქართველოს ასე ხელისუფლების და სახელმწიფოს მიმართ როგორც ვთქვათ ბოლშევიკური რუსეთი ხო 1919 წელს პირდაპირ სამხედრო ინტერვენციასაცა და ასე ვთქვათ მოხალისეთა არმიამ აფხაზეთში მას ყავდა ძალიან დიდი აგენტურა როგორც ბათუმში ასევე ის ცდილობდა შეექმნა ოსური ეროვნული ასე ვთქვათ დანაყოფები რომელიც შექმნილიც ჰქონდა რომელიც ასევე მოხალისეთა არმიის ხარეს იბრძოდა და ზუსტად აი ბერკეტები ცდილობდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ ასე ვთქვათ ბრძოლას და ომს თუმცა მაშინაც საბედნიეროდ 1919 წელსაც შეძლო საქართველოს მოგერიება აი ამ შემოტევის მეორე რუსეთის ესე ვთქვათ და ეს არის კონტექსტი ზუსტად რაც შემდეგ 1921 წლის საბჭოთა რუსული ოკუპაციის შემდეგ ფაქტობრივად დროში გაიყინა და ამის რეგულირებას ასე ვთქვათ ახდენდა ზემოდან ცენტრალიზებულად საბჭოთა საოკუპაციო ხელისუფლება თუმცა როგორც კი ასე ვთქვათ საბჭოთა რეჟიმი დაემხო და ეს პროცესები უმართავი გახდა ასე რუსეთის ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან მაშინვე ასე ვთქვათ ხელშეწყობა იყო რა თქმა უნდა და აი ამ ასე ვთქვათ გაყინულ პროცესს მიეცა გასახანი უკვე 90-იან წლების დასაწყისში და თუ ჩვენ დავფიქრდებით და თუ შევხედავთ ამ სიტუაციას და ვიტყვით რომ ეს ერთმანეთს ძალიან გავს ეს არ არის მარტო ილუზია ან რაღაც პირადი ჩვენ წარმოდგენები ეს არის ზუსტად ის რაც მინდა ვთქვა რომ ეს ამ შემთხვევაში რომ ეს არის უბრალოდ ერთი და იგივე მეთოდებით, ერთი და იგივე პოლიტიკით და ერთი და იგივე კონტექსტით, ასე ვთქვა, წარმოებული აგრესიული პოლიტიკა რუსული სახელმწიფოსი, რომელიც კი, აი ხო ფაქტობრივად მორჩი, ხო, ანუ რაც დროში, სხვადასხვა დროში ერთი და იგივე მეთოდებით ვითარდება ბოდიში გადაჭარბებისთვის, თუ რამე კითხვები გექნებათ, შემდეგ შემიძლია გიპასუხოთ. აა, მადლობა დიდი. ა თამცდილობთ ხოლმე რომ დროში ჩავიტიოთ თითოეულ სპიკერს აქვს 15 წუთი მაქსიმუმ შემდეგში შეგვიძლია უკვე სადისკუსიო ველში გავაგრძელოთ ხოლმე ამაზე საუბარი. შემდეგ კითხვა მექნება ირაკლი ხვადაგიანთან რომელიც დათო ხვადაგიანთან ერთად არის საბჭოთა კვლევების ლაბორატორიის წარმომადგენელიც მეები არიან. ა გვანან მე მგონი ერთმანეთს ხო? კი. აა და დათოსგან განსხვავებით მე მინდა კითხო 30 წლის წინანდელ ამ ამბავზე როგორია აფხაზეთის ომში რუსეთის შემადგენელი ნაწილი. აი დათომ რაც ილაპარაკა 100 წლის წინ ამასთან მიმართებით პარალელურ გავალოთ. ხო, პარალელიზმი ხო პარალელიზმი თავისთავად მოყვება შემდგომ ეპოქაშიც განვითარებულ მოვლენებს. აი ახლა დღეს ამ წუთას ჩვენს ირგვლივ რა ხდება ხო, როდესაც ხედავთ მასობით 1000 გამოქცეულს რუსეთიდან, რომელიც ადმიდის დიდად ვერცხდებიან, ვისაც შეხება ქონია წყაროებთან პირველი მსოფლიო ომის პერიოდზე რუსეთის იმპერიის დაშლის დამოუკიდებლობის წლების
Ida pereza aluzie bi modis ro ai mașina ca aseti na cadebi mie marteboda ca usaptxo kunzule bisken tavis gadarchenis tvis da anu ai sratsna ert ciklurat meordeba da ai kha datumraze tisaubra ro ai ruset imperiis datsemis shemdeg ra protsesebi midioda ese gretsodebuli ori ruseti kho tetri ruseti bolshevikuri tsiteli ruseti svada sva mati aktorebi chvens regionshi dakhloebit on განსხვავებულ ცოტა ფერებში გვაქვს უკვე 80-იანების ბოლო 90-იანების დასაწყისში, როდესაც უკვე აწრევლების განმავლობაში ჩამოყალიბებული ვერტიკალი იშლება ის მოდელი მართვის და გარკვეული ინტერესთა ბალანსის, რომელიც მთელი ამ 70 წლის განმავლობაში გამოიმუშავა საბჭოთა ტოტალიტარულმა რეჟიმმა სხვადასხვა ერებს შორის აი ამ რესპუბლიკების საზღვრების შიგნით, რომ ეს ყოფილიყო კონტროლირებადი და არაპრობლემური, ესეც ირღვევა და წინათავებებს ახსოვს, რა თქმა უნდა, ესეთი უშუალო გამოცდილებით ან ესე მოარული ახსნა განმარტებებით, რომ რაში გამოიხატებოდა ეს ხო. ეს არის ბალანსი, ეს არის ერთპარტიული სახელმწიფო, პარტია შიგნით არის ასევე ვერტიკალზე მოწყობილი, უმცირესობა კარნახობს კურს უმრავლესობას და ამის შიგნით არის შემდგომ გარკვეული ეთნიკური საბჭოურ გაგებაში, ეთნიკური ნაციონალური კონკურენციის მართვისა და ბალანსისთვის გარკვეული სქემები შემუშავებული, რაც მაგალითად აფხაზეთში ჩანდა, რომ გარკვეული საკვანძო თანამდებობები არაოფიციალურად ნაწილდებოდა, ვთქვათ, ეროვნული ნიშნით და ყოველი განმუხტვისას, როგორიც იყო, ვთქვათ, 70-იან წლებში, 80-იანების განმავლობაში, როდესაც აი ეს ამ არაჯანსახ ტოტალიტარულ ძალადობაზე დაფუძნებულ სახელმწიფო სისტემის შიგნით სიძულვილი სხვადასხვა ტიპის დუღდა და შემდეგ რაღაც გამოსავალს ეძებდა, მსგავსი განუხტვების დროს ყოველთვის ისევ აი ამ პარტიული კლანის და პარტიული აი ესეთი ვერტიკალის შიგნით ხდებოდა ამ ყველაფრის რეგულირება, ჩახშობა, წესრიგის დამყარება, შეიძლება ასე ითქვას. ეს ყველაფერი სუსტდება, ქრება 80-იანი წლების ბოლოს, რამდენადაც რეჟიმი თვითონ კოლაფს განიცდის და აქ გვაქვს უკვე განზომილება, როდესაც 90-91 წლის განმავლობაში უკვე ყოფილი მართველი ელიტები საბჭოეთის აცნობიერებენ, რომ აი კომპარტიის რაღაცა პერსპექტივა, რომ ის რაღაცნაირად შეძლებს არსებობის შენარჩუნებას, როგორიც ის არის და შემდგომ თავისი ძალაუფლების რაღაცა ფორმით ცვლილებას უკვე არარაციონალური ჩანს. თვითონ რუსეთის, ანუ ცალკე აღებული რუსეთის ცენტრალურ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ჯგუფების ელიტების შიგნით არის დაპირისპირება, შემდგომ ეს უკვე ღია ძალადობრივ სახეს იღებს 91-12-13 წლების განმავლობაში და ამ ფონზე უკვე აი საერთო დაშლის პროცესში სხვადასხვა ჯგუფები, სხვადასხვა აქტორები ყოფილი მეტროპოლიის, რომელსაც ხან კრემლით მოიხსენიებთ, ხან რუსეთის, ანუ უკვე ახალ ფორმატში გადასული რუსეთის, ისინი ჯერ კიდევ ინარჩუნებენ როგორც პრეტენზიას, ასევე გავლენას, რომ ჩვენს რეგიონში მაქსიმალური რაღაცა გავლენა შეინარჩუნონ და აქ მიმდინარე პროცესებში არ გაუშვან ხელიდან აი ეს ბერკეტები, რომლებიც მათ გააჩნიათ. რა თქმა უნდა, აქ წინა აწლევლების განმავლობაში არსებული უკვე პრობლემა, რომელიც შეგვიძლია დავარქვათ, რომ არის უნდობლობა, არის ესეთი, შეიძლება ითქვას, კონკურენცია, მეტოქეობის და უკვე ძალადობის განზომილებაში გადასული კონკურენციის გრძნობა სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებსა და ერებს შორის, აი ამ გრევის და დაშლის და საერთოდ არსებული სისტემების გაქრობის პირობებში ეს დესტრუქციურ ამოფრქვევად გვევლინება. ეს არის უკვე რესურსი, რომელიც ძალიან კარგად გამოიყენება ყოფილი მეტროპოლიის მხრიდან, რომ მარტივი ეს ტრივიალური სქემა გამოიყენოს, დაპირისპირებების გაღმავება, უმართავე პროცესების ხელშეწყობა, რაც ასუსტებს აქ არსებულ ჯგუფებს და საზოგადოებებს და არანაირ შანს არ ტოვებს, რომ ეს ტრანზიცია არსებული რეჟიმიდან, რომელიც
კბება და თავისთავად ამოწურა იმ ეტაპზე თავისი თავი მოხდეს რბილად ცივილურად და ძალადობის გარეშე, რაც თავისთავად ცენტრს მისი მიზანდასახულობიდან გამომდინარე ის არაპირებს რაღაცა ძირეულ ცვლილებებს, რაღაცა მაქსიმალურად დემოკრატიულ საწყისებზე გადაწყობას, ანუ მას ჭირდება უბრალოდ რეალური კონტროლის შენარჩუნება ჩვენს რეგიონში, ანუ მისთვის ეს არის ძალიან კარგი გარემო, რომ აი ამ ღრია წყალში, როგორც იტყვიან, საკუთარი ინტერესები დაეკმაყოფილოს, რის საშუალებასაც თავისთავად აქ არსებული განწყობები იძლევა. ეხლა რაც არ უნდა რაღაცნაირად ტკივნეული იყოს, ჩვენ აუცილებლად ძალიან ესე რაციონალურად და კრიტიკულად უნდა შევხედოთ ჩვენი 30 წლის წინანდელ გამოცდილებას, თუ რას წარმოადგენს მაშინდელი საზოგადოება. ეს არის საბჭოურ პირობებში დაბადებული და გაზრდილი თაობა, ძალიან მიზერული გამოცდილებით, თვითმართველობის, დემოკრატიული კულტურის შესახებ საუბარი ფიმილის მონგრელია, ხო, საიდან უნდა გაჩენილიყო ეს კულტურა ტოტალიტარიზმის პირობებში. აქ არის, რა თქმა უნდა, ეს ფონი უკვე ამ სქემების და გარკვეული ფარული მეტოქეობის და კონკურენციის და უკვე სიძულვილის სხვადასხვა ეთნიკური, რელიგიური თუ კულტურული ჯგუფების წარმომადგენლების შორის, რასაც საბჭოთა რეჟიმი, რა თქმა უნდა, არასოდეს ღიად არ აფიქსირებდა როგორც პრობლემას და გარემოც თავისთავად არანაირ საშუალებას არ იძლეოდა, რომ ეს დაპირისპირებები თუ დაძაბულობა რაღაცნაირად მშვიდობიანი და ცივილური გზით და კულტურულად მოგვარებულიყო, ხო? ანუ აი ამისი აფეთქება ყოველ მხრიდან, რაღაცა ულტრარადიკალური და ნაციონალისტური ლოზუნგების, ვნებების და ეს არის საუკეთესო ნიადაგი აი ამ დესტრუქციული პროცესების დასაწყებად, რაც თავისთავად წამგებიანია ეს აქ ადგილზე, ნებისმიერ ინდივიდუალურ დონეზე, ხო, ეხლა ჩვენ აქ ვინც ხედავთ დარბაზში უმრავლესობას, თუ თვითონ არ გამოგვივლია და არ გვახსოვს თუ რა სადაღმოჩდით 90-იანებში აი ამ პროცესების შემდეგ, ან გადმოცემით მაინც ვიცით და დღევანდელი ჩვენი ყოფაც ამითი არის, ხო, განპირობებულია. იმიტომ ვართ აქ, რომ აი ეს კატასტროფები მოხდა 90-იანებში. რა თქმა უნდა, ჩვენ დავზარალდით და სარგებელი ნახა ყოფილმა მეტროპოლიამ, რომელმაც ძალიან კარგად გამოიყენა, მიუხედავად მისი სისუსტისა, მიუხედავად შიდა კრიზისის, მიუხედავად ცენტრში არსებული ძალაუფლებისთვის ბრძოლისა, მაინც აი იმპერიული ინტერესი, რუსეთის სახელმწიფოსი, რომელიც რუსეთის იმპერიის დროს იყო, ტრანსფორმინდა საბჭოთა რეჟიმის პირობებში და საბჭოური იმპერია შეიძლება დავარქვათ ამას, მისი მორიგი ტრანსფორმაციის შემდეგაც ის ძალაში რჩებოდა და თავისთავად მისი რეალიზება მოხდა, რომ იმპერიის ნანგრევებზე თუ უშუალოდ ამ ტერიტორიების პირდაპირი შენარჩუნება და კონტროლი არ მოხერხდებოდა, არ უნდა დაეშვა ყოფილ მეტროპოლიას აქ მისგან განსხვავებული რაღაცა წარმატებული სახელმწიფოებრიობის ფაქტი, ხო? რაც ნახეთ კიდევაც და რაც იყო ძალიან კომფორტული რუსეთისთვის 90-იანი წლების განმავლობაში, რომ კი, საქართველოს ერქვა დამოუკიდებელი სახელმწიფო, მაგრამ საერთოდ ყველასთვის ცნობილი იყო, რომ ეს არის ფორმალურად არსებული არშემდგარი სახელმწიფო, სრულიად არაჯანსაღი, სრულიად რაღაცა უცნაური ჰიბრიდი კომუნისტური ყოფილი ელიტის, თანამედროვე ველური კაპიტალიზმის, შეიძლება ითქვას, რაღაცა ფეოდალური ტენდენციებით, ანუ აი ეს განზომილება მოჰყვა შედეგად აი ამ დაშლას, სადაც თავისთავად ამ კონფლიქტების აფეთქებამ, რომელსაც წინ უძღოდა ეს ათწლეულების განმავლობაში აი ამ ეროვნული და ეთნიკური დაძაბულობის და კონკურენციის და შეუთავსებლობის შენარჩუნება და გაღვივება და ამ ტემპერატურის მუდმივად არსებობა თავისი ამოცანა შეასრულა. ანუ დააზარალა ყველა ჩვენ, რომელსაც ჰქონდა პრეტენზია, რომ აი გამოვეყავით საბჭოებს და აღვიდგინეთ დამოუკიდებლობა და გავაგრძელეთ ის იმ საფუძველზე არსებობა, რომელიც შექმნა პირველმა რესპუბლიკამ, ხო? ჩვენ ამით ძალიან ასე წელგამართული ვიყავით, რომ სახელმწიფოებრიობის
pact ida agiare bule sa cand se poate vreoba idga sabjeta rusul ocupatiam de da cuvena se tocat ese şefgezul cada gueba am thamem drove da pirul sa cand se poate sarse boba dar atunci da zarele de nis jupe bici romle bici carga chaie cerne nam scenarii gube apazetis care catastrofuli canad gureba moitana matuisa camuma da plus am as miu cadava timisaro ai şeizleba mati perspectivit, ragați, naționalisturi, sapcioetși, dacă de bulișe, le baiet, cu asta, cu asta, naționalisturi, triste strigi, realizează mohta, da, alepși, sakartuelu, da, gata, usuplen, magram, pacti aristro, dresatski, ignoba, es, didi, complexi, și le baiet, cu asta, ai titkos, ai am kamarjuebis, romelit, hovelguar, criticul. Discuția s-a clăus, nebismieric, itwaro, ramdenad, sasargebloi, ramdenad, kamartlebuli, srac mohta, tormet, otmat, samet, lepsi, abhazieris, interese, bistui, sasotro, interese, bistui, amis mimart, elementarul, itwistas, maesari, sukwe, samukala, kodakshira, politica, fizicul, itwalor, bistol, pasi, xhore, biadamia, nebistui, sasisor, ceba, eset, kwa, tahurul, zalian, vitro, trepsi, da, ai saertot niadak satslisor, agatsa, eseti, didi, sazgadoebrui, garda, tehașeileva, mohte, matchi rom ai ca cioan ro schedwar takta stilot ragatsa diskusia da refleksia kondes rom radaguemarta da dghes ekha am didi tsvilovebis fonze rogo shegvizlia ragatseps gadavkhedot tavis saheli davarkvat akhali aktsentebi davsvat imkhares es sruliat tsarmoudgeneli aris tu ragats ai didi fizikuri katastrofa ar mokhta riskanats uko qvelan mokhtebit ro aravin ar aris dazgveuli dghevandel samqaroshi am es chota ესე რაღაც გაფანტული შეიძლება ასე რეფლექსია გამომივიდა მაგრამ საბოლოო ჯამში მთავარი არის რომ აი ძალიან ცხადად გვესმოდეს რომ ამ ომის როგორც ვეძახით აფხაზეთის ომის კონტექსტისთვის საკვანძო და ესეთ მნიშვნელოვანია გვესმოდეს ეს კონტექსტი რომ ეს არის იმპერიის მომდევნო დაშლის შედეგი და აი ამ დაშლის და კრიზისის პირობებში არსებული შესაძლებლობების გაფლანგვის ერთი მხრივ შედეგი და მეორე მხრივ ისევ აი რუსეთის იმპერიული ინტერესის დომინაციის და მისი მუდმივობის შედეგი რის ასე ვთქვათ წინაშეც ეხლაც გავარ მიუხედავად იმისა რომ ამ ომშიც აშკარა მარცხს და კრიზის განიცდის რუსეთი, ეს არ უნდა გვაძლევდეს იმის თავის დაიმედების საშუალებას, რომ მას დაშლილ, დასუსტებულ კრიზისში მყოფ რუსეთს არ დარჩება საკმარისი რესურსი, რომ ჩვენი ზომის შეიძლება ითქვას და ასეთი მოცემულობის მქონე რეგიონში ისევ არ ეცადოს თავისი ინტერესები მაქსიმალურად გაატაროს. Mădlobă, Didi. Şemdegi mopsenebeli aris Malchas Toria, romelis aris Ilie Sahemtsipo Universitetis asocirebuli profesori, aseve New School for Social Research-is doktoranti da mușaobs zustat Abhazetisa da Abhazetis şesaheb, devnilebis istoriul mehsajerebis şesaheb, da zhogadat istoriis şesaheb, rachadia. Gesmis, çemi Malchas? Mădlobă. Ჩვენ ყველამ ნახეთ და ყოველდღიურად ხედავთ ახლა უკრაინაში რასაც ჩადის რუსეთი. ბუჩა ამის გამოკვეთილი მაგალითია რა, ხოცვა ჟღლეთის. რას ფიქრობ, არის თუ არა მსგავსი ბუჩა და აფხაზეთი? შეგვიძლია თუ არა ეს პარალელი გავავლოთ? მადლობა, მე ესეთი აქტუალური ხარ. ამიტომ ცოტა ისე დავიწყო, მაგასნაირად კონცეპტუალური პროლი შექმნა, როგორ და რა როგორც შეიძლება ნავიგაცია მოახერხოთ, პარალელები გავავლოთ, ეხლა უკრაინაში მიმდინარე პროცესებსა და აფხაზეთში განვითარებულ საშინელებებს შორის, ხო? და აქ შეიძლება დავახსენდეს ესეთი მთავარი კონცეფცია, ისტორიული ანალოგია, როგორც ვთქვათ, მეხსიერების და დამახსოვრების სტრატეგია, პოლიტიკურ მეხსიერებასთან ამ შემთხვევაში საუბარია. Adică, როდესაც ხდება ერთმანეთთან შედარება, თანაზომადით უბრალოდ მსგავსი მოვლენები, ხო? Და ამით გავხსნიერად მნიშვნელოვანია ნიშნობა და ახსნა აწყო, რომ არ იყო.
Așa că asta varia, ca tu să vadă bazeta, mi-s doma rola. Nu ți-a mai am, după cum eu și-a dat de fausi, s-a pus o reacție, s-a zis, a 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 Computer de formă variabilă, asul și colegi acelea, n-am văzut dacă nu doar pare. Asta e ca de el, metodologia urat în lucru, asta e dacă o spleva egalitator, unde ca vii toți sunt specific ca istorie unui context, ca periodi, ca vii sunt afasiete de lucru. Magra n-am avut o spisă în lucru unde te-am venit ca în zona de așa de alegă, de adesori, asta e cât nu e înapoi, cum că parcurile pot să proșeucă, de spus, ce am domnul eu, vreau să se chiar are spot cronologie. Am politicii spălsa zăsit spălsa, e tatăl din po, că am scazor în urmă, ideul mă, realul mă. Ca să vă ținem sistemul economiei, vă rog, că care e din construcție în degrad, în bani, nu așa, ca să zicem, să vă zicem, că e spălsa spălsa, că e vada, în promectate, că e gata, nu m-aș vă zicem, că e vreți să dovezi, nici nu e zahăr, nici nu e să mă aflu, să mă zăbăr și misi politica. Mă, e zic, că mi-a dat, ca ori argumente, o mi-a zis, mi-a zis, Pazile și au adăugat că s-au numit mai tare argumente care sunt pentru stom. Eu cred că am direct nemați la pare că au fost dat timp de cauza sa, dar și în cum putem consolida regulile autorităților dialogului la șoli, spirit în scoare lui Bisaco, rusul politic azi mai se fi logica e cu s-ar putea. A, Sadia, anulare este logica. Zic, vin simperiul lui Bifri Zgan, dar centrul Zgan, distanțele Bastronda, Ista Iger, Sadia, Efa Elcini dros, efa Casa Gibierul Kausi, cum o scoși, tip regionalului, actele de Krasnodare, sunt care, explodă Kasiul, era asta, da, ce trebuie de fapt. Da, Putin este politicul repertoare, ca în soi, bune, mă gândesc, este logica, este de gândit. Într-o, am întâmplat să cartulul, Abhazul, cartulul, da, osuri, interese de fundamentul acesta a fost tenire pe zi. M-a cântat oare mizan era eu, dar ce ne gândim în rusul obligaș. O ce ai mizan de acolo, distanțele lui. Am tomat schadie, când am întrebat că în scoare sau poziția de unde a fost a dat și s-a amizat că nu credeau că îl țineți sus pisat. Arari, logicul rat, mi se ține la dar sana felul, cam de minuti țara sana de fiului. Așa că am spunut, iar spus că este actan, pilevodii, Ucraina nu sunt ministrul importantă, mana scoară este în primul loc, pot fa o masalitate de la studiul lui Buleta. Așa că, de acolo, hrene mi s-au plăcut să-i gradați pe tele, doamna, pe tele, eu și încă o să spun de acolo, nu am de vreo lucru. O, anu, mis s-a plăcut în modul politic, și hrene mi s-a plăcut în stradă de din ușa vacondă. Vă rog, s-a de aia, ce a dus până ce-a fost mocnit, a câteva forme, este politicul de se simtă, a să tali și vreo gadis, gadis, și am văzut de la Uberius. Am tot ce sunt logica, am știut ceva, dar vine pe față Ucraina și ceva. Dar e farul de unde, și în pasportul de unde era, am de la decât duceam de Abhaze de Kod. Mie, mai dată, doi credeau și Usa Manuvar, spunea și Ruka, era și Sofum și Gal și Tatria de Goli Pagherie, de plelul de lui, e timpul îți merda și avea de rost cu ceas nu menea. Fadia. Anu, care gata de documente de bulie, dar așa o legă de simțime, ca în zona de iar, ați ducea și în opta Kod. Ați Ucraina un film bine mi s-a făcut de filmat pe Bulgaria. Păi, este trei tome bine, am avut semnul lui Maciori, mi-a zis-o în partea din anul ăsta, iar o dată șemul lui din scoate să e galiro, ai veste, ima vei, s-a ramas în oprește, mi-a zis, s-a mai timp o s-a făcut. Da, este fara asta nici n-am făcut, anul Robur Gauzon, ce dar e anul Robur Gauzon, sau Robur Mocles, a fost să-i duc Mocles, a mai era simțele, o să-și ne israți Mocles, cum ce-aș fi. Îi vom ofta toată faza de ce tu, adică tehnica va interesa cu plenul. Nu, la toată lumea și a văzut. Astfel, Rusia este rolul de Dagne, văd Dagne în Nevia. Patologul istoria a mai scadat în Rusia, se va rolul de Sam de pus interpretație, de la standard al șerif. Asta putem să scrie pe vașii Bosman, de la Bergul Sărit Politica, Sakatul, conflictul regionului, Bismarck,
როგორც აღნიშნე, ერთი ლოგიკის, ერთ ლოგიკას მიყვებოდა. Და ასევე არაერთი სერიოზული კვლევა უცხოური ავტორების, მათ შორის მუნჩიკებს, რომ რუსულმა სამხედრო ნაწილებმა გადამწყვეტებული შეასრულა სოხუმის აღებაში, როგორც აი ამ იმ შედეგის დადგომაში, რაც გარდა ქართულ ავტორების მიერ. Ანუ მე ძალიან კრიტიკული ვიქნები ზოგადად იმ პოზიციის მიმართ, რომელიც ამ კონტექსტს არ ანიჭებს სათანადო მნიშვნელობას, ხო? Და ეს ჩანს სხვადასხვის, ეხლა უნდა გადავიდეთ ჩვენს კრიტიკაზე, ჩვენ რაღაცას დროში გავაკეთეთ, ხო? Ანუ რუსეთის დანაშაულობა, რომელიც ისეთი აღია კარიერა, ცხადია. ამას არ უნდა ბევრი დასაბუთება, იმიტომ რომ ფაქტები თავისთავად ყურიერია. Ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენ რა პოლიტიკას ვაწარმოებთ ამ მიმართულებით, ხო? დემილები არის ყველაზე მარგინალიზებული სეგმენტი ქართული საზოგადოების, რომელიც გვახსოვს ხოლმე მაშინ, როდესაც ამ ენგუში ირჩობენ თავს, ან ახალ ბინაში შევარდებიან და შემდეგ ამ მათი ფუნდამენტური პრობლემები არასდროს არ იყო პრიორიტეტი. ხო, ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, ეგრეთ წოდებული სამშვიდობო პოლიტიკა, რომელიც ჰქონდა. Ეგრეთ წოდებული საპარლამენტო ვამბობ, იმიტომ რომ სამშვიდობო პოლიტიკა უნდა მე მომხდევარ ამის ზოგადად. Და მე უნდა ვაღიარო აფხაზების და რუსების ფილმებიც და საერთოდ ბრუნია უნდა თუ არა ქართული და აფხაზები მოგვიწევს ერთად თანამშრომლობის ფორმის გამოძებნა. იმიტომ რომ ეს არის რეალობა, რომელიც მე როგორც ბიუმდილს არ უნდა რა ეთნიკური წმენდა ჩავდაროთ აფხაზებს ამ ოსებს. Და მე ისევ იმად გაიაროს ეს და რა თქმა უნდა ერთად ჯოხები, ხო? მაგრამ იმის მომდა რომ ჩვენ პოზიციაზე მაგრამ ჩვენ საუბარი ქართული თითქოს ეს გლობის უკვებართან წარმოული. აი რეგულარული აფხაზების არგარანტიანების პოლიტიკა იყო. რომ რაღაცნაირად ეს რამდენად ნონგებიანია პროცესისთვის, რომ ქართველებზე ან მის პროფილზე ლაპარაკობ და ეს ქართველი გემილები თუ ქართველი ასე ვთქვათ დაზარალებული ოჯახები თავს უცნობენ რაღაცნაირად გარიყულა და მიმართულებით ახლა. ეს ხო ცხადია რა, რაღაცნაირად ეს ამ პოლიტიკას ვადენენ თუ ახლა, კედლოდაცის გამავლობაში. საზოგადოდ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ სოფლის პოლიტიკაზე, მემორიალურ კულტურაზე, რაც ჰოლოკოსტის მერე დასავლეთში არის მიღებული, ხო? მთავარი მომენტი რა არის? ახალი სამართლიანობის განცდა და სხვების აღიარება ჩვენ ქვეყანაში და ქართულ მხარეს აი ეს სამართლიანობის განცდა ჰქონდა. მაგრამ როგორც აღნიშნე, ეს არ არის მხოლოდ ქართველების ფილმი, ეს აფხაზების ფილმიც არის, თვითონ კონფლიქტი არის ძალიან კომპლექსური ფენომენი და არ შეიძლება ამის რაღაცა ერთ ფაქტორზე რეგულირება რა. ამაზე უნდა და აქცენტის გაკეთება და ამიტომაც მე როგორც რამდენად ფაქტობრივად არ უნდა შეერდეს ეს ყველაფერი. მე მართლა მგონია რომ რაღაცნაირად ორივე სამივე საზოგადოება ხო ქართულ და აფხაზურ გულისხმობ დაზარალდა აი ამ მართლობით ახლა ჩვენ ხო კონფლიქტამდე უნდა მდიდარი გამოდება და მაცხოვრებს ოჯახები, შერეული ოჯახები, მეგობრები, ასელები, აუცი თანაქალაქელები, სოხუმი იყო ეს კულტურული მომენტი, კულტურული კავალი, სადაც მნიშვნელობა არ უნდა რა ეს იყავი, თავი იყო, იყავი სოხუმი. ხო? ეს ყველაფერი დაინგრა. ამა ეს არა ისტორიული რეალობა მინდა ამ კონფლიქტის მერე. ხო? და ბოლოს მინდა შევაჯამოს თქვენ ჩვენ მხრიდანაც რაღაცნაირად თვალი უნდა დავუწყოთ რაღაცნაირად სამეცნიერო შეცდომებსაც, მათ შორის. ანუ რაღაცნაირად პასუხობა უნდა აიღო, უბრალოდ უნდა სათანადო უნდა მოვფინოთ ისტორიოგრაფიული თვალსაზრისით იმ კომპლექსურ ფაქტორებს, რომელმაც ეს კონფლიქტი განაპირობა და ის შედეგის დამატება მათ შორის. მაგალითად, ვიგივე უცხოური პრობლემები საუბრობენ, თქვა რამდენად მომგებიანი იყო თუ კონფლიქტი. აკული აქტორებისთვის და ჯგუფებისთვის. აქ არის კორუფცია, არაფორმალური კავშირები, კონტრაბანდა, რაღაცა სტრუქტურების ინტერესები, რომ ეს კონფლიქტი არ მოგვარებული იყო და სტატუსკო შენარჩუნებულიყო, რაღაცა კერძო პირადი ინტერესების თუ ხარბი ინტერესების გამო, რაღაცა ნაციონალური სენტიმენტების მობილიზება. ხო, ეს ამ საკითხებსაც უნდა მივაცოთ, ყურადღება რომელმაც დიდი როლი ითამაშა, ზოგადად კონფლიქტის მიმდინარეობაში და და ამიტომაც ვფიქრობ, რომ აი ეს ნესერების რეჟიმი რაც გვაქვს, რაღაცა ან წრის ხაფის კონტექსტის უკვე ან სხვა პლის მიყურებთ პრობლემას. როგორ არის ჩვენთან პოლიტიკურსობა არის, ერთი არის რაღაცნაირად თავზე ნაციის დაყრა, სხვა ვაი ვიში რო აი ჩვენ დავალაშავეთ ყველაფერი და არ ფერმა დამაშავეთ. მეორე არის სულად იგნორირება ჩვენი როლის, ორივე რადიკალური გონია მე.
Didi Malo, Malchus. Când mi s-a spus, ales sunt interesul, emoții urâți, mengoni, șenia, sunt tot, es monolog. Madlubak, ideu ertel, te șemde, kituit, kadavul, Kyrgyzstan, ikidangam din arerom, akam de vila paraget, hoam, zimegam ostile baze, macioris. Am campanii spargălepși, puceam de aici o abhazate spargălepși, ce în stilul de troc, aguer se ne bine, temnile bis istoriebi, rați miciumate bulei, o razeți ar sau probe, n-am politicul triste stricși, mainstream și asupra tot, urhte voda. Pe ucer, cu i sau bre, meci de șenț, erti erzeți, am cam o stilul bebzeți, ma ce ori șegule, colaze, albat colaze, erti colaze, zime, și am tot, gaur se not, sopele a haldabas sacme, sați. Ademene bi ubrot amuțuites, samascali șeipres, tamere, trebuie să nu bași, am calibze cala tot. Ada este colpe documentele, bule, moțme, bicar se obi, n-am asta, dacă o șeipi, tumca este aici sopelia rasi, n-am duși, ca greșit, socum și să scoagan analoguri, vitare bai. Ras picrop. Gheorghe are saitașul samarhal zei sau preps, rogurți ursti, ras picrop. Rogor Șegulia, șeua pasută, e saitașul samarhalis cotritat, dar rogor Șeguzle, Dawina, rogor Stana Șaul, Șeguzle, tu are Dawina, hot, e rogor genocid. Genocid, cartul Halkistin, am trecut. Madloba, Gheorghe, și-a ghitruistuis, martlat, sagmaturtul lite mari, rodisat genocid suehebit, da genocid este definiția, stumțat inagamul soloma, ce mi-a zrit, dan stora ce nișna, iscare moi barom,
იმისთვის რომ შენ დაგეგმო ნებისმიერი სახის პოლიტიკა, განსაკუთრებით ასეთი მძიმე მოვლენების შემდგომ, შერიგების პოლიტიკა იქნება ეს თუ სხვა მემორიალური, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკა, საჭირო აღიარება, სამართლებრივი შეფასება და სახელის დარქმევა. ასე მოხდა ყველგან ჩვენთვის ყველა ნაცნობ შემთხვევაში, როდესაც ადგილი ჰქონდა ადამიანურობის მიმართ წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებს და გენოციდს. ნათელი მაგალითი არის ალბათ იუგოსლავიის შემთხვევა, რუანდის შემთხვევა და სხვა ის შემთხვევები მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც ადგილი ჰქონდა გენოციდს და შესაბამისად მე მგონია, რომ ყველას უნდა ეყოს, მათ შორის პროფესიული გამბედაობაც, გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩემი პროფესიის წარმომადგენლებს, რომ ამაზე ისაუბრონ, ხო? იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ამის შეფასება, რომელ ფორმატში ეს ცალკე საკითხია, მაგრამ აინც მოგვიწევს და თუ სადმე იყო გენოციდი, უნდა ითქვას, რომ ეს იყო გენოციდი, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციის მხრიდან ჩადენილი და მის მიერ ეფექტური კონტროლის ქვეშ ყოფი აფხაზი სეპარატისტებისგან. Და ასევე, რა თქმა უნდა, როგორც წინა გამოსვლებმა ახსენა, თუ რაიმე ჩადენილი არის მეორე მხარის მიერ, ასევე ესეც უნდა დადგინეს, ხო? ორი სიტყვით მინდა ვთქვა, აუდიტორიაში ბევრ ადამიანს ხედავ, ეხა ვიცით, შეიძლება ჩემზე უკეთესად ესმოდეს, რა არის გენოციდი, მაგრამ ზოგადი აუდიტორისთვის ვთქვათ, რა დეფინიცია გენოციდს და რით განსხვავდება იგი სხვა დანაშაულებისგან, ანუ რატო არის მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა ქმედებას დავარქვათ გენოციდი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იდენტური იყოს ქმედება და მას დაუშვათ ერქვას ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული ან ომის დანაშაული, ხო? გენოციდი შედარებით ახალი კონცეფცია არის, იცით, და საერთაშორისო სამართალში გაჩნდა მეორე მსოფლიო ომის შემდგომ და მას აქვს ძალიან ვიწრო დეფინიცია, ხო? ეს არის ქმედება, ან ქმედებები, რომელიც მიმართულია ეროვნული, ეთნიკური, რასობრივი ან რელიგიური ჯგუფის მთლიანი ან ნაწილობრივი განადგურების მიზნით. და ცხადია, მრავალფეროვანია ეს ქმედებები, ეხა უკრაინაში რაც მიმდინარეობს, შეგიძლიათ ესე უხეშად ვთქვათ, მთელი მენი უნახოთ ამ ქმედებების დაწყებული მკვლელობებით, გაგრძელებული ფიზიკური დაზიანებით, ბავშვების გაშვილებით ან შობადობის ძალისმიერი შეწყვეტით, ხო? ყველა ეს ელემენტი ხასიათებს გენოციდს და თავის მხრივ, რა თქმა უნდა, გენოციდი, ისევე როგორც ყველა სხვა დანაშაული, შეიძლება დაისაჯოს, როდესაც უშუალოდ გენოციდი ხდება, როდესაც ხდება წაქეზება, თანამონაწილეობა და ასე შემდეგ, ხო? ანუ გენოციდის არ ახასიათებს და ხშირად ამას შეცდომას უშვებთ ხოლმე, გენოციდის არა აუცილებელი ათასობით ადამიანი ფიზიკურად განადგურდეს ან დაზიანდეს. ერთი იზოლირებული შემთხვევაც, თუ მას ახლავს სპეციალური განზრახვა ადამიანების ამ ჯგუფებისადმი მიკუთვნებლობის გამო განადგურების, შეიძლება იყოს გენოციდი, გენოციდალური აქტი, ხო? ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? თავარი სიმძ კი, ზუსტ, ხო, უკრაინის შემთხვევაში ჩემი აზრით ბევრად ნათლად ჩანს სპეციალური განზრახვა, აი დენაციფიკაციას, რასაც ეძახიან, ხო? შეიძლება სამართლებრივი შეფასების დროს ეს ჩაითვალოს ზუსტად იმ სპეციალურ პროგრამულ მიზნად, რომელიც თავის მხრივ მიმართულია იქითკენ, რომ ეთნიკური ნიშნით გაანადგუროს ადამიანები. ხო, ანუ იზოლირებული ერთი შემთხვევა შეიძლება იყოს გენოციდი, ხო? ამით განსხვავდება იგი, ამ სპეციფიკური განზრახვით განსხვავდება სხვა დანაშაულებისგან და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ თუ აფხაზეთის შემთხვევაში ერთი ქმედება მაინც დადგინდა ასეთი მიზნით ჩადენილად, მაშინ ამას უნდა დაერქვას გენოციდი. ხო, ეხლა რა პრობლემა არის თვითონ აფხაზეთის საკითხი და ქართველთა, ანუ ეთნიკურად ქართველთა შესაძლო გენოციდის შესახებ? ხო, პირველი პრობლემა, და მინდა რომ აქ აუდიტორიასაც ეს კარგად ესმოდეს, ეს არის საქმის მასალების გასაიდუმლოება და ეს არის ძალიან ცუდი, რომ საქართველოს პროკურატურა დღემდე არ საიდუმლოდ ინახავს იმ მასალებს, იმ საგამოძიებო მასალებს, რომელიც შეგროვებული არის და ჩემი აზრით, თუ კამპანიაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი მოთხოვნა ეგ უნდა იყოს, რომ გასაჯაროვდეს მასალები, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ სიბნელეში ხელებს ვაცეცებთ, გვაქვს გარკვეული ისტორიები, ადამიანები ყვებიან თავზარდამცემ ამბებს, მაგრამ დოკუმენტურად, ესე რომ ვთქვათ, შეგროვილი მასალის სახით ყოველ შემთხვევაში საჯაროდ ესე ხელმისაწვდომი არ არის, ხო? მაგრამ ამავდროულად ჩვენ ბოლო 20 წლის განმავლობაში, ესე რომ ვთქვათ,
Aver vitrit, cum ar apări arguica tebie. Hoi, magaitat, odhmos dati, anebistasat, scrisi, odhmos dati, odhmos dati, șeikna specialuri comisia, abhazeci, cartuli musahleobis, inardec, etnicuriț mendis, drop, genocidis, șest aulis, mizis, tum sorat maxos, profesor Alexis, omgoniam comisii. Stau, știu, mai da, este comisia, scoate șoris, sclebis, ganoloși, gairos, atlida, informația, simișe saheb tu, ramu, agroa, man, adgilzeda, odhmos dati, metzels, este uski, de sajja. Rot inglisurat, inglisurina zi ahel misa zutomi, sa bolo daskuna gada ugzauna ga ertianebuli erebis organizația, am komisia erebis organizația, da ak mocemuli aris zalian bevri mocmis gamuk itxuis, ese rotkoat okmebi, istoriebi, video da potom asalis ga analizebi shedegat migebuli informatsia. Khod mocalke sakitxi aram denat, ese rotkoat sakmarisia, titon es daskuna imistuis, ron shemdgomi samartlebrivi procesi dazruligo an daizras dges, magram aseti dokumenti arsebobs, khom? Am documentii, nu mașinile gagebit, mașinile sărteșoare sau martele brivi gagebit, etnicuri zmenda, genocid, tânăța, dacă au și revolida, ai se rotca, adam e în robis, din arodec, ce adenil, daneșa o leptanaț, tumța bolo, ori, dec, advis, practica, ce ne psrom, etnicuri zmenda, sau gheagebuli, genocidat, arit fleba, este o redam specificuri, ganzrahuis, gam, Juan Peuri, Casey, romacioris, Iugoslavi, și într-o așa, kinde, boda, rom, adam e în robis, zulebit, teritoriile din Kazahle bahte boda, ma ciori zarse boda, Felip Cane bebida, politica și mușaubul, rogul Kazahle bulicul, Adamiane bi, ma gram că e inocidam de vermi, ahciam, kmede beba. Hoanu, ca e rom dresro etnicuri, smenda, ahiara, etnicuri, cartuele bi, abhazeci, ratkama unda, e sothunzate, e sasat, e și tuleboda, sakmari, satimistui, sočuje, că e inocid de guemșela, ma gram dresu i citrom, e sakmari, si sapozueli, ara. Shom, orimi martule bak, origanzomi le bak, e inocidista, ne sau certi ar individualuri pasohizgebloba, anu mei rogorț, magaitat Georgim, ceavi din etuara genocidist anășauli, da meori ari sahemțipo, să erați heba tuara genocidist anășauli, hoanu sahemțipo, mokmede bda tuara, am miznit. Individualuri pasohizgebloba, ze ce n-am is, ne se rotcat camut stileba, metnaglebat da grov, da ucoe, Cinare nachsene bi case bi din gamul dinare, tunsa sahemțipos brale ulobastan dacă au și rebit gamul stileba gergerobit, ese rotkat argoax, ehlatski rodesac Ukraina rusetis, dava mim dinare, uskairos marca džulebi sa samartoși, i karari dava genocidi mohda tuara ostpași gergerobit, i dava aris rusetmas orat și asrula tuara i svalde buleba, romelismas genocidis convenții, tazle sa șoleba, scuisi cu acnis teritoria se șeic ras, tu i kteba genocidi, ho un ucrainis argument. Iar rusetma este arachetul sinistrat ca moihine. Hoanu, origanzomile bacta, nișnelovani, odkvat, tresra, berkete, biguici, da, sanga, musawali, rașele, baikos, orive, mimartule, bitho. Sam tu haro, trevandel, tres, individual, ripasuhis, geblo, baro, da, eno, egret, odebul, hagis, tribunal, srasa, sveta, hit, hoanu, ICC, și sisli, samart, sa, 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 is Bergeti, rad șeiz lebaro, centuis copili, gamosak enebeli, am pormit, vergamo ich eneba, da meorec, gairos marca džule bi sa samartloširo, centuis civlot rusec, abhazec čadenili molene bi skamo, miuhadat misar rusec agiare baksam, sa samartloši jurisdikcija ze genocidis konvenciji dan gamom dinare, čven miuerti tam, gairos teori kujan ga ohtita, miuerti tam konvencija s kujan, amitom esec argamo guadge bahoano. Realurat, miuhadat Că dau atimis aroșele, ba condes, pevri, masa, la dar asta se hasajarot, schoer plebi, hoibi, în ce tu ești rogorți juristi, am asculat lipa să cunosc globul bitumam, bob, șeizleba, ihosa, genocidal, reacte, bisnișnebi, mokmedi, sarteșori, s-a martlebrui sistema, efectiani, am cuthit araris. Gamosavali rașeileba, ihos, ce mi-a zrit, ihneba, gamosavali srom, ucrainis, moulene bisponze, ruseti tu, ukiduresat, da susta, mașini rogorț, schvașem, tohepșun, da șeikuna specialuri tribunali, romelis, ucrainisa, sakartvelos, da schvatejori, schva, etnicuri, cupebis, მიმართ ჩადენილ დანაშაულებს გამოიძიებს. Ან ეს იქნება გამოსავალი ჩემი აზრით როგორც პოლიტიკური ჯგუფების ასევე კეთილსინდისიერი აკადემიური პერსონალის ადვოკატირების მთავარი ხაზი უნდა იყოს ის რომ რუსეთი დაისაჯოს ყველა იმ ქმედებისთვის რაც გაუკეთა ეთნიკურად ქართველებს, უკრაინელებს ან სხვა ხალხებს. Და ბოლოს რო არ გამიგრძელდეს ძალიან რისკებზეც ვიტყვი ამ პროცესის დასკვნით. Უბრალოდ
riscii cele mai stori situații cosmogram. Obiectul obișnuit sunt aici cu asrom. Tu ești procesi gaihsna, cei mizadunda obișnuit mai choris să cartolos mcridan chadenili tânășaule bis camoblenist vis. Anu șeidle ba, cei mcridanat adgili condus aragenosit, cei mizadri tamis. Ce s-a zileplu ba, titk mi s-ar arsos, magram arana klepzime danashauli, sracari omis danashauli, da, ca sobriobis din agdeh, chadenil danashauli. Da, tu ki, ca sobriobis din agdeh, chadenil danashauli, chuen da, gvidginda, mașin, trevandeli, sa este și o samartlebrui standard ebit, a mașele ba bizgimit se sa abhazi, bismier, secesi suplebis ca mogenibas. Ce s-a zileplu ba, mi s-a zileplu ba, procesi arari martivi, am proces unda argi gazreba, te imistuis ro chuen. Olșim tăuși, și mei da ce ma colegi ma visat guacus, mei n-a glebi cam bida obaru amaze sajerot fila paragot, cu ce irdeba zustat masalebi da is gadat gmulina bijebi raz am drum de gaget da am imartulebit. Madluba. Ok, madluba. Esari asut cot chueni pirul paneli, irtor kitxas awigept și guizlia ki giga. Microfon. How we exactly record the podcast? We see the drops of the pilot schmad loba. The answer is interesting. Most of the time, mokle kit khama. Kon ramadin me da chavi tavi. Etu chkashelba. Pilot shi oriu e khoda gieta ma kit khod tu shesle belies. Ano im historiul paralel. Trameti os da shesle bizda. Shem dek sabso kashiri stangrevis periodis. Ikre mega omcharo. Ragatsa plasti. Abhazur temși anti-sabchota poziții zarsebobuda. Anu, mearviția, mișe să credă, cum ai trebuit să etă de tipigura, mișe să credă, gamigia, e cozura bačpa, mă să drogur, gamigia, ganshobul poziția conda, da, șem de ghis, moklul ikna. Da, mă zamilu, da, tu drogi, crebaro, ori tu agetko, tu, da, tu zici, șes lebul. Da, mă ore, arut, mă tot malhazi agarari, ho, ko, albat, haze. Da, uida, lecție, da, meore, da. Ho, ar magazin, cam tare beli, rami activuri, propaganda, didihani arbo mismenia uko. Roab haze bisar, tot meciunem sau cule șamsul, nu ați auzit nenda și de. Politicuri clasice, rami, e ta hurul tema, ce mi-a zis. Ho, tu înțelegi? Ho. Și în gasos rusa iho. Arată ca una iho. Urod, bolot slăbi și dominirep si spirueli tema, soret, spirueli, radiți hola barg. Da, sub bolos, pare, se se zero kitho. Aro, ega, mero gurt sa scot ucodinari maxa, cum și detalurat. Se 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 upleba. Automatura, tsalkeuli, omis danashauli, chadenis gamo, ragat jgupis an adamianis khvidan, aman gamakviroa ertad-erti. Sva araperi, anu, tu dginebo kartul sakhmatsebos amotsana khona genocidaluri. Es gasagebia ramdets makhsos, mara tsalkeuli faktebi ranaire cheleba secesis, secesis sapuzveli iqos darchis samartalze. Madloba. Ai, da me mgoni jobero kidev erti kitkva avighot da mere upasokhot da amit amotsorot panel. Diq kismet. Gamarjoba. Nino Gelașuili, va radio tău, suplebi jurnalisti. Ძალიან დიდი მადლობა, პირველ რიგში ორგანიზატორებს და გამომსვლელებს. Მე მექნება კითხვა, ნაწილობრივ ბატონმა გიორგი ჩიტიძემ უპასუხა ამ კითხვას, რაც შეეხებოდა იმას თუ რა ხარისხის დოკუმენტირებული მასალა გვაქვს 92-13 წლების ომის დროს ჩადენილ დანაშაულებზე. Და ჩვენ ვიცით, რომ უკრაინის ომის პარალელურად მიმდინარეობს დეოკუპაციის კვალდაკვალ დოკუმენტირება და ამაში ჩართულია ძალიან ბევრი ორგანიზაცია ჰაგის ტრიბუნალის გარდა ამ დოკუმენტირებაში მტკიცებულებების. Ალბათ მტკიცებულებები ჩვენ ახლა ამ ეტაპზე არ მოგვეპოვება, ამაზე არ ვლაპარაკობთ. Და უკრაინა მოითხოვს საგანგებო ტრიბუნალს მიღმა ყველა არსებული ინსტიტუტისა. Baton Gheorghe Chitidzestan mekneba shekitva. Rotsa bzanebdit rom ertoblivi tribunali unda sheikvdas gulisqobt kidev damatebit tu erti unda iqos da ik unda ganikhilebodes es qualaferi. Da tavadas tkvit rom masalebze srulad ar migitsvdebat kheli da es tratkva unda zalyan mishnelovani ikneba vitsit ro 2008 qlis omis shemdeg ratongats me davaguiane sheidzleba akhsenet ar momismenia. Orice zdrăvăt slăbiți omișe, vedeți, membrii cătile bătut câte sad moxta documentația danașaule bise, amestec samocalco sazoca două bise roli, cu zălian didi da, didi roli și asrula ha gis tribunalze,
გამოძიების დაწყებისთვის, თუმცა ეს გამოძიება თუ ვიცით, ესე გაჩხერილია შუაში და რით დასრულდება, არ ვიცით, არ ლაპარაკობ იმ რამდენიმე დაპატიმრების ორდერზე. Მადლობა. Მადლობა და კიდევ ერთი სოფო და ამით მოვრჩეთ ამ პანელს და მე შემდეგ პანელზე შეგვიძლია კითხვები. Მოგესალმებით სოფო ასათიანი, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო დისკუსიისთვის. ჩემი აზრით ჩემი კითხვა უკავშირდება უფრო სტრატეგიულად როგორ უყურებთ პროცესს, თავისთავად ვეთანხმები მესიჯს რომ უნდა ვისაუბროთ გენოციდზე როგორც ყველაზე მძიმე დანაშაულზე, რაც ალბათ სახეზე გქონდა სავარაუდოდ 90-იანებში, თუმცა კამპანიის მიზანი ჩვენთვის როგორც სახელმწიფოსთვის ხო? Unda იყოს პოლიტიკური, პირველ რიგში გენოციდის აღიარების პოლიტიკა, თუ უნდა იყოს სამართლებრივი, იმიტომ რომ სამართლებრივი პროცესს, როგორც გიორგი მახსენა, თავისი სპეციფიკა აქვს, ორი პრობლემა გვაქვს, ერთი ზუსტად არ ვიცით, რა სახის მტკიცებულებები მოგვეყვება და იმდენი დრო არის გასული, რომ ეს კიდევ უფრო ართულებს ამ გამოძიების სრულყოფილად ჩატარების პროცესს ჩვენი მხრიდან და მეორე პირდაპირი ბმა რუსეთთან, იმიტომ რომ ბოსნიის გენოციდის საქმეში გეცოდინებათ, რომ გაცილებით ბევრი მტკიცებულება არსებობდა, მათ შორის პირდაპირი დირექტივების სახით სრებრენიცას გენოციდთან დაკავშირებით, მაგრამ სასამართლომ ვერ დაადგინა ეს ლინკი, ესე ვთქვათ, კავშირი ქმედებასა და შედეგს შორის, რაც საკმაოდ მაღალი სტანდარტი აქვს. ამიტომ სამართლებრივი გზა ამ პროცესში ICJ თეორიულადაც რომ იყოს და არის 93 წლის შემდგომ ჩადენილ დანაშაულებზე, აი ეს ბმა რუსეთთან იქნება ძალიან რთული სამტკიცებელი. Რაც შეეხება ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას, ცოტათი დავფარავ კითხვას, რაც იყო. Ცხადია, უკრაინა იბრძვის ახლა მისი სახელმწიფოებრივი ინტერესისთვის, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ რუსეთი დამარცხდება, როგორც ეს ბევრჯერ ყოფილა საერთაშორისო სამართალში, გამარჯვებულების მართლმსაჯულებასაც უწოდებენ, სწორედ იმიტომ, რომ ყველა დანაშაული, რომელიც ამ სახელმწიფომ ჩაიდინა სხვადასხვა ერების მიმართ, შესაძლოა გახდეს განხილვის საგანი და ასეთი პრეცედენტები არსებობს და ეს შეიძლება ისევ განმეორდეს და ამისთვის ჩვენ როგორც სახელმწიფო უნდა ვიყოთ მზად. ეს მომზადების პროცესი ამიტომ სწორია, მაგრამ ჩემი კითხვა მაინც ეხება თუ პოლიტიკურ ჭრიში გვინდა ამ თემის წამოწევა, ამას სხვა ლოგიკა, სხვა ნაბიჯები აქვს, მათ შორის შეიძლება შიდა კომისიის დაკომპლექტებაც იყოს საკმარისი და ამ პროცესის ასე დაწყება, თუ სამართლებრივ ნაბიჯებზე ვსაუბრობთ, გაცილებით მასშტაბური სამუშაოა ჩასატარებელი და რისკთან დაკავშირებით ასევე საცესის უფლებაზე ვიტყვი, რომ კოსოვო შემთხვევა საერთაშორისო სამართალში ცოტათი ააყირავა ის სტანდარტები, რაც მანამდე არსებობდა. ამიტომ ადამიანის უფლების მასშტაბური დარღვევა, როგორც ასეთი, არის ცალკე კრიტერიუმი, რომელიც ერს, რომელსაც ეზღუდებოდა შიდა თვითგამორკვევის უფლება, აძლევს თავის უფლებას მოითხოვოს გარე კომპონენტი ამის, ანუ გამოყოფა და ეს ხსნის ხო ამ საში შკარს, რომელიც თუ ჩვენ დაგვიმტკიცდა, რომ ჩვენ ჩავიდინეთ ესეთი მასშტაბური დანაშაულები, უბრალოდ დამატებითი არგუმენტია აფხაზების, ესე ვთქვათ, ბრძოლაში. ეს აპრიორი არ ნიშნავს, რომ ასეთი უფლება მათ მინიჭებული ექნებათ ან წაერთმევათ, თუმცა ერთით მეტი არგუმენტია. ალბათ გიორგის ლოგიკაც ის იყო, რაც ვსაუბრობდით. ხსენება გამოდის ამასობაში და ეგრე არ მოსულა. ხო, ერთ დავამატებ ხო, რომ ამოვწურა. გიორგის ალბათ ჩემი აზრით მოსაზრებაც იმაში მდგომარეობდა, რომ შესწავლა წინასწარ საჭირო, რადმე ისეთ კარში არ შევიდეთ, სადაც ჩვენთვის უფრო მეტი ზიანით გამოვალთ, ვიდრე პირიქით. Მადლობა. Პატუსემ თუ გასცემთ ყველას საერთოდ პასუხს, ანუ ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. ხო, ანუ პირველ რიგში მადლობა კითხვისთვის, ანუ ამ კვლევასთან დაკავშირებით კომპეტენტური პასუხი არ მაქვს მართლა გითხრათ, მაგრამ რაც შეეხება პირველი რესპუბლიკის პერიოდის ამ ამბებს, ანუ შემიძლია გითხრათ, რომ არა თუ რაღაც გარკვეული კავშირები, არამედ ეს იყო ძალიან სიღრმისეული კავშირები, როგორც აფხაზი ხალხის ეს ოსების წარმომადგენლები ძალიან ინტეგრირებული იყვნენ მაშინდელ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სტრუქტურებში, ანუ იყვნენ დამფუძნებელი კრების წევრები, როგორც აფხაზები, ისევე ოსები, ანუ მათი საზოგადოების საუკეთესო წარმომადგენლები ძალიან იყვნენ ინტეგრირებული საქართველოს, ასე ვთქვათ, როგორც ხელისუფლებასთან, ისე ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, პარტიებთან და ისინი მუშაობდნენ ზუსტად აი ამ პრობლემური კითხვების გადაჭრაზე. ძალიან მაღალი დონის დისკუსიები იყო მაშინ, ეს ალბათ არავისთვის უცნობი არ არის, თუმცა აქ ზუსტად აქ მინდა და ამას ვცდილობდი, რომ მე თქვა, ვურად ალბათ დროის შეზღუდულობის ბრალი იყო, რომ რუსეთი და ასე ვთქვათ მოსკოვი ამ შემთხვევაში ზუსტად აი ამ პროცესის აყირავების, ასე ვთქვათ, ფსონს დებდა, აი შეგვიძლია თქვა, ყველაზე ხელმოცარულ და ასე ვთქვათ საზოგადოების ნაზირლებზე, რომლებიც მაშინ პირდაპირ იყვნენ, ასე ვთქვათ, დაკავშირებული
Moscovtan, mis politica standa, ca ratcum, dacă ați droiți problema, tu am bravo, kisebule barsebos, tu rogor, mușaobda, mașini de li, sapčota rusetis, meore rusetis, mohaleseta armia, da denikini sa se tocat modroba, sa cartueloși, aim zustatam elemente, gamuhenebit, aim situații, zareuista, se tocat dajan ebebis, moscovis, sa cartueloși, ganapiracut, hebis, rogor, mașini de chamoșorebis, misni, tura samușaobis, sa ketesa, kisebule, bis, pormașiari, zare. Alian beuri istoriul documenti uzar mazari. Sakme beari sa nu cei sa arhivo este cu atitudine cevși. Tunca samtu caruaru arcet tau bas istoricos ebis. Tunda ci se zalian carg istoricos dar romel sapurat greu da uțile bele iar este cu atru colas aget cu licoan. Vaga te levan toi zis atas cazul zer te uzda samit lis este cu at istoria se cartulis politicul istoria da zuta am proces de zacces. Masat ski es pirul republicis pirul zalian este cu at zeda pirul la tauș cașu cabul de samtu caruaru. Zamitom es ambebi jerkido agmosa cei ne არის და ჯერ კიდევ ბევრი სამუშაოა და საარქივო პრობლემებზე ბევრი გვისაუბრია, ანუ და ამ ახალი თაობების ასე ვთქვათ შესაძლებლობებზე რომ ისტორია ახალი თვალით, ახალი შეხედვებით იქნება გამოკვლეული, ამიტომ ამაში არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი გამოსავალი, რომ ბევრი ვისწავლოთ და ბევრი რაღაც რაც ასე ვთქვათ მიზანმიმართულად იყო ამოჭრილი საბჭოთა რუსული ოკუპაციის შემდეგ ჩვენი ასე ვთქვათ თაობების მეხსიერებიდან, ანუ ეს იქნება ალბათ ჩემი პასუხი ამ კითხვაზე. Stau, mă te bucură, batom gigas, kitwa merogurts ca uge, ihoru, ai ehla, sabčuati stașli strosta, ai mașini din alt proces, și raime alternativa, ai radicaliz, radicaluri politicuri, trise strige bisa, tu iho, ratcum, zale, susti iho, individul bistoneze, misi chatul tu insasc, se necura baci paromelic, și au zile od 4 clasicuri. Abhazi naționaliști, გამოკვეთილი programit, მაგრამ განსხვავდებოდა დანარჩენებისგან, ისე როგორც აქეთან მხრიდან იყვნენს გასული ინდივიდები, რომ მას შეეძლო საუბარი, მას შეეძლო დიალოგში შესულიყო და ჰქონდა პოტენციალი რაღაცა კომპრომისის ძიების პროცესში ყოფილიყო ჩართული და ამის ფონზე შეიძლება გავიგოთ და დავინახოთ ორივე მხრიდან მსგავსი პოტენციალის მქონე ადამიანები როგორ ხრებოდნენ. Ugeduri შემთხვევის თუ პოლიტიკური მკვლელობების დამსახურებით, ხო? Და მეორე ელემენტი, რაც 90-იანების დასაწყისის რეალობებზე აუცილებლად უნდა დავამატოთ, არის ის, რომ აი ეს ისტორიული წარსულის ელემენტი ამ დისკუსიებიდან და ამ პოლიტიკური დღესასწრებიდან არის ძალიან ესეთი ნაკლებად გავლენიანი, რატომ? Იმიტომ რომ სიღრმისეული ცოდნა არ არსებობდა თუ რა იყო მანამდე. Ანუ განსხვავებით ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპისგან, სადაც ჩამოიშალა ასე ვთქვათ საბჭოთა და სოციალისტური რეჟიმები, ხდება რეკონსტრუქცია, რესტავრაცია, დაბრუნება იმასთან, რაც იყო მანამდე და ევროპაში დაბრუნება. აქ საერთოდ ეგ მეხსიერება გამქრალი იყო, ცოდნის რესურსი არ არსებობდა და ყველა მხარე ცდილობდა რაღაცა ესე კოლექტიურ მეხსიერებას ჩარჩენილი მითებით ემოქმედა. Da, ai საქართველოს მხრიდან პირველ რესპუბლიკის მემკვიდრეობაზე მხოლოდ იმაზე იყო ძირითადად აქცენტი, რომ აი დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ, აღიარებული ვიყავით, რომ აფხაზეთი ჩვენი ნაწილი იყო და აფხაზური მოძრაობების მხრიდან ხდებოდა სრული კონცენტრირება და ორიენტირება საბჭოურ პერიოდზე და საბჭოურ დღესასწრებზე, რომ აი ჩვენ მოკავშირე რესპუბლიკა ვიყავით და არა ავტონომია, ჩვენ კონსტიტუცია ჰქონდა 25 წლის, ანუ სრულიად დაპირისპირებული ნარატივები იყო და ბედის ირონია არის, სადაც შეიძლება დაფარვა ყოფილი იყო ამ ორ დაპირისპირებულ რიტორიკას შორის, ეს იყო, რომ დამოუკიდებელი საქართველოს სოციალ-დემოკრატიული მთავრობის მიმართ ორივე მხრიდან იყო როგორც ტრის ხატი, ისე ახმული. აფხაზები საუბრობდნენ და დღემდე საუბრობენ მენშევიკურ რეჟიმზე და მენშევიკურ ოკუპაციაზე აფხაზეთის და რადიკალური ფრთა ეროვნული მოძრაობის ასევე დემონიზებას ეწეოდა საქართველოს სოციალ-დემოკრატიული მთავრობის, რომელმაც შექმნა რეალურად ეს სახელმწიფო და მთელი ის ბაზისი, რომელიც გვაჩვენებს, რომ ჩვენ ჰქონდა ერთიანი სახელმწიფო, იყო ამ პოლიტიკური პარტიის და მათი შექმნილი პოლიტიკური ამინდის დამსახურება. ყველა ეს აფხაზ დეპუტატი, რომელიც აქაც იყო და აფხაზეთში ჩატარებული კანონიერი არჩევნების შედეგად, ზუსტად სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ აფხაზეთში, საქართველოს სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ გაიმარჯვა, ანუ აი ეს ქმნიდა ზუსტად იმ პრეცედენტს, რომელზეც მეხსიერება, რომ ცხადად ყოფილიყო შემონახული და არა საბჭოთა რუსული ტოტალიტარული რეჟიმის მიერ ესე გადაწერილი და გამოშიგნული, ეს იქნებოდა რესურსი რაღაცა კომპრომისის გამონახვას, მაგრამ ეს სრულიად ამოგლეჯილი იყო, არავის არ ახსოვდა არც არჩევნები, არც დამფუძნებელი კრება, იყო უბრალოდ აი ესეთი ზედაპირული ჟონგლიორობა სასარგებლო ელემენტების, აი ამ საერთო ისტორიის.
ის და ამან მეგვიყვანა შემდეგ იმ შედეგებამდე. მადლობა და გიორგიც მოკლედ. Ძალიან მოკლედ უპასუხებ ნინოს, იმიტომ რომ გიგამრასლას კითხვა მგონი სოფორას სამოდა იგივე ლოგიკა არის და ცხადი ავტომატურად არნიშნავს, მაგრამ ხო, გააჩნია რა ამოვა ამ საქმეებიდან, იმიტომ რომ როცა სპეციალურ ტრიბუნალს ითხოვ, ცხადია რომ ის მრავალმხრივ სწავლობს ყველაფერს. ნინოს კითხვას რაც შეეხება, მე მგონია რომ თუ რუსეთის საბოლოო დამარცხება მოხდება, ეს ტრიბუნალი უნდა იყოს ერთიანი და დაფაროს როგორც უკრაინა, ასევე საქართველო და ასევე სხვათაშორის სხვა შემთხვევები, სხვა ხალხების ის პრეტენზია რუსეთის ფედერაციის მიმართ, რაც უკავშირდება ეთნიკურ წმენდას და გენოციდს. ირაკლის უნდა მცირედ ის დათმოტება და ეგ არის. აქ გიორგიმაც ახსენდა იყო საუბარი, რომ აი მტკიცებულებების მნიშვნელობა, ხო, დოკუმენტური წყაროების, ჩვენებების, მოწმობების, მასალების, რაც დანაშაულებების მასშტაბს და სიმძიმეს აღწერს, ითქვა რომ კომისიებიც არსებობდა, თვითონ აფხაზეთში დამარცხების შემსწავლელი კომისიაც, ანუ პროკურატურაში შეიქმნა და გარკვეული დასკვნა მოამზადა. აი ხა საკმარისი არის ცადოთ ნებისმიერ თქვენგანმა, რომ მოითხოვოთ ამ დოკუმენტებთან მუშაობა, შეგძლია შემძლია გითხრათ, რომ თქვენ ამას ვერ მიიღებთ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მაგალითად ისტორიკოსებს პრობლემა გვაქვს, რომ ვიმუშაოთ 50-იანი წლების დოკუმენტებთან ეროვნული არქივის სისტემაში, არათუ აგერ 80-იანების ბოლოს ან 90-იანების. ანუ იქ არის გაბატონებული პოსტსაბჭოთა რუსული ტრენდი, დღემდე კანონმდებლობით და ვერაფერი ვერ მოუხერხეთ ვერც სარჩელებით და ვერც კამპანიით, რომელიც გვეუბნება, რომ პერსონალურ ინფორმაციას ისავენ. ანუ მოგცემენ ასლებს, მაგრამ წაშლიან ყველა სახელებს, ყველა ელემენტს, ეროვნებას, ქესი, დაბადების ადგილი, პროფესია, ანუ არ მოგცემენ ამ დოკუმენტებს, როგორი ფორმითაც არ უნდა გამოითხოვოთ. ამას არის ფუნდამენტური პრობლემა, რომელიც ტაბუს ადებს უახლეს წარსულზე მუშაობას, არათუ აგერ ეხა პოლიტიკურად, რაც ყველაზე ცხელი და მნიშვნელოვანი საკითხი გახდა, რაზეც ეხა საუბრობთ, არამედ ჩვენ ვერ მუშაობთ 50-იანი წლების დოკუმენტებზე, რაც საბჭოთა ტოტალიტარიზმს ეხება. იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი სახელმწიფო იცავს თითქოს პერსონალურ ინფორმაციას ადამიანების, რომლებიც ცოცხლები არიან, არ არიან, არავინ არ იცის. ანუ ეს არის პირდაპირი ცენზურა, რომელსაც სერიოზული ყურადღება ჭირდება და აი ეს პრობლემა მუდმივად დადგება, როდესაც გეტყვიან, რომ კი, ვებგვერდიდან აიღეთ ეს სია, მაგრამ სად არის დოკუმენტი? დოკუმენტს ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ სახელი და გვარი პერსონალური ინფორმაცია და ის 2060 წელს გახდება ხელმისაწვდომი დღევანდელი კანონმდებლობიდან გამომდინარე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. მადლობა. შემდეგ მოდერატორს თქო, ასე ვთქვათ, შემოგვიერთეს სალომე ხვადაგიანს, რომელიც გაგაცნობთ ასევე სტუმრებს და წარმოგიდგენთ. მადლობა პირველი პანელის მოსმენისთვის. აფხაზეთი დღეს რა ხდება? ეს პოლიტიკური კონფლიქტი რა არის? ვინდების მდგომარეობა როგორია? ასევე როგორია ქართველების მდგომარეობა დღეს უკვე ოკუპირებულ ტერიტორიაზე? პირველ რიგში პირველი სიტყვა მინდა გადავცემ ახას პატარაიას, რომელიც არის აფხაზთა კრების წარმომადგენელი. მათ ძალიან საინტერესო სამუშაო გასწიეს და ძალიან საშური საქმე გაგვიკეთეს იმ მხრივ, რომ შეაგროვეს მთელი ამ ხნის მანძილზე დემთა ისტორიები და ამიტომ მინდა ვთხოვო მალხას თვითონ გვითხრას, როგორ უყურებთ თქვენ დღეს დევნილების მდგომარეობას, ასევე როგორ უყურებთ წარსულის შესახებ მეხსიერებას, კონფლიქტის შესახებ მეხსიერებას და ასევე გამოხატვის საშუალებებს დღეს საუბარი კონფლიქტის შესახებ თქვენთვის როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა ისაუბროთ? მე ძალიან ყურადღებით მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. მადლობა მოგზალებისთვის. უპირველეს ყოვლისა, გარკვეული, ესე იგი, პირველი პანელისგან დამჩა საკმაოდ, ესე იგი, დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება. იქიდან გამომდინარე, რომ ის, რაც დღევანდელი დღის მოთხოვნილება არის, რაც დღევანდელ დღეს არის აუცილებელი, მე მგონია, რომ ვერ ვეწევით ამ დღევანდელ დღეს. პირველ რიგში მე დამჩა ასეთი შტაბში, მე მომხრე ვარ და მოწოდებული ვარ ჩვენ, რომ ყველა არსებითი პარადიგმა, რომელიც არსებობდა აფხაზეთთან დაკავშირებით, უნდა შეიცვალოს. ყველა არსებული სტიგმა უნდა მოიხსნას, მათ შორის დევნილებთან დაკავშირებით, და მე ვიტყოდი პირველი განათლებით, ერთ-ერთი ჩემი განათლებით ისტორიკოსი ვარ, მე ვიტყოდი ისტორიასთანაც დაკავშირებით, ისტორიის კვლევასთანაც დაკავშირებით, ყველა ტაბუ უნდა მოიხსნას, მათ შორის
Me ar vitkhodi mat shoris aim stigmatizebul temaze romelits ak saubari aris aso vtkvat etno ese gi vtkvat istoriul tsarsulze da ase shemde imtoro am istorias chven tsinaamdek iqeneben da titon putini gvastavlis chven afazetis istorias sogadat afazetis istorias magram es akhla ar aris tsais tsalke saubris tema aris me upro svanairad minda da davinakho es ambavi rom Ratomgat, ჩვენ შევქმენით შტაბეშტილება, რომ 2008 წლამდე ზეგი საქართველოში არ ყოფილა რუსეთის აგრესია, ოკუპაცია, გენოციდი და ეთნიკური წმენდა. ასე შტაბეშტილება ვიქო, დღესაც არის, დღესაც ვხედავ, დღესაც მესმის, რომ რაღაც თანაბარ რანგში გავყავართ ჩვენ, თქვათ, ის დანა ესე იგი, რაღაც თანაბარი რანგის მოვლენები მოხდა და ჩვენ რაღაცა მზადყოფნაში უნდა ვიყოთ რომ საერთაშორისო სასამართლო დაიწყებს იმის კვლევა-ძიებას რომ ქართველებმა რაღაცა იქ საშინელი დანაშაული ჩაიდინეს აფხაზეთში. თუმცა იგივე კითხვის ნიშანი ჩვენ არ გვაქვს ცხინვალის რეგიონთან მიმართებით, იმიტომ რომ ცხინვალის რეგიონთან მიმართებით, სადაც იმუშავა ესე იგი რუსულმა პროპაგანდამ ამ მიმართულებით რომ ჩვენ თითქოს იქ 2000 ოს მოუწყვეთ ესე იგი გენოციდი სინამდვილეში ეს აღმოჩნდა საპნის ბუშტი მოგეხსენებათ და პანტაპუნტით იშორებს ევროპის სასამართლო ადამიანის უფლებათა ევროპის სტრასბურგის სასამართლო იმოსების არჩევნებს და განცხადებებს რომლებიც ამ საფუძვლით არის შეტანილი ევროპის სასამართლოში მაგრამ სამაგიეროდ დააკმაყოფილა ესე იგი საქართველოს სახელმწიფოს სარჩელი რუსეთის ძინაამდე. ესე იგი რას ვამბობ ჩვენ რომ სადღაც არის რაღაცა ზღვარი 2008 წელი რომლის აქეთ ქართველები კარგად ვიქცეოდით, რომლის იქეთ თურმე ქართველები ცუდად ვიქცეოდით. ეს არის ესე იგი აზროვნების სტერიოტიპი და ეს სტერიოტიპი გამომდინარეობს იქიდან რომ ჩვენ თავიდან აი ამ მოვლენებს რაც მოხდა აფხაზეთში განსხვავებით ცხინვალის რეგიონიდან და უცებ ესე იგი დავარქვით აფხაზურ ქართული კონფლიქტი რომელიც ნამდვილად ასე არისო და დღესაც ჩვენ ვართ აი ამ ასე ვთქვათ აი ამ მითის ტყვეობაში. აქედან გამომდინარე ძალიან და გამომსვლელებსაც ეთყობოდა ეს, ყველა გამომსვლელს ეთყობოდა ეს, რომ იქ პრობლემა არის ასე ვთქვათ რაღაც ორ ეთნოს შორის, რომელიც თუკი გადაწყდა, შესაბამისად გადაწყდება აფხაზეთის პრობლემა. რაც შეეხება ახლა სამართლებრივ საკითხს, მე დავამთავრებ ამ თემას ძალიან მოკლედ, ცოტა დრო მაქვს. Არაფრის არ მეშინია ნამდვილად, ყველაზე უკეთესად ჩვენ ვიცით ეს ფაქტები და გარდა ამისა არა მარტო ვიცით ეს ფაქტები, ჩვენ ვკითხულობთ იმას, რასაც ასე ვთქვათ რუსეთის მხარე აი სოხუმის ფაშისტური რეჟიმიდან მე ამას ხას უსვამ და ნებისმიერი ურის შევედავები მე ამაზე რომ იქ ნამდვილად ფაშისტური რეჟიმია, თუნდაც აი ბოლო განცხადება რომ აი დებლინები არასდროს არ დაბრუნდებიან. აი დღევანდელი განცხადება არის ეს. თუნდაც იმით რომ ვნა კონსტიტუციაში უწერიათ რომ ვთქვათ პრეზიდენტი იმათი უნდა იყოს ეროვნებით აფსუა, ხო? აფხაზი. ხო, და გარდა ამისა თვითონ აი სტრუქტურა თუნდაც იმ მდგომარეობით, რაც ვთქვათ გალში არის, როდესაც ფაქტიურად გალის მოსახლეობა და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, როდესაც გალის მოსახლეობა იმყოფება დღევანდელი გულაგის პირობებში. გალი არის თანამედროვე რუსული გულაგი ქართველების მოსახლეობისთვის. ეხლა რაც შეეხება ზოგადად აქ კითხვა დაისვა, ბევრი საკითხია გამოყოფილი, მაგრამ ამ სამართლებრივ საკითხებს კიდე მინდა ყურადღება გავამახლო. რა თქმა უნდა, ვეთანხმები, რომ არსებობს ორი ნაწილი, პოლიტიკური აღიარება გენოციდისა და სამართლებრივი აღიარება. სამართლებრივი აღიარება უფრო რთული პროცესია, ჩემ კოლეგას მე ესე იგი იურისტიცა ვარ, ვერ დავეთანხმები იმაში, რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ არ შეიძლება მოექცეს, შეიძლება სადავო იყოს ეს ჩვენ შორის, მაგრამ არ შეიძლება მოექცეს, ასე ვთქვათ, გენოციდის ისა ICJ-ს ესე იმის საერთაშორისო სასამართლოს იურისდიქციის ქვეშ, სადავო საკითხია, კიდევ ვამბობ, არ ვამტკიცებ არაფერს, მაგრამ იმ 4 რეზოლუციაში, რომელიც ჩვენ გვაქვს ეთნიკური წმენდის შესახებ და პოლიტკორექტულად შემდეგ არ დაერქვა დანარჩენ ნაწილს იმ რეზოლუციის, იქ წერია ეთნიკური წმენდა და ქართველების ფიზიკური განადგურება. აი იმ ფიზიკურ განადგურებას რო თავის სახელი თავის დროზე არ დაერქვა მაშინ. ესე იგი ჩვენ ასეთი სურათი გვაქვს. ამ რეზოლუციებში თუნდაც 98 წლის გალის მოვლენები არის იქ შეყვანილი აი ამ საერთო ასე ვთქვათ თუნდაც იმ რეზოლუციაში ეთნიკურ წმენდა. ანუ ეს არის განგზობადი დანაშაული.
Akidan gamomdinare gangzobadi danashaulis shesakheb sheizleba kide vipikrot, ase tumtsa getanxvebiro specialuri tribunali uketesi, ase vtkvat sashvaleba qolaperi amis gamoulenis. Tumtsa ertmishnolovnad ar var momkhrerom, ase vtkvat kheli chavikniot amabas. Mere, meore sagitkhi arsebobs is midgomebi itsvleba dges tanamedrove soplioshi. Vicit ro zalyan magali standardia datsasebuli, mtkitsebiti standardia datsasebuli praktikulat konivrulets miqma vtkvat genotsidis praktebze da vicit ro Srebrenitsas ase vtkvat fakti aris dadgenili kholod imitom rom ara tsarmoa serbetma efektiani gamozieba, kholod am motivit aris dadgenili, magram standardebi itsvleba. Me shemizlia moviqvanot magaliti, rogor sheitsvala vtkvat mtkitsebi standardi Sul ჩვენ თვალწინ როგორ შეიცვალა მტკიცების სტანდარტი და ეს ალბათ გასაზრებელიც გვაქვს როგორ გავაკეთოთ და სოფლიოს მივა ალბათ აქამდე როგორ შეიცვალა მტკიცების სტანდარტი ევრო კონვენციის მე-18 მუხთან დაკავშირებით როდესაც ჯერ არ იყო ასე ვთქვათ საერთოდ არ თქმოდა სიტყვა პოლიტიკური ვანო მერაბიშვილის საქმეზე და ბოლო საქმეზე თურქეთის საქმეზე უკვე ითქვას სიტყვა პოლიტიკური ერთი სიტყვით აქ ჩვენ ასე ვთქვათ პრობლემა იმაში კი არ გვაქვს როგორ დავსვათ საგე ჩვენ პრობლემა იმაში გვაქვს როგორ ესე იგი გჯერა თუ არა ჩვენ ზოგადად ანუ ფაქტი მოხდა თუ არა ამაში გვაქვს ჩვენ პრობლემა ზოგადად საზოგადოებაში და განსაკუთრებით პოლიტიკურ წრეებში არასამთავრობო სექტორში გვაქვს ეს პრობლემა და კიდევ არის პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხი თუ არის ასეთი ფაქტი ფაქტები და ნამდვილად არის ასეთი ფაქტები ესე იგი პირზე ხელი უნდა დავიფაროთ რომ Sadme ar წამოგწდეს ამის შესახებ, იმიტომ რომ შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, რაღაც მოლაპარაკებებს ხელს უშლიდეს, ხო? ეხლა ისევ, ასე ვთქვათ, ჩვენს იურისტებთან მინდა გადავიდე, ასე ვთქვათ, ალავერდი ამ თვალსაზრისით, როგორც მოგეხსენებათ, ჰააგის ტრიბუნალმა გასცა ორი ორდერი ოს იმაზე, რა ქვია, პოლიციელებზე, ხო? ეხლა რა ვქნა ჩვენ ამ არასამთავრობო ორგანიზაციების აზრით, ხელმოწერები შევაგროვოთ, რომ ჰააგის ტრიბუნალს მიუმართოთ, რომ არიქა გააუქმეთ ეს ორი ორდერი, თორემ ეს ხელს გვიშლის ჩვენ, ესე იგი, ოსებთან მშვიდობიან მოლაპარაკებაში. ეს უნდა გავაკეთო ჩვენ, თუ პირიქით უნდა გავარღმავოთ. ესეთივია გენოციდის საკითხი, გეთანხმები, რომ ნამდვილად ეს საქმე დახურული არ არის. ეს საქმე არსებობს. Mas ხავს გამომძიებელი, სხვათა შორის დღესაც ოფიციალურად გამომძიებელი აწერია. Აქ არის ბატონი სერგი და ჩვენ, ასე ვთქვათ, ეს საზოგადოება არის, ჩვენ არ მოგვეცა საშუალება ამის ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ბატონი სერგი და ევროპული საქართველო, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობს სპეციალური ფორმატში, მისწერა წერილი პროკურატურას, როდესაც ბატონი სერგი იყო, ესე იგი, ვიცესპიკერი, რომ მოგვეცით საშუალება გავხსნათ ეს საქმე. გვაჩვენეთ რა, შიგნით რა არის. Pirmelat gvitkhves ro kibadodo mobzandit da meoret uke ro davapiret qo moitatpires ik ragas davapiret tsna protsessualurat mogvidgen itsit ra es mindinare sakmea amitom es egi kholo dazaralebulis an braldebulis advokats da ase shemde gakhupleba ragatsa miigos monatsileba am sakmesh tumtsa 98 tsels es sakme tamaz nadareishuma publikas ase vtkat uchvena bolo misi bolo es egi sakmeo stambeshtavi prezentatsia iqo stambeshtavi tvalsazrish ro nakhet რა წარმოადგენს ეს საქმე 250 ტომია ყუთებში იყო დალაგებული რუსთაველის თეატრში და ეს ჩვენ ვიცით რომ არსებობს ნამდვილად ეს საქმე და დღეს ერთადერთი რაც კარგი მოხდა არის გაციფრული ეს ვერსია და არც თუ ისე ცუდი ხარისხისაა როგორც მე იურისტები მეუბნებიან თვითონ ეს 25000 მოწმე არის დაკითხული 25000 ეს უზარმაზარი რაოდენობა ხილებულია 820 კაცი 20 ორგანიზატორი და 800 შემსრულებელი ეს ოფიციალური ასე ვთქვა, ის არის. რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, ეს უფრო ადვილია, რა თქმა უნდა, ჩამოვიდა 6 ქვეყნის წარმომადგენლები, მთელი მსოფლიო წარმომადგენლები, ნახეს ბუჩა, ნახეს კიდევ რამდენიმე ადგილი, გაესაუბრნენ, შეაფასეს, ინფორმაცია მიიღეს და თავის პარლამენტებში, ესე იგი, აღიარეს, ესე იგი, გენოციდი. ეს უფრო ადვილია, თუმცა ესეც გარკვეულ მტკიცებულებას მოიტანს. რაც შეეხება ახლა აფხაზეთის საზოგადოებას, მე ძალიან შეზღუდული ვარ დროში და მე დისკუსიის ნაწილია რომ მიუბრუნდეთ მაგას. რაც შეეხება აფხაზურ საზოგადოებას, თვითონ იქაურ საზოგადოებას, მე გითხარით, რომ ჩემი შეფასებით, ჯერ ერთი რუსეთია ფაშისტური, მეორე ყავს თავისი მარიონეტი ფაშისტური ხელისუფლება იქვე ადგილზე, ეთნოკრატიული ფაშისტური ხელისუფლება, ეთნოკრატიული ფაშისტური ხელისუფლება, რომელიც მოქმედებს, ესე იგი, მისი დაკვეთით. რაც შეეხება თავად საზოგადოებას, თავად საზოგადოება არის, აი ვთქვათ, აი რეჟიმის, ასე ვთქვათ, სრული ზემოქმედების ქვეშ, სრული ზემოქმედების ქვეშ და მას ასე ვთქვათ, რაიმეზე საუბარი იქ, მე ხშირად მეუბნებიან, რომ აი ასეთი რაღაც სახალხო დიპლომატიის ჯერ თუ არა, სხვა რამე.
Arjera, mesa cu diplomatii, ne-am gândit, ozdati, celi, sacmari, sigur, mi s-a pus rom, ce n-am ajuns, dar unde e rom? Ce uzele belia, ce ertira terminia, sacmari cu diplomatii, sacmari cu diplomatii, sacmari cu diplomatii, sacmari cu diplomatii, magra. Colosem Tchevași, Isrom, es regimii care se buzda, bitumete, es rusulizala, e care se buzda, pala persa, controlem, sa se tvitareba și ne bi stavi supali, gamohatva, meorem, harisagan, practicul ce uzele belia, a chitan gamon din aria, ravitari, azri, aset saubar, se zari, smis na hoda, asta varia. Rusul narativ și ceași doma, îmi dorom Rusevi Ambo Bedrov, îți citra. Și fie narapel șoași iară, vă ați făcut Putin mă zda, iman narapel, Lavrov mă, mă om, ce narapel șoași iară, rusul narativ iară, aris. Teli am hrizgan la ce narapel șoași iară, vă ați făcut și mă uila baracă. Ho, ai es, egreț odevuli, s-a făcut diplomatia de egreț odevuli, e trebuie să se acorde, când s-a devet, pata Zakareșului, când s-a devet, ai give ben, ca să creheluri, când s-a devet, ca să te sroiți, tu orive, haris, Sfârșitul ჩვენ თანაბრად მოიხსენიებს 27 სექტემბერს. Ესე იგი, რა გამოდის, რომ უკრაინაში Motorola უნდა მოიხსენიონ უკრაინელებმა, რა? Ის Motorola რო ყავდა თითისა. Რა ქვია, რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, თუ ეს არის და ნამდვილად ეს არის. Ასე არის რუსეთ-საქართველოს ომი, რომელი ეთნიკური წარმომადგენელი, რომელი ეთნოსის წარმომადგენელი, ან რომელი სოციალური ჯგუფის თუ რომელი რელიგიური ჯგუფის წარმომადგენელი იქნებოდა იქნებოდა და არის მოწინააღმდეგის ტრის არმიაში, ხომ? Და თუ ჩვენ ამას უდგებით როგორც აფხაზურ-ქართულ კონფლიქტს, მაშინაც გასაგებია, მაგრამ მაშინაც არ შეიძლება ამის ლაპარაკი. Დიახ, დაუბრუნდეთ მაგ საკითხს დისკუსიის ნაწილში, კითხვების ნაწილში. Კი ბატონო, მე ამით დავამთავრებ და აქედან გამომდინარე ის ხედვა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ეს არის რუსეთ-საქართველოს ომი, ოღონდ ჰიბრიდული ომის სტრატეგიით, ოღონდ Ucrainașii zustat, tot hmeticlis, abhazeti scenarii, am neordă ucrainași, tot hmeticlis, ho, ica, ane ca sunebi, ica, hibriduli omi, ho, ara, ica, arceanda rusesc, iar iscas. Deci, dacă am obdinare, ramoțana sconda rusesc, dar risi și asta le vorbim sconda, mașina. Pata nu m-a fost scolat rusca, dar vaci, ar vrea să scobi, dar cu ce bine se. Și am degi, ce ni panelist, aris tico, ce mai e, da, ia, șalam berze, țania s-a interesat să mușau gast, ies, mat, mat și agroes, istorie, abhazetis conflict, ci da, zarabuli, calebis. Ce mi-i chit, hoi, gomare obșende, și rota saubaria de multă istorie, și rota dar isro mai geram istru araris, și rota cu esmise spraza, și rota dar saubaria asave imazerom, este ar tramva, da tramva se saubari, și el va trai tramizații, saptre sa tarebs. Tkoi ragamot stile bagacut de un leptan urtier tobis, dar ogor picrobt, rodis șei zleba ihosajam, tramva se saubari, mizeșetonel. Didi Matloba, salome, este că mi-a atras și salva zgava, că te-a dat și mtcom, este că i-a mugah să ne putem prodziri tad nazil zeho, este că ce-n dres vila paragept transmedia proiect, ze romeli ce-n gava, că te-a sari ce-n igamosileba, romeli spargleb și dau agrove, tragața codnă, magis gaziare bas șeveț tebit, transmedia proiecti, romelic, romelic sa șolebita, ჩვენ gvindoda, rom gagvețot schlebina, este că construireba mogvehtina, იმ გამოცდილების და იმ მეხსიერების, რომელიც დაკარგულია და შეგძლებოდა ნაკლებად შესწავლილი საგნის და საკითხის უფრო, ესე იგი, კარგად გამოკვეთა და ადამიანებისთვის ამ პრობლემის დანახება. Ეს იყო, ასე ვთქვა, ჩვენი ძირითადი ამოცანა, ხო? Ტრანსმედიული პროექტი, ეს რას ნიშნავს, ხო? Ჩვენ შევეცადეთ ყველანაირი ფორმატების, ყველა შესაძლო მულტიმედიური ფორმატების გამოყენებით მოგვეთხრო ისტორია, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა და ეს ისტორია იყო ძირითადად, ესე იგი, თუ როგორ მოკლეს კონფლიქტის დროს ჩვენი ქალები. Ჩვენ ამ თემის შესწავლა დავიწყეთ ფემიციდის, ესე იგი, კვლევის ფარგლებში და თქვენ ცითო ფემიციდი ეს არის ქალების მოკვლა, იმიტომ რომ ისინი ქალები არიან, ხო? Და შესაბამისად, აი ვენის დეკლარაციის მიხედვით ერთ-ერთი ფორმა ფემიციდის ეს არის ომში მოკვლა ქალების და ჩვენ რახან მუშაობდით ამ საკითხს და ვიფიქრეთ, რომ მოდი ახლა ვნახოთ ჩვენ რა ხდება, რა ვიცით ჩვენ, ჩვენ ზემოთ ჩვენ ორი ომი გამოვიარეთ და რა ვიცით ჩვენი ომში მოკლული ქალების შესახებ. Არა, აღმოჩნდა რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით ამ ქალების შესახებ, საერთოდ ისტორია ვერ ვნახეთ, როდესაც დავიწყეთ ამ ქალების ისტორიების მოძებნა და ესე იგი თვითონაც შოკირებულები ვიყავით ამის გამო და ესე იგი ია როგორც ასე ვთქვათ ინსაიდერი ის თვითონ არის
დევნილი აფხაზეთიდან და მას შესაძლებლობა ჰქონდა ჯერ ესეთიც რომ ესმოდა ხო ეს საკითხი უფრო განსაკუთრებულად და მეორეს მხრივ ჰქონდა შესაძლებლობა ანუ ნდობა მოეპოვებინა რაღაცნაირად აი ადამიანების რომლებსაც კიდევ ჰქონდათ ეს მეხსიერება შერჩენილი და ან დაესწრნენ ან ესე იგი გადმოცემით იცოდნენ ხო აი მოკლული ქალების შესახებ ჩავატარეთ ეს მოკლევა ინტერვიუების სახით და შევძელით აი კონსტრუირება აი მეხსიერების და ეს გადმოვეცი ტრანსმედიულად ხო ანუ თქვენ რომ ნახოთ ეს პროექტი ხა ჩვენ არა გვაქვს შესაძლებლობა რომ გაჩვენოთ მაგრამ აქ არის ტექსტი აქ არის ფოტო აქ არის ინფოგრაფიკა აქ არის ვიდეო და ანუ ეს არის ძალიან ბატონო ხო ანუ სხვათა შორის აი რა იყო იცით ჩვენი მიზანი რომ უნდა გახმაურებულიყო ეს ეს იყო მთავარი ხო ესე საერთოდ არც ერთი ისტორია არისო არც ერთი ისტორია ჩვენ მოვახერხეთ რომ 13 ისტორია გაგვეკეთებინა მაგრამ ამ 13 ისტორიის ასე ვთქვათ იმ კომუნიკაციის დროს ჩვენ ნახეთ რომ ყველაზე ეზარებოდა ამ ინფორმაციის მოსმენა ნუ გავგიჟდით დავიშოკეთ ამაზე გესმის იმიტომ ჩვენთვის ძალიან რთული იყო ამ ისტორიების მოგროვება ჯერ ერთი ეს ემპათიურად ანუ ამას ამ რთული საკითხების მოსმენა მერე ამისი გადმოტანა ხო აი ეს ყველაფერ და მერე რო გვეგონა რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გავაკეთეთ ხო ანუ ნახეთ რომ ჩვენ სტუდენტებს არ აინტერესებს გესმის აი მოკლედ რა ვიბრძოდით რომ რაც გავაკეთეთ ეს მოესმინა ხალხს და რა არ მოვიფიქრეთ რა მართლა რომ აბა თეატრი დავდგით და აბა სიმღერა ვიმღერეთ და აბა აი ეს შევეცადეთ რომ ეს და ამიტომ მიიღო ამან ტრანსმედიული ფორმა ანუ ცოტა ჩქარობ რომ ესე იგი სწრაფად მოყვე მაგრამ რეალურად ანუ ძალიან ბევრი პლასტი აქვს ამას და ესე იგი რა ვიცი ალბათ მე ვფიქრობ რომ კარგი იქნება რომ კიდე გავაგრძელოთ და ნახოთ და იმას აკეთოთ და ეხა უფრო იაკოს ვთხოვ რომ აი ბძანოს ესე იგი რა შედეგები მივიღეთ ჩვენ ანუ ჩვენ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები რეალურად თქვენამდე არ მოაღწია ამან, მაგრამ მედიაში იყო ხო, აი სოციალ, ანუ ხო ხდებით ძალიან ფართეთ არისო და ეხა როცა გავიგეთ რომ თქვენ მართავთ ამ კონფერენციას პირდაპირ აი პროაქტიულად შემოგეჭერით, ესე ვთქვათ, რომ გითხარით, ვაიმე, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა გვაქვს თქვენთვის სათქმელი და მოგვიყვანეთ და გვათქმევინეთ ეს, იმიტომ ჩვენ ამ ქალების ისტორიები ვიცით, ეს არის და კარგია რომ თქვენ გაიგოთ ამის შესახებ, ხო? ეს არის და კიდე ერთ რაღაცას ვიტყვი, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი, ესე იგი, თემა არის და მესიჯია. ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი იყო დოკუმენტირება. არა თქვენ თუ გაიხსენებთ უკრაინის შემთხვევას, არა ბუჩაში, როდესაც ბუჩის ისტორია, ტრაგედია, ჟურნალისტებმა ფაქტობრივად დოკუმენტირება ამას გაუკეთეს და ეს იყო კრედი, ანუ სანდო ადამიანების მიერ გაკეთებული. აი ამის მერე მოხდა ძალიან გადამწყვეტი გადაწყვიტა ძალიან მნიშვნელოვნად, ესე იგი უკრაინის ბედის წერა, ხო და ჩვენ როდესაც მე უკრაინელებს შევხვდი, უთხარი რომ ჩვენ იგივე ტრაგედია გვაქვს ზუსტად, საშინელება გადავიარეთ, მაგრამ ჩვენ დოკუმენტირება მხოლოდ 30 წლის შემდეგ აი ესე, თუგინაც აი ამ ქალების ხო მოვახერხეთ რაღაცა. Ну და კიდე რომ მოვახერხეთ და კაცი შულს ამის მოსმენა არ უნდა წარმოგიდგენიათ. აი ეს არის ტრაგედია ჩემი აზრით, რომ ეს იაკომ რომ მოგვიყვეს კონკრეტულად რა გამოცდილება ჰქონდა დენლებთან ურთიერთობისას? ბატონო, პრინციპში ვერ ვიტყოდი რომ ხა ეზარებათ. მე არ მიცემდი უფრო სწორად ასეთ შეფასებას რომ ეზარებათ და არ უნდათ მოსმენა. პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო ის, რასაც წავაწყდი ჩვენ აუდიტორიაში შევდიოდით ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან უყვებოდით ამას. პირველ რიგში ის რომ არიციან რომ 30 წლის წინ შენს ქვეყანაში მოხდა ეს, ხო? და აი ასეთი სისასტიკით კლავდნენ ქალებს, წარმოდგენა არ ქონდათ ბავშვებს. უბრალოდ ეს არის, მე მგონი, ყოველას გვაქვს ეს მექანიზმი თავდაცვის ასხლეტის, აი ესეთი რაღაც, ასეთი ინფორმაციის მოსმენის, მითუმეტეს, შესაძლოა ეს მტერი დღესაც, ხო, იგივე რეალურ საფრთხეს გიქმნის. მე ვფიქრობ, რომ ეს ასხლეტის რაღაცა მექანიზმი თავდაცვის უფრო მუშაობდა, ვიდრე რაღაცა არ გვაინტერესებს. ეგეთი რაღაცა არ ყოფილა პრინციპში და არაერთგვაროვანი იყო რეაქცია, იყო რა თქმა უნდა აუდიტორია რომელიც ძალიან დიდი ინტერესით ისმენდა, აკვებოდა, შემდეგ აზიარებდა ამ პროექტს. გახმაურებას რაც შეეხება, ნუ გარკვეულწილად დევნილების თემში მე ვფიქრობ, რომ გავრცელდა ასე თუ ისე პრინციპში ერთ-ერთი ესეთი დაბრკოლება, რასაც ვიტყოდი, არა თუ მსმენელებისგან, თვითონ ადამიანებისგან, ვისთანაც ინტერვიუზე მივდიოდით, მათგანაც იყო ეს დაბრკოლება, რომ არ უნდათ საუბარი ამაზე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ტრავმები არ არის გადამუშავებული, თუნდაც თერაპიულად, დღესაც იგივე ტრავმა, როგორც თქვენ ბძანეთ, რეტრავმირება, ანუ ეს ტრავმა არის დაფარული და შიგნით იზრდება, ესე ვთქვათ, და რაღაცა მე კი ამბობდნენ, რომ აი რაღა დროს ეს არის, ანუ აი არ უნდა ადამიანს
ადამიანს ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ ალბათ არ აქვს იმედი, რომ რაღაცა ეშველება აი ამ ისამ ტრავმას, ნუ მეორე კიდევ რაღაცა გასული და გონია რომ დაიწყებულია, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ტრავმა თავისას მაინც შრება და პროგრესირებს, ესე ვთქვათ, როგორც ჭრილობა შენს შიგნით, რა თქმა უნდა. Რაც შეეხება პროცესს, ყოველთვის შეიძლება ითქვას, რომ ესეც იყო თერაპიული საუბარი ამაზე. Არავინ არ ეკითხება, შეიძლება არავინ არ არის დაინტერესებული იმით, რა გადაგხდა შენ, რა არის შენი პრობლემა, ვიცით რომ ომის დროს ქალებს კიდე დამატებით ეს სხეულებრივად განიცდება, ესე ვთქვათ, ომი არა მარტო ემოციური ის აქვს, ხო, დონე განზომილება და ძალიან ბევრი ქალი იყო იქ გაუპატიურებული, რომელსაც ამაზე რა თქმა უნდა არ უნდა საუბარი. Ქონდა ესეთი ისტორია, როდესაც ადამიანმა თქვა და აღიარა არასწორი სიტყვა, მაგრამ ხო, ასე ვთქვათ, გვითხრა ამის შესახებ და თუ ნუ თავის თავთან აღიარა, ასე ვთქვათ, და მისთვისაც შეიძლება იყოს შვება. Შემ თავიდან თუ გქონდა ეს დაბრკოლება, რომ ადამიანს არ უნდა საუბარი ტრავმაზე, პროცესში, რა თქმა უნდა, ეს ანუ ჟურნალისტურად რომ მიუდგეთ, ხო, ტრავმასთან მუშაობა კიდე რაღაც თავის სპეციფიკა აქვს, ხო, რაღაც დროში იწელება და ხანგრძლივი არის, უნდა აცადო ადამიანს, რომ ეს ამოიტანოს, ამოთქვას, იყო, როდესაც ადამიანი ჯერ გვეუბნება უარს, შემდეგ მეორე დღეს მომდის მასალები, მომდის ფოტოები კი, მომდის რაღაცა გულახდილად იწყებენ საუბარს, იხსნება ეს ჭრილობა და შემდეგ ეს ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც იკოსთვისაც იყო ძალიან, ესე ვთქვათ, რთული სამუშაო და ძალიან ერთად ტიროდით, ერთად ვიცინოდით, ან ძალიან, ესე ვთქვათ, შენ თავსაც ალბათ თერაპიულად უნდა მიეხმარო, როდესაც ასეთ რაღაცაზე მუშაობ. ამის შემდეგ უკვე მნიშვნელოვანი კიდევ რა იყო, ჯაჭვური რეაქცია ქონდა ამ ყველაფერს, ხო, თუ თქვა ერთმა, ის მიგანიშნებს, რომ აი იმ ადამიანსაც აქვს რაღაც ისტორია, ხო, და მიდიხარ იქით. Თუ ამ ადამიანმა გითხრა, ის მერე ეხმარება მეორეს, რომ ეს გააკეთოს. ეს პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ რა არის ჩვენი მხრიდან, რომ ადამიანს აგრძნობინო, რომ ის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, დიდ საქმეს აკეთებს ქვეყნისთვის, ხო, იმიტომ რომ დღეს უკვე 30 წელი არის გასული და რაღაცა თაობა უკვე წავიდა, იგრძნობა, რომ ეს ისტორიები იკარგება უკვე, ხო? მარტო ჩემ გარშემო ვიცოდი ფემიციდის რამდენიმე შემთხვევა, აი ჩემს წრეში, პატარა წრეში, და ნუ თავიდან მივადექი ამ ადამიანებს, ვისაც პირადად ვიცნობდი, ვისაც ჰქონდა ნდობა და მე მქონდა ხელმისაწვდომობა, ხო, ამ ადამიანების ისტორიებზე. რაღაც ესე წავიდა და ნუ მე უკვე ჯაჭვური რეაქციით მივიღეთ რაღაცა ეს 13 პირველად, 13 სიმბოლურად ისტორია და შემდეგ უკვე თხოვეთ ადამიანებს, ეს краудсорსინგი ჩავრთეთ, ეს ისტორიები ტრანსმედია პროექტად გადავაქციეთ, რომელსაც აქვს აიცით სამი განზომილება დროში, სივრცეში, ანუ ქრონოლოგია არის ომის და მეფე რუკაზე გვაქვს ესე დავპინული, სად რა ხდებოდა ამ დროს და მოყვება ამას ქალის ისტორია. ესეთ ფორმა მივეცით თავიდან, ეს ვიარეთ აუდიტორიებში, ვაჩვენეთ სტუდენტებს და შემდეგში აი ნელ-ნელა კომპონენტები შემოემატა სხვადასხვა, თარგმნეთ სიმღერა, რომელიც ცნობილი სიმღერა არის ომის ჰიმნია, ესე ვთქვათ, Have all the flowers gone, ეს კომპონენტი შევმატეთ, რაც ასევე გახმაურდა და ძალიან ისეთ მოწონება დაიმსახურა. პარკი გავხსენით ასევე უზნაძის 68-ში სოხუმის თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეს კომპონენტიც იყო, დაურგეთ ყვავილები ამ ქალების სახელზე და ნუ აი ამ კომპონენტებით ადამიანები, ესე ვთქვათ, მოვიზიდეთ და კიდევ ქონდა გავაცოცხლოთ ეს ისტორიების სცენაზე, ჯიპას თეატრალურმა დასმა გააკეთან, საოცრად ემოციურ საღამო გამოვიდა და ნუ აი ამ საღამოზევე უკვე შემოგვივიდა 35 ისტორია, იქვე ვთხოვეთ ადამიანებს, რომ თუ ვინმე იცით და ეს ისტორიები ხა ჯერჯერობით ესე გვაქვს რაღაც ფორმა გვინდა რომ მიცეთ და ნელ-ნელა ემატება. შეიძლება ესე ვთქვათ, როგორც ისტორია მდიდარი ზოგი არ იყოს და იყოს მშრალი ფაქტები, მაგრამ სადღაც 1000-მდე ფაქტი ესეთი ქალის მკვლელობის ჩვენ უკვე გვაქვს. ძალიან საინტერესო არის ჩვენი კამპანიისთვისაც. აფხაზეთში ხება? აფხაზეთში დაღუპული ქალები. ხო, იცით რომ სტატისტიკაში 800 ქალი გვაქვს ოფიციალურ სტატისტიკაში, თქვენ 1000 გაქვთ, მაგრამ ჩვენ ოფიციალურ სტატისტიკაში ხო? ხო, როგორ მოხდით? ჩვენ გეძებთ. იმიტომ რომ მართლა, მართლა. ჩვენ ხო, ჩვენ გეძებთ რამდენი ხანია რა? გვარიც ვიცი, ერთ-ერთი შალამბერი გამეკვირდა, აი ჩვენ საუბრობდით აფხაზაკრებაში. შექმნილი გვაქვს ფაქტების დოკუმენტირების ჯგუფი, რომელიც ქვეჯგუფების განაჩენ შედგება და სხვათა შორის აქ
ჩვენ მა პარტნიორებმა არც კი ციან ყველაზე ძიმე მოწმე ყავს იგივე ახალდაბიდან რომელიც ჯერჯერობით ვერ ავალაპარაკეთ. უბრალოდ ჩვენ თავს სიფთილეს სიფთილეა საჭირო. ხო და ვიფიქრეთ რომ იქნება სპეციალისტებთან დაიწყოთ უკვე კონსულტაცია მე სხვადასხვა გაგრაში გვაქვს ასეთი შემთხვევა. არის ვინც ლაპარაკობს? არის ვინც ვერ ლაპარაკობს? ხო და აუცილებლად შეხვდეთ უნდა ჩვენ აი უნდა სხვალიდანვე რა. ვერ ალაპარაკებაზე გქონდა კი ამაზეც. აგერ დალიაკა ზუსტად ჩვენ ბოლოს შეხვედრაზე ამაზე ვსაუბრობდით რომ ჭირდება კონსულტაცია. როგორ როგორ შეხვდით? ეს ძალიან საინტერესოა. არ ვიმალებით. არა, ნუ მერე დავიწყეთ ზერ. ძალიან საინტერესოა დენილების ისტორიები როგორ გროვდება და რა მეხსიერება არსებობს დღეს. Ჩვენთან. Ასევე საინტერესოა ქართველები როგორ ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ამის ყველაზე ესეთი საინტერესო გამოსება შეიძლება გაგვიზიაროს გელა ხასაიამ, რომელიც არის ხასიამ, რომელიც არა ხასაია აფხაზური ამბებიდან და გთხოვთ მოგვიყევით ქართველების მდგომარეობა აპარტეიდულ რეჟიმში. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით. Madloba tkven am dghistvis, imtoro martsla zalyan mishnolovania. Martsla zalyan mishnolovania is qolaperi, rats ekhla dghes khdeba, imtoro chven gvaq zustad is sinaklebe ro am temebze visaubrod da ai chem gverdit mizdon batoms ver davetanxbebi imashi ro sakhakho diplomatia ar mushaobs, uprolod memgonia ro chven zogadat ar gvaq sakhakho diplomatia da arafers ar vaketebt am am kutkhit da amitomats ver khedavt im shedeks ის გამოც ვამბობთ რომ სახალხო დიპლომატია არ გვაქვს და ამის ნათელი მაგალითია თუნდაც აი გალის რაიონი რო ავიღოთ ესენი არიან ადამიანები რომლებიც აი დღეს ჩვენ ბრაზდებით როცა ქუჩებში ვხედავთ რომ რუსები დადიან სულ გვესმის რუსულად საუბარი ის რომ მაგალითად სტუდენტები ბინას ვერ ქირაობენ იმიტომ რომ რუსების გამო ფასი გაძვირდა და ეს არ არის ჩემთვის სიახლე და არ არის სიახლე იმ ადამიანებისთვის რომლებიც იქ ცხოვრობენ და ეს არის ეხა რომ შევადარო იმ რეალობას რომელშიც ეს ადამიანები ცხოვრობენ ეს არის აი არ ვიცი ალბათ 2% იმ პრობლემებისა რასაც ისინი ყოველდღიურად განიცდიან 30 წლის განმავლობაში და მიუხედავად ამ ყველაფრისა, ეხლა ცოცხალი მაგალითი რომ მოგიყვანოთ მაგალითად ეგრეთ წოდებულ ენგურზე რაც ხდება დღეს. მიუხედავად იმისა, რომ კანონის მიხედვით, ოკუპაციის კანონის მიხედვით არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გალიდან გადმოსული ადამიანის ჩხრეკა, ჩვენი პოლიციელები მუდმივად ამ ადამიანებზე დისკრიმინაციულად ექცევიან, ჩხრეკენ და თან პლუს ქალებს ჩხრეკენ მამაკაცები, რაც სრულიად მიუღებელია და რაც კი ჩვენი მხარე, რაც დასჯადია და ამ ყველაფერთან ერთად არატანენ ნივთებს, მაგალითად, ყველი ადამიანმა თუ სახში რაღაცა აქვს ფერმან რაღაც ეგეთი და გადმოიტაროს თუნდაც 10 კილო ყველი, ამაზეც კი უარსეუბნებიან, მიუხედავად იმისა, რომ კანონში გვიწერია ნათლად, რომ მხოლოდ აკრძალულია იარაღის და რაღაც მსგავსი ნივთების გარდა არანაირი შეზღუდვა არ არსებობს. ეს არის ჩვენი მხარე, რასაც აკეთებს და აი რუსეთზე რო დავიწყო საუბარი და იქ როგორ რეალობაში ცხოვრობენ, ალბათ ეს რა თქმა უნდა ის დრო არ გვეყოფა ამ ყველაფრის სასახსნელად. და აი ხო საუბრობთ ეთნიკური ნიშნის დისკრიმინაციაზე და ეს ყველაფერი ხდება დღესაც და უფრო მძაფრი იყო მაგალითად 10 წლის წინ. Ну დღეს ცოტა რეალობად უკეთესობისგან შეიცვალა საბედნიეროდ. თუმცა ჩვენში რა არის პრობლემა? აი ეხლა აქ საუბრობენ რომ ქალები ვერ საუბრობენ და რაღაც უჭერთ ამ ყველაფრის თქმა. აი მე პირადად ძალიან ბევრი кейსი ვიცი ადამიანებზე რომლებიც უბრალოდ აი ქართველობის გამო აი სოხუმში მაღაზიაში წემეს, იქ პოლიცია ცუდად მოექცა. უბრალოდ ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება რომ ამ ადამიანებზე ხმამაღლა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს კონკრეტული ერთი ადამიანი რომ დღეს აქეთ გადმოვიდეს, იმას იქ ოჯახი ყავს, ნათესავები ყავს და აი მე ხა მაგალითად დღეს აქ იმიტომ გესაუბრებით ესე ღიად რომ მე უკვე ვეღარ ჩავდი ვარ ჩემ სახლში გალში იმიტომ რომ როცა ღიად დავიწყე საუბარი თან მიუხედავად იმისა რომ მე არ მისაუბრია კონკრეტულ кейსებზე რომელიც უფრო მძაფრია იმიტომ ისევე ჩემი ოჯახის უსაფრთხოების გამო მაგრამ იმის გამო რომ რაღაცა პოლიტიკური განცხადებები არის თუ რაღაც თემები რაც მე ვსაუბრობ ამის გამოც კი არ მაქვს უფლება რომ ეხა დღეს ჩავიდე და თუნდაც ჩემებთან მივიდე და ალბათ ვერ წარმოგიდგენიათ რამდენად რთულია იმ ადამიანისთვის რომელიც აი მაგალითად 2 წლის წინ ერთ-ერთი ჩემი ნაცნობი რომელსაც ფიზიკურად გაუსწორდნენ სოხუმში თუმცა ის აი ოჯახის იქით ამ თემაზე ვერ საუბრობს იმიტომ რომ ეს შემდეგ
ისე თვითონ უბრუნდება, მას შეუძლია მოვიდეს აქეთ, თუმცა ოჯახი ყავს, რის გამოც ამ ყველაფერს ვერ შვება და ამიტომ ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ რაღაც ყოველთვის რაღაც 27 სექტემბერი იქნება თუ რაღაც კონკრეტულ თარიღებში გვახსენდება ოკუპირებული ტერიტორიები, ვსაუბრობთ ამ თემაზე, თუმცა ამ დროსაც კი არ არის აი გალის მოსახლეობის თემა აქტუალური და აი მე უნივერსიტეტში აქეთ მობილობით როცა გადმოვედი, მართლა იყვნენ კურსელები, რომლებიც მეკითხებოდნენ, რომ რას ქვია გალში ქართულად როგორ არ არის სწავლა. Da, ai imdenad arari es tema განხილვადი, არ არის პოლიტიკური პოლიტიკოსებისთვის აქტუალური, არ აქვს რეიტინგი მედია საშუალებებში, რომ აი მარტო მაშინ შუქდება, როცა აი მაგალითად ენგურზე როცა 6 ადამიანი დაიღუპა, ისევე ჩვენი მთავრობის მიღებული დისკრიმინაციული კარანტინის გამო და აი ესეთი კონკრეტული кейსები შუქდება, რომელიც ასოცირებულია ტრაგედიასთან. Თუმცა ამ ცუდ ამბებთან ერთად მინდა რაღაც პოზიტიურ მხარ ნაწილზეც გადავიდე. Აი მაგალითად მე როცა სტუდენტი ვიყავი სოხუმში, პრობლემა მქონდა ქართულად საუბრის. Თუმცა დღეს აი აფხაზ ახალგაზრდებში ეს უკვე ნაკლებად იწვევს აგრესიას და ქუჩაში შეგიძლია ქართულად შენს მეგობართან ერთად ისაუბრო და რაღაცნაირად თაობები უფრო განვითარდნენ და მას აღარ აქვს იმდენად აგრესია მეგრელებთან, აი თაკი პრობლემა ის არის, რომ მეგრელებს როგორც ქართულებს ისე არ განიხილავენ, რაღაც გონიათ, რომ მეგრელები ცალკე ადამიანები არიან, რომლებსაც უბრალოდ რაღაც კავშირი აქვთ ქართველობასთან. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ეხა უკვე აღარ არის ის პრობლემა, რომ მაგალითად ქუჩაში ქართულად ისაუბრო. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიდის დღეს აფხაზეთში, თუნდაც ბინჭვრითმის თემა რო გავიხსენოთ. ორივე, კი. თუმცა, ანუ ეხა ხისტავიანები ყველგან არიან და რაღაც კონკრეტული кейსები, რა თქმა უნდა, არსებობს, როცა პრობლემა ექნება თუნდაც ქართულად საუბრის გამო. Და რაც შეეხება დღევანდელ მოვლენებს, აი ჩვენ ყოველთვის ვაკრიტიკებთ, რაც აი მესმის, რომ აი აფხაზი ახალგაზრდები რომ რაც უდები არიან და ასე შემდეგ, თუმცა ამას ჭირდება სიღრმისეული განხილვა. აი მე არა ვისკენ არ გამიშველია ნამდვილად. არა, პირველი მე ვერ დამეთანხმებ, ახლა ისე ხელი. არა, მართლა შეიძლება ისტიკულა. არა, თქვენზე არც მიფიქრე. Და მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რომ საზოგადოებაში არსებობს რაღაც აგრესია აფხაზების მიმართ და მე პირადად ყოველთვის ვცდილობ ავხსნა, რატო არიან აფხაზები ესე ვთქვათ აგრესიულად განწყობილი და ამას თავისი ისიც აქ, ანუ ეხლა მაგალითად ჩემს სამეგობრო წრეში, მე ძალიან ბევრი აფხაზი მეგობარი მყავს, ამ ადამიანებს არ აქვთ აგრესია და ისინი მონაწილეობენ კიდეც სამშვიდობო პროექტებში, თბილისში ჩამოდიან, ეხლა აღარო ომამდე იყო ეს ყველაფერი, ბანაკებშიც ერთად წავსულ ვართ. Უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ მათ სოციალურ ქსელში არ აქვთ იმის საშუალება, რომ რაღაც დადებით ჭრილში მოიხსენიონ თუნდაც საქართველო ან ქართველები ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, არ ვიცი ყველა მიცი თუ არა, მაგრამ TikTok-ზე აფხაზმა გოგონამ ატვირთა ვიდეო, სადაც ახსენა, რომ აფხაზეთის საქართველოა და ამის შემდეგ მისი ოჯახი დაიბარეს, თვითონ დაიბარეს და ძალიან დიდი ბულინგი მოახდინეს მის წინააღმდეგ. ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ვერ ვხედავ აფხაზეთის იმ ნაწილს, რომლებიც ადეკვატურები არიან და რომლებსაც სურთ რაღაც კომუნიკაცია და არა აქვთ ის რაღაც პტრული დამოკიდებულება, ვთქვათ, ქართველების მიმართ. ამას ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ ისევე რუსეთის კონტროლის მიერ და რუსეთის მიერ დასმული ეგრეთ წოდებული ხელისუფლების აგრესიის გამო. Და აი ხა რაც ბიჭვინთაში ხდება, მაგალითად კონკრეტის ახალგაზრდები გამოვიდნენ პირველად ოკუპაციის ისტორიაში, როცა ღია თქვეს, რომ რუსეთს გააჩნია თავისი ინტერესები და ამიტომ არის აფხაზეთი დაინტერესებული და მათ რაღაც პლაკატები ჰქონდათ, სადაც ეწერათ, რომ არ გჭირდება მეგობარი, თუ მას მიწით უნდა გადავუხადოთ ის იკეთები, რასაც აკეთებს ოკუპირებულ აფხაზეთში. Და ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ ის განწყობები თუ ადრე ეგონათ, რომ რუსეთი იყო რაღაც მეგობარი ქვეყანა, რომელიც თავისი ინტერესების გარეთ რაღაც ეხმარებოდა სახელმწიფოს, რომ გაძლიერებულიყო, დღეს უკრაინის ომმა შეძლო ის, რომ ჩვენ მოგვცა სივრცე, სადაც რაღაც შეგვიძლია რაღაც დიალოგის წარმოება და ამ ადამიანებთან კომუნიკაციაში შესვლა. თუმცა ამ ხელისუფლების ხელში არ ამგონია ეს ყველაფერი რაც ლოგიკას ექმდებარებოდეს და შესაძლებელი იყოს. თუმცა მგონია, რომ ჩვენ ადამიანებმა, სამოქალაქო აქტივისტებმა, ორგანიზაციებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა რაღაცნაირად უნდა შევძლოთ, რომ ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს დავეხმაროთ ამ ყველაფერში. და ბოლოს ძალიან მინდა, რომ დევნილების საკითხი შევეხო. სახელმწიფო, რომელიც
რომლის მთავარი მიზანი არის ქვეყნის გამთლიანება, იმისთვის პრიორიტეტი უნდა იყოს გალის რაიონი და დევნილები, ის ადამიანები, რომლებსაც უშუალო კონტაქტი აქვთ ამ ტერიტორიებთან. Და მე მართლა მგონია, რომ თუ რამე შანსი არსებობს, რომ ჩვენ შევძლოთ ისევ ჩვენს სახლებში დაბრუნება, ამის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხიდი არიან ის ადამიანები, რომლებიც დღეს იქ ცხოვრობენ, იმიტომ რომ ჩვენ რატო ვერ ვართ მათთან, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვქნით კომუნიკაციას და გალის რაიონის მოსახლეობა არიან ის ადამიანები, რომლებსაც უშუალო კომუნიკაცია აქვთ აფხაზებთან და შეუძლიათ მართლა ბევრი სასიკეთო საქმის გაკეთება ჩვენი ქვეყნისთვის. Და ამით იმის გამიდა, რომ დევნილები, რომლებიც აქ ცხოვრობენ და 30 წელია ითხოვენ იმას, რომ თავშესაფარი მისცენ, ცხოვრობენ რაღაც დანგრეულ კორპუსებში, რომელიც აი მაგა ორი წლის წინ ერთი კორპუსი ჩამოინგრა და ნახეთ ის ტრაგედია რაც მოხდა. ანუ ჩვენ რატომ უნდა გქონდეს იმის ამბიცია, რომ ვიღაცა აფხაზ 20 წლის ახალგაზრდას მოუნდეს, რომ ჩვენთან ერთად იცხოვროს, როცა ხედავს, რომ საქართველოს როგორც სახელმწიფო თავის მოქალაქეებსაც არ აქცევს ყურადღებას და პირიქით როგორც ენგურის პრობლემები ვახსენე, თვითონ ხელისუფლება უქმნის მათ ბარიერს, რომ რაღაცა შეუქმნას საარსებო გარემო. და ამ პირობებში, ანუ აფხაზ ჩვენ, ანუ არ მაქვს იმის ამბიცია, რომ მოუნდეს ისეთ სახელმწიფოში ცხოვრება, სადაც არ ექნება გარანტია, რომ ის შეინარჩუნებს თავის აფხაზობას, თავის ენას, და ჩვენ უნდა დავანახოთ ეს ყველაფერი შესაძლებელია ევროპულ საქართველოში, სადაც ყველა ადამიანის უფლება იქნება დაცული. და აი მაგალითად, როცა უვიზო მიმოსვლის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია, მაშინ სოხუმში სწავლობდი და ეს რაღაცნაირად აფხაზი ახალგაზრდებისთვის იყო ძალიან საინტერესო, ძალიან მიმზიდველი და მაშინ რამოდენიმე მათგანი, მე ვინც ვიცი, გადმოვიდნენ კიდეც, რომ მოქალაქეობა აიღოთ, საქართველოს მოქალაქეობა აიღოთ. და ამიტომ ამოსავალი წერტილი ამ ყველაფრიდან არის ის, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად დავუახლოვდეთ ევროპას და უფრო გავძლიერდეთ, რომ მათ შევთავაზოთ ის პირობები, რაც ჩვენს გჭირდება, მათ გჭირდება და ზოგადად ქვეყანას ჭირდება იმისთვის, რომ ვიყოთ სტაბილურად და ძლიერად. მადლობა. სადისკუსიო სივრცე, რაც აი აფხაზეთის თემას ეხება, ხშირად აი აკლია დევნილების თემაზე დისკუსია, აკლია წარსულის თემაზე დისკუსია, თითქოს რაღაც აი პოლიტიკურ კონიუნქტურამ განსაზღვრა თემები, რაზეც მშვიდობის შენებისას უნდა ისაუბრო და აი ამ არსებული პოლიტიკური კონიუნქტურის დარღვევა უფრო მტკივნეულად აღიქმება ხოლმე. ამაზე ალბათ თამარა ყველაზე უკეთისა უბრებს, თამარა ჩერგოლეიშვილი ამუშავთა განათლების საზოგადოებიდან. მინდა აი ამ მიმართულებით გითხრათ თქვენი კამპანიის შესახებ, რამდენად აი ეს არსებულ პოლიტიკურ კონიუნქტურას მშვიდობის შენებლობის შესახებ რამდენად არღვევს, ასე ვთქვათ. Მადლობა, შევეცდები, რომ ძალიან ესე მოკლედ ვილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვლაპარაკობ ამ თემაზე. ხმაურიანი ვარ, აი კონიუნქტურა სწორად ახსენა, კონიუნქტურების დამრღვევი. მოკლედ, თემა არის შემდეგი, ეს ძალიან შემთხვევით მოხდა ჩემი დაკავშირება ამ თემასთან. დაგვიკავშირდა უკრაინული არხი, სადღაც აპრილში. შეგვეხმიანა და გითხრა, რომ გადამოწმებული ინფორმაცია გვინდა, რომ მოგვაწოდოთ რუსეთის მიერ საქართველოს ჩადენილ სისასტიკეებზე. Da, იმიტომ რომ ბუჩას კონტექსტში აკეთებდნენ, ჩვენამდე ხო თქვენი ყავითო რეალურად აი ესე თვითონ გვიკარნახა მერე კამპანიის სახელი. ეხლა ამის შემდეგ ესე რომ შეგვეხმიანენ, კარგი ხალხია, გიგასთან მივედი პირველი, რომ მეთქი აი ეს აინტერესებთ და შენ რას მიკარნახებ. 2008 წელს მსგავსი არაფერი არ მოიძებნებაო, იმიტომ რომ იმის გამო რომ იერიში დაიწყო ქართულმა ჯარმა გამოსვლა მოასწრეს სოფლებიდან და ნუ ბუნებრივია იქ მოხდა ტრაგედიები, მაგრამ არათანაზომადი იმისი, რომ თქვა ბუჩას კონტექსტში გაგვე გზავნა, მაგრამ მე თვითონვე დამამისამართა, რომ შენ საშურს მიდიხარო, ცოტნე შენთან არიო და მალხაზ დაელაპარაკეო პატარა ეს, იმიტომ რომ ისინი აგროვდებოდნენ და ახალდაბაც პრინციპში გიგა მიკარნახა. ოღონ არა იმიტომ, რომ მე წავსულიყავი და მე ამითი რაღაც კამპანია წამოგვეწყო, რომ დავხმარებოდი უბრალოდ იმ უკრაინელებს. Da, მართლაც ბატონ მალხაზის შვილი ჩემთან არის ამ მორჩეულთა განათლების საზოგადოებაში. ტაბულას რედაქტორს უთხარი, რომ მეთქი ერთად იმუშავეთ, რომ დავეხმაროთ უკრაინელებს და ერთი კვირის განმავლობაში ესე რაღაცას აკეთებდნენ რა ერთად და მომივიდა მე მასალა. რაც უნდა გადამეგზავნა უკვე უკრაინელებისთვის და ამისი კითხვა რომ დავიწყე, აი შევძრწუნდი, იმიტომ რომ მე ხა ძალიან ინფორმირებული ადამიანი ვარ ქართულ პოლიტიკაზე, ყველაფერში ვერევი
Am zgâus iar pe rețea cât chiar când am bucat să scot cu un vașuc ebdit. Da, amitom mi-a devenit m-am băbș. Chiar așteptă, dar da bucăși de ca jurnalistul ad mea să mă trebuie să am să cât chiar tu să arșe mi-credeți. În moment ce arți politicul ad arșe mi-credeți. Jurnalistul ad da vina chiar. Rătăcire mămchtare bucăși ati îmi deniare mămchtare. Aia mert sopelși, axal da băș. Ta nese tărare rom. Cât se bulbe biar arse us. Cât se bulbe biar arse us. Da, cu tia tăsici cu neba. Îmi sac meșii rom. Să te baluași vilea. Dar mă evdă da merem. Tu eri da e do da romel. Europa mas sakartvelom tavizroze ver gamoartva emas sakartvelos tavrobas anu ver miviget amaze amas garda ragatsebi ari gamotanili da uamravi chveneb arseus ekha me mesmis ro chven chvenebs ekha imis gamo adamiani mskhverpli laparakobs შეიძლება უნდობლობით მიუდგეთ და ძალიან ეჭვიანი ადამიანი ვარ და ყველაფერს უნდობლობით უდგები. მაგრამ ვიცი წესი, რომ როდესაც ათასობით ადამიანი ერთსა და იმავეს ლაპარაკობს, ანუ პატერნი როცა შენ ხედავ რა არის პატერნი, მე რა უკვე შეგიძლია იზრუნო, რომ იქ შეიძლება კონკრეტულ რაღაც ამბებში რაღაც უზუსტობა იყოს, მაგრამ მთლიანობაში არის უზარმაზარი უბედურება მომხდარი. ეს ყველაფერი რომ ნახე, ბუნებრივად გამიჩნდა ის, რომ ამაზე რაღაც უნდა ვიმოქმედოთ, მე რა შევიკრიბეთ ყველანი მალხაზი იგა და ასე შემდეგ და მე ჩემი ის არისო რომ genocidi unda masauknat, rakuia. Jeregertis, chemi saqvareli, ai am shenobashi getsodinebat qvelas, chemi ert-erti saqvareli citata ari politikaze Milton Friedmanis citata, ro chven ra shegvizlia vaketot chven, kho chven vatsotskhot is ideebi, risits gjera da stor momentchi mere ganvakhortsielod ikamde sanam politikurad sheuzlebeli, politikurad gardauali ar gaxteba da. Utsap ai batom alkhasis mishnoloba davinakhe egre da qvela im adamianis romelis am qveloferz agroebda, atsotskhlebda da mashina Cine așaude roata am cuvântul prizarăvis argero da da și uzele blad miacita vin mesro aici și uzele bar rusetis roze la paraki daitco. Maram jiuț adică ne nădam ia nebi romle vița mas mico evodre namas agro evodre da uzeb da vin axe ai am citatis sa racuero ai xaris tu întoro. Și uzele blad vis panjara gatchka china Ucraina mco tu că Otchmazdatian slăbește, dar tan mereu ca istoriul contextului aghicu. Am xoam cu el la persecă. Maxendeva, ce nu vizite bie Washingtonși. Rotsa, orieta sex, orieta schiut slăbește. Sagam a obițit să dragă takehouse. Vașam ze gasule bie giga gahuit culi roux nidaro rusete să drii agresi să apte arse bops. Dar ce nu axlos megobre bie zang argi gonieri. Halchitro gaun eu ne bodre. Namasro, șenchar paranoici. Anu mim greblo ba am temi să arse bode. Ares moda tari grebne. Rusete rogort să apte sarac nebne da. Utsab davina xia espeles șușis ceri. Rogore para am colaperez da Ucrainis. Am rogor 600 leveli gahadaro, șeni gricio gahacino da, șeni gahadzurino, e samba uida. A când ans am uida mere bune brivia, este tema de batom al hasro, vela para ke vodi, genocidi, o eso mitrada. Sudat vom hotara, nu mi-am dat să-i spun că ești genocidist, gamo da, i-a dat arat, i-a dat arat, batom al hasmet, că etnicul îți mai dat, ho, sa kamari se atkoda. Ca eu sa kamari se rasni și nau, soi, sa hele, stau și sa hele, unde dai, ho, soi, o persoană, e scho, genocid, da, mereu, am cu tri ce uhede, am teli, e istorie, bi ga analize, am cu tri tro, am adam, e nisi, mi-o clau de nero, cartule bi, nu e. Gairos, ca ți armă de gena, gairos, ca armă de gena, uiți, ro, nați lobri, an, tliani, ganat gureba, etnicul îi nișnit, ho, e ca caliro, ho, ai masro, bau și sudau, crzalet, cartule de la parache, cam pe tepsucuri de trohma. Aram eu rugai gat cartuieli gat mocalau de neno. Da, eca atas cu atas catiani. Sopeli roarse va sada. Atas ormaz da aticatii. Are cartuielo bis nisnit gat scoteli. Ano, amisi kite ca buchaci scoara. Periar moctara. Ro politicura dis. Che pasta. Ei matra cu iaco. Amitom mei ca bune brule. Mei politicura activisti varda. Che sa va misat politicura. Tu cura tu buchaci genocidi. Co este cu magram. Mei rugai amasac tauisi sa martle brule im xaret. Co. Romelit mei tuli ro girsi mispis ro amistuis vibrzat. Moclet. Ro che am ucale bide tese. Cadau scotet ro am temaze campania da guetsqo da aguetsia es tema ratche bunobrivi am campanias aks khoda sva aspekti da iseti tanamshromloba sheukarit ro es aspektebi da guefara imitoro ერთი არის თვითონ შინაარსი და თემა და დევნილ თემთან კომუნიკაცია და ამხრივ აფხაზთა კრება იდეალურ მდგომარეობაში იყო რომ ამაში კამპანიას დახმარებოდა მეორე არის ამისი საინფორმაციო მხარდაჭერა და ტაბულა არსებობს და დაფარვა უზარმაზარი აქვს ონლაინ მედიაში და შესაბამისად ამისი შესაძლებლობა რომ არსებული მედიის პირობებში როდესაც არაინტერესებთ არაფერი გარდა თქვათ აი ამ რაღაცა პატრონების ინტერესებისა გაგვეძურინა ეს თემა და ტაბულას აეწია ეს თემა მე არის ამისი
campania, rogor unda aketoda, amorcheota gantlebi sazogadoeba, aketebs am campaniis managements, ideebs, quella persano aketebs filmebs, rasats uachvenebt, amas aketebs amorcheota gantlebi sazogadoeba da amas ak akademiuri aspekti, romelis tavisuplebis institutma chaibara da rats mtavari am quella persa ak politikuri aspekti, imito ro martalia es politikosebi demonizebulebi arian, mara chven tu gvinia gavlena kondes procesebze, gvchirdeba partneri politikosebi, kho? Isev ar wer gvekneba, kha ramdenits ar unda vimasa ukna tro gvinda chven genocidis aghiareba tu romelme politikurma partia mesar chaibara da ar mixeda ese ar moxteba amito ak gverdze aghmachda evropuli sakartvelo zalyan kargat vtkvat motavsebuli ai ese shevkarit es gundi romelis svadasva aspekts dafaraps titon sakitxsats aks mravali shre kho ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში ადამიანური ამბავი, იმიტომ რომ ძალიან უყურებდი როგორ გადადიან ეს ისინი უკრაინელი დევნილები პოლონეთში და იქ ახლა რო ხვდები პლედით და ყავით და ნუ გასაგებია რომ ტანჯვა გამოიარეს, მაგრამ ვიღაცა დახვდა მათზე ზრუნავს. Და ახლა მე გამახსენდა 17 წლის ვიყავი მაშინ და თან რაღაცაზე თარჯიმნად ვიმუშავე, პატარა ვიყავი, ძალიან CBS-ი იყო ჩამოსული და შევედი დევნილებში ივერიაში ნამყოფი ვარ მაშინ და ნუ ძალიან შაბეჭილების ქვეშ ვიყავი. მართალი კი ხარ, მე თვითონაც დავიჭირე ჩემი ერთი სული მქონდა როც გამოვიდოდი. Არ მინდოდა იქ ყოფნა, არ მინდოდა იმას და ეს გამახსენდა რა, მე მორი ანუ რო დაგიბრუნდება ეს ყველაფერი, რომ თურმე მე რო იქ ვიყავი შესული და რო დავდიოდი და უბრალოდ თარგმნიდი რაღაც ისტორიებს, ამ ხალხს რა აქვს გამოვლილი და პერსონალური ეს მქონდა პირველ რიგში, რომ რაღაცნაირად ეს ამას ყველაფერს უნდა დავეციოთ და ადამიანური განზომილება აქვს ამ ყველაფერზე, უბრალოდ არასწორია, რომ ასობით ათასი ადამიანი შენ საზოგადოებაში აი ამ ტრავმას ატარებს და ეს ტრავმა გაზიარებული არ არის აი ამ რაღაცა პანაშვიდების ქვეყანაში, სადაც ნუ აი რა ვიცი ვინმე რომ მოგიკვდება, ეგ სამდღიანი პანაშვიდია და მოდის ხალხი და იზიარებს, ხო? ანუ ეს ამ ხელა სიმახინჯე დაგვემართა როგორც საზოგადოებას. მეორე ამ ყველაფერს აქ უკვე ცოტა ხანი რაღაც წორ საქმეს რომ იწყებ, მე რაღაცნაირად ეს სისწორე მткиცდება რა სულ მერე დროთა განმავლობაში და ესეთი მткиცებულება იყო ერთგვარი, როცა ევროკავშირმა უარი გითხრა გადაწყვეტილებაზე კანდიდატობის სტატუსზე და ამას მოყვა საოცარი ანტიდასავლური კამპანია, ხო? ეხლა მე რო შევხედე ამ ყველაფერს და რო ვიმსჯელეთ, მთავარი ეხლა მე რამდენიც არ უნდა ველაპარაკო, რომ რუსეთთან პირისპირ დარჩენა არ შეიძლება, მსხვერპლზე უკეთესად ვინც რუსეთთან პირისპირ იყო მაშინ, როდესაც ისინი გაუპატიურეს, ცხვირებ მოაჭრეს, ყურებ მოაჭრეს და ასე შემდეგ, ვერავინ ვერ მოყვება, ხო, ამას და სხვა ასპექტი დავინახე ამ ყველაფერს, რომ ანტიდასავლური კამპანიის წინააღმდეგ საუკეთესო ისტორიული ილუსტრაცია, რომელსაც თავისი მოქმედი პირები ყავს და ეს პირები თვითონ ყვებიან ამ ყველაფერს და ამაზე ძლიერი მე არაფერი არ მგონია. ეს მეორე და მესამე კომპონენტი უკვე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თემა, ხო? იმიტომ რომ ობიექტურად მე ვხედავ, რომ ესე ახლოს ჩვენ არასოდეს არ ყოფილვართ ამ ეროვნულ ამოცანასთან. ეხლა ძალიან რთულია, ბუნებრივია, ადვილი მაწვნის ჭამა, მაგრამ ფაქტია, რომ ესე ახლოს პუტინი მარცხთან არ ყოფილა არასოდეს, რუსეთი ესე ახლოს საბჭოთა კავშირის მერე მარცხთან არ ყოფილა არასოდეს და თუ კი მაშინ ჩვენ გავმაზეთ ჯარგონს გამოვიყენებ შესაძლებლობის ფანჯარა, რომ დავწეოდით თქვათ ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, დღეს ეს უნდა გამოვიყენოთ და ამ თემაზე დაიწყოთ დისკუსია ყველა ვარიანტში და გამოგვივიდა კიდეც, იმიტომ რომ საერთაშორისო მედიაში საინტერესო ამბავია, რომ პრემიერის ვიზიტი იყო გაეროში და როგორც წესი გაერო დევნილების თემაა, ხო, დევნილების თემა სუდგება და მე მახსოვს წინა მთავრობის დროს ეს როგორ ხდებოდა, იმიტომ რომ შემთხვევით იქ აღმოჩნდი, ხო, იმიტომ ჩემი ქორწინების გამო. Და რო ანუ იქ რაღაცა საერთაშორისო ვიზიტი რო იყო, პარალელურად ჟურნალის მედია საერთაშორისო მედიასთან შეხვედრები, რომ ის თემა, რასაც შენ იქ წევ, ეს ყველაფერი მედიაში გავიდეს. არაფერი მსგავსი არ მომხდარა ბუნებრივია პრემიერის ვიზიტის შემდეგ. არცად ეს არ გაშუქებულა, არცერთ საქართველოსთან დაკავშირებული საკითხი, არცერთ საერთაშორისო პრესაში არ აღმოჩენილა, მაგრამ ამასობაში მოხდა ის, რომ მთელი ის კვირა და მთელი აი ეხაც ეს ხდება, რომ ტვიტერი გადაჯექილია ბუჩამდე იყო აფხაზეთის თემით. ყველა მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტორი, დიპლომატი, ჟურნალისტი, რომელიც საქართველოს აინტერესებს, საქართველოსზე წევს, ამ კამპანიას უჭერს მხარს. იმიტომ რომ ეხლა არის აი ეს შესაძლებლობა, როგორც მილტონ ფრიდმანმა თქვა და აი კიდე ერთი რაც აი კრიტიკას მინდა უპასუხო, რომ ჩვენ დაგვიპირისპირდნენ, ძალიან მალე მორჩა ერთ წუთში და დავასრულე, ჩვენ დაგვიპირისპირდა ის ხალხი, ვინც ძალიან დიდი ხანია ამ რაღაცა მშვიდობის შენებლები ვართო ესე, თვითონ მე უწოდეს თავს და გამაგზ გამეცინა, მშვიდობის შენებლობის პროცესში არიან ჩართული, როგორც თვითონ ამბობენ და რეაქცია ის იყო, რომ თქვენ ამაზე ნუ ლაპარაკობთ. იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. ანუ ორველის ციტატა გამახსენდა, თუ გინდა ის საზოგადოება გაანადგურო, ისტორია უნდა წაუშალო. და 20 წელი მთელი ამ მშვიდობის მშენებლობაში ჩართული ხალხი, ზოგინები ზოგიუნებლიე დარწმუნებული ვარ პატიოსანი ხალხის არის მას ჩართული, ისტორია შლიდნენ და რუსულ კვალს შლიდნენ, იმიტომ რომ ეს ხალხი კუტება, ვისაც ეს რუსული კვალი ახსოვს, ასაკში შედის და აღარ ემახსოვრება ძალიან ცოტა ხანი და ნუ აი ეხაც დღესაც ჩვენს მიმართ პრეტენზია ეგ არის, რომ ნუ იმაშვებით, ნუ იხსენებთ ისტორიას, ნუ აკეთებთ ისტორიას, წაშალეთ ისტორია, აი ამას ითხოვენ, აი ძალიან ორველიანურად და ამაში ძალიან დიდი ფულია დახარჯული, რომ ეს ესე ყოფილიყო.
Istoria imaze ra ხდება დღეს და რა სიტუაცია და ახლა უფრო ვისაუბრებთ იმაზე თუ რისი გაკეთება შეიძლება მომავალში. Ოდნავ რო გადავუხვიოთ აჯენდას, ჩემი აზრით ჯობს თუ ბატონი სერგი კაპანაძით დავიწყებთ საქართველოს რეფორმების ასოციაცია, რომელიც ფიქრობ კარგი იქნება თუ შეგვიჯამებს შერიგების პოლიტიკის კუთხით, აქამდე რა გაკეთებულა, რა კეთდება და რა უნდა გაკეთდეს. Მადლობა დიდი მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო დისკუსიისთვის. წინა ორი პანელი მოხედველობაში, მედი ეს საინტერესო იქნება. Უბრალოდ უკაცრავად 9-ზე უნდა წავიდე, მაგრამ მე მგონი მაინც ვამთავრებ, ეს ამიტომ პრობლემა არ იქნება. Მე ძირითადად მაინც იმას შევეხები, ჩემი აზრით, ანუ ხედვა მე როგორი მაქვს, როგორი გონია, რომ უნდა იყოს მიდგომა იმისთვის, რომ ჩვენ ტერიტორიის ხელობა აღდგეს და მოგვარდეს. Უნებლივია ამ ხედვას, ისე როგორც ნებისმიერ სხვას პრეტენზია ვერ ექნება ჭეშმარიტებაზე, იმიტომ რომ ისეთი თემა, რომელიც ძალიან კომპლექსურია, მძიმეა, ბევრი ნაწილისგან შედგება და ბევრი განსხვავებული მოსაზრებაა, მაგრამ ჯამში შემიძლია თქვა, რომ ზოგადად არის ორი მიდგომა, ძალიან ბანალური ვიქნები, ხო? ერთი არის ძალით კომპლექსის მოგვარება, რომელსაც არ ვიტყვიო ჩემთვის არის მიუღებელი, მაგრამ უბრალოდ არსებობს ესეთი მიდგომა, რომელიც კარგი მაგალითი იყო შრი-ლანკაში, თუ ცუდი მაგალითი იყო შრი-ლანკაში, აგერ აზერბაიჯანში, შეიძლება უკრაინამაც იგივე გააკეთოს, მაგრამ ამას აქვს თავისი მორალური მომენტი, თავისი პრაგმატული მომენტი, იმიტომ რომ პარტნიორები, როგორც წესი, ასეთ მიდგომას მხარს არ უჭერენ და იშვიათია დასავლური ორიენტაციის მქონე ქვეყანა, რომელმაც მსგავსად მოაგვარა თავისი ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა, აქვს სამართლებრივი პრობლემა, საქართველოს შემთხვევაში ძალის არ გამოყენების ვალდებულება ცალკე გაღებული, რო აფერი ვთქვათ, ზოგადად საერთაშორისო ვალდებულებაზე. Ანუ ამიტომ ეს არის ერთი მიდგომა, რომელიც შეიძლება ვიღაცას მოწონდეს, მაგრამ ერთი რო შეუძლებელია, მეორე ალბათ მიაშწონილი არ არის, მესამე კიდე ერთხელ მე არ გონია, რომ არის სწორი რო იყოს გამოყენება. ამიტომ შეიძლება მეორე არის მშვიდობიანი მოგვარება ამ კონფლიქტის. მშვიდობიანი მოგვარების ნაწილში მე გავიხსენებ ერთ-ერთი ესეთი მიდგომა არსებობს, რომელიც კონფლიქტს და მშვიდობის კვლევებს ვინც იცნობს, ზარტმანს ეკუთვნის, ამას ქვია mutually hurting stalemate, ანუ ორმხრივად დამაზიანებელი თუ ორმხრივად დამაზიანებელი პატი, ასე ვთქვათ რა. რაც მარტივად არის ჰიპოთეზა, რომელიც ამბობს, რომ მხარეები, რომელიც კონფლიქტში არიან, იმ შემთხვევაში მიდიან მოლაპარაკებაზე და ჩდება შანსი მშვიდობიანი მოგვარების, როცა არსებული სტატუს კვო არის ყველასთვის წამგებიანი და ყველას აყენებს ზიანს. ამ შემთხვევაში მხარეებში ბუნებრივია საქართველოს რუსეთს გულისხმობ პირველ რიგში და მარტო მეორე გულისხმობ ამ შემთხვევაში ცხინვალს და სოხუმს. ამიტომ ჩემი აზრით იმისთვის, რომ მშვიდობიანად მოგვარებაზე იყოს საუბარი, არის შემდეგი მიდგომა, რომელიც უფრო გრძელვადიანია, ოღონ ეს კიდევ ერთხელ შეიძლება წლების განმავლობაში უნდა გაკეთებული იყოს, მათ შორის ბოლო წლების, მაგრამ ამიტომ არ კეთებ, ამიტომ მე ძალიან გამიჭირდება შეფასება რა და როგორ იყო, მაგრამ აქედან გამომდინარე შეგვიძლია დაასწროთ ჩემი შეფასება რა არის. ამ ასე ვთქვათ, ამ მიდგომას, ანუ აი იმისთვის, რომ არსებობდეს ესეთი პატი, ჭირდება აი რვაფეხასავით არის რვა რაღაც კომპონენტია ჩემი აზრით. ოღონ კიდევ ერთხელ ახლანდელი სტატუს კვო ისეთია, რომ ახლანდელი სტატუს კვო ჩვენთვის არის მიუღებელი და მეორე მხრისთვის არის მისაღები. ამიტომ ნებისმიერი საუბარი, რომ ახლა შეიძლება იყოს მშვიდობიანი მოლაპარაკება და ამით მოგვარდეს, არის უბრალოდ ჩემი აზრით ილუზია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ასე შენარჩუნდეს და რუსეთს უნდა. შესაბამისად, რაც არ უნდა ვეცადოთ, რომ იყოს მოლაპარაკება, არ გამო. ამიტომ ამოცანა არის ყოველთვის თეორიაშიც და ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკაშიც, რომ ეს პატი, ანუ საზიანო ეს MHS-ი დავარქვათ ამას, mutual hurting stalemate, ეს იყოს ასევე პირველ რიგში რუსეთისთვის. ეხლა რისგან შედგება ეს და ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ბევრი დრო არ წავიღო. პირველი, ეს არის საერთაშორისო ფასის გაზრდა რუსეთისთვის იმ სტატუს კვოსი, რაც დღეს არის. ამაში იგულისხმება სანქციები და ამაში ასევე იგულისხმება რუსული სტრატეგია, რაც არის ამ ტერიტორიების მიმართ მისი დამარცხება. ანუ რუსული სტრატეგია ამ ტერიტორიების მიმართ არის, აქამდე იყო აღიარების, ახლა აღიარება აღარ არის, ახლა არის ანექსიური და ამაზე დაპირისპირება და იმისი ჩვენება ნათლად, რომ ფას ანექსიის შემთხვევაში ან აღიარების გაგრძელების შემთხვევაში გადაიხდის, მათ შორის სანქციების, მათ შორის სხვა ტიპის ფას, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ამის გარეშე MHS უბრალოდ არ ექნება, უბრალოდ ფიზიკურად, ეს პირველი. მეორე, ამასთანავე კავშირში არის
story, საერთაშორისო შეფასება და რეაგირება იმაზე რაც ხდებოდა და რაც ხდება დღეს. Აქ დიდი ნაბიჯები იქნა გადადგმული და დღეს შეიძლება ამას ბევრი მიიჩნევს რომ ეს მარტივი იყო, მაგრამ ის რომ მაგას ოკუპირებული ტერიტორიები და არის შეფასებული ეს რეგიონები ის რომ რუსეთის როგორც ეფექტური კონტროლის მქონე ძალის როლი არის გამოკვეთილი მათ შორის ის რომ სასამართლოება ამ ბოლო წლებში ოღონ ადრე შეტანილმა წინა ხელისუფლების დროს შეტანილმა საქმეებმა მოიტანა ის რომ სამართლებრივი შეფასება მიეცა ეფექტურ კონტროლზე და ასევე არსებობს შეფასება არა ლეგალურ სამხედრო ყოფნაზე იქ ეს შეფასებები ერთის მხრივ არსებობს, მაგრამ არის კიდე სხვა შეფასებები, ხო, რომელიც საჭიროა, რომ კიდე უფრო გამყარდეს და გამტკიცდეს. მათ შორის სამართლებრივი სულ და წინაზე იყო საუბარი ამაზე, ამიტომ ეხლა ყველაფერს აღარ გავიმეორებ. ჩემი აზრით საერთაშორისო შეფასება, მათ შორის რა ხდებოდა 90-იან წლებში გენოციდთან დაკავშირებით, მათ შორის რუსეთის როლი რა არის, ეს ყველაფერი არის მნიშვნელოვანი კიდე ერთხელ, იმიტომ რომ ეს ფასი რუსეთის გაიზარდოს და ამ MHS-ში მას ჰქონდეს სტატუს კვოს განსა, რომ ეს არ არის მისთვის მისაღები სტატუს კვო. Amaș bune brivi, asevi, ituleba, samhedropasit, imitoro, etet cu azi 16, romelic, togata teoria și mhareu, șepsho, miardiro, mas arcaus, scarii samhedro, șas de vloba, da, meorim hares tuis, elapiri, da, narceni, ariu, niște lume, imitoro, mas meorim hares goniaro, izom scola varianci muigi. Samito, zlieri, tau da, tsoda, zlieri, șas de vloba, bi, etet tip irveli, razgana, pirobe, scola, meorim hares, pixi, mas da, ca și revito, jobiat, au ideea, samșito, bo, mola paracheleps. Ამის მერე იწყება სხვა თემები და ხშირად ამაზე არის ხოლმე საუბარი, როცა კონფლიქტებზე და დეოკუპაციაზე ვლაპარაკობ და სხვები არის ხოლმე ყურადღების მიღმა. Და ან არის მეორე კვიდრესობა, როცა ეხლაზეც ვილაპარაკებ აი ამ მომდენო რაღაც ამდენიმე წუთში, მარტო იმაზეა ხოლმე საუბარი და ეს პირველი არის ხოლმე ყურადღების მიღმა და მე მგონია რომ აქედან ყველა არის მნიშვნელოვანი. Და შესაბამისად ვერ იტყვი რომ აი მარტო რაც ახლა ვთქვი ეს არის მნიშვნელოვანი და ეს თუ არ გააკეთე და ეს უნდა გააკეთო რომ მოხდეს დეოკუპაცია, ან მე მგონია რომ კიდე არის სხვა თემები რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია. Ანუ კიდე ერთხელ აქ ნაკლებზე და არანაკლებზე არ არის საუბარი, საუბარია იმაზე, რომ ყველა არის მნიშვნელოვანი თავისი კუთხით. შემდეგ ეს არის მეტი გახსნილობა, ჩართულობა, მობმა, როგორც გინდათ ის და ისე დაარქვით. წინა ხელისუფლების დროს იქნა შემუშავებული ჩართულობის სტრატეგია ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ. ამ ხელისუფლებამ ხოლმე შორის ეს სტრატეგია არ შეცვალა და დატოვა. Შესრულებაზე არ მაქვს საუბარი, საუბარი მაქვს ფორმალურად დოკუმენტი, როგორც ხედვა გაიზიარა და დატოვა. Ანუ მიდგომა არის ის, რომ რა შეიძლება მეტიად უნდა მოიბა ის იქ მცხოვრები ადამიანები და შენზე გახალ დამოკიდებული. ჩვენთანაც თავი დავანებოთ პრაგმატულად, სხვა გამოცდილებაც რაც ყოფილა კონფლიქტის ან წარმატებული მოგვარების ან პროგრესის თუნდაც აჩვენებს, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი. გინდათ ირლანდია აიღეთ, გინდათ კვიპროსი აიღეთ, იქ სადაც მშვიდობიანი მოლაპარაკების შანსი არსებობდა. Ეს მობმა, ეს ჩართულობა, რა ქვია, თანამშრომლობა, ფულის ხარჯვა მათ შორის ყოველთვის იყო ხოლმე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. შემდეგი მეხუთი არის აუკო აფსიქოს აფხაზეთში მაქვს საუბარი, იქ დასაყრდენის მოძებნა. და მე არ მჯერა იმის, რომ იქ დასაყრდენი არ შეიძლება რომ მოძებნო ქართული ინტერესებისთვის. აქ შეგვიძლია ვიდეოთ იმაზე, როგორი არის ეს დასაყრდენი, ეს არის ახალი თაობა, წინა პანელზეც იყო საუბარი იმაზე, რომ რაღაც დამოკიდებულებები არის შეცვლილი. Მე მგონია და ამას ჩემი მუშაობის და მათ შორის საქმიანობის შედეგადაც ვხედავ, რომ იქ არის სხვადასხვა ჯგუფები, რომლის დაინტერესება, რომელთანაც საერთო ინტერესის გამონახვა შეიძლება. შეიძლება ყველაფერში არა პირველ რიგში ტერიტორიული მთლიანობის ნაწილში, იმიტომ რომ ეგ პრობლემატური თემა არის ბუნებრივია და ეს ვიცით ხო, კონფლიქტია, ოკუპაცია არის და ილუზია უნდა იყოს, რომ ვიძახოთ ახლა, რომ იქ არის რაღაც დიდი ძლიერი ჯგუფი, რომელსაც უნდა საქართველოს ფარგლებში ისევე რეინტეგრაცია. მაგრამ არიან ჯგუფები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან რუსეთის მხრიდან აფხაზეთის ანექსიას. და ეს არის ფაქტი. ანუ ამას ვერ გავექცევით. ეს ჯგუფები ძლიერი არიან თუ რამაზე შეგვიძლია ვიდაოთ? არა, თუმცა მათი განცდები და მათი რაოდენობა რო იზრდება ამ ბოლო წლების განმავლობაში, მე ასე მგონია, იმიტომ რომ ასე ვხედავ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დასაყრდენის მოძებნა, ეს იქნება გალის მაცხოვრებლებს შორის თუ სხვა ჯგუფებს შორის, არის მნიშვნელოვანი. შემდეგი არის, ანუ ჩემი აზრით, აქამდე რაც ვილაპარაკე, აი ეს ხუთი პუნქტი, ეს ხუთი ჩანკი, ეს ხუთი რაღაც განყოფილება, ხო, არის ის, რომელსაც ნორმალური სახელმწიფო უნდა აკეთებდეს, ოღონ არა იმ დისკუსიის ფარგლებში, რომ მოდი ეს ერთი გავაკეთო და მეორე არა. მაგალითად, ამ ხელისუფლებას ეგ პრობლემა ჰქონდა ხოლმე, ძალიან ხშირად, და მე მახსოვს რამდენიმე წლის წინანდელი დისკუსიები იმაზე, რომ აი მოდი მარტო აი ამ ბოლოზე ფოკუსირდეთ და მე ამას მოყვება ხოლმე, მათ შორის უსოდინობის შედეგად სხვადასხვა თემები, როგორიც არის მოდი ვაღიაროთ კონფლიქტის მხარე და ასე შემდეგ. რაც ჩემი აზრით იყო სწორედ ამ დამოკიდებულების ნაწილი, რომ ბოლომდე არ ქონდათ გასიგზდეგანებული თუ რა იყო, რა შეიძლება ყოფილიყო უფრო ფართო სტრატეგია.
am xud chemiezit kide emateba sami sva komponenti romelis aseve mishnelovania es aris shedelebi naklebad mishnelovani mara main sva gamotsilebidan gamodirare საჭიროება იმისა რომ გარკვეული კონსენსუსი ამ თემებზე არსებობდეს საზოგადოებაში თუმცა მე არ მგონია რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამიტომ მგონია რომ შეუძლებელია რომ არსებობდეს სრული კონსენსუსი ამ თემებზე და ჯანსაღიც არ არის ანუ ასა სხვადასხვაობა და დისკუსია არის ნორმალური ამ თემის ირგვლივ მაგრამ რაღაც საბაზისო პრინციპებზე კონსენსუსი ჩემი შესაძლებელია რომ არსებობდეს და მარ კიდე ერთხელ ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ კონტექსში მე-6 არის მე-7 ბოდიში არის აქტიური საინფორმაციო პოლიტიკა ის სადაც ჩვენ როგორც ამ შემთხვევაში ქვეყანა ბოლო წლების განმავლობაში სრულად მოვიკოჭლებთ თუ ჩავარდნა გვაქვს სრული მათ შორის არის საინფორმაციო პოლიტიკა ანუ იმის და მიუხედავად რა ინტერესი გვაქვს და რა გვინდა ეს ინტერესი საინფორმაციო პოლიტიკის შედეგად არ არის პროექცირებული არც ოკუპირებულ ტერიტორიაზე არც მით უმეტეს გარეთ და აქაც იყო ამაზე საუბარი ბოლო პანელების დროს და ბოლოს და აქ დავამთავრებ ეს ყველაფერი ჩემი აზრით შეიძლება ადგილზე იყოს და ყველა ამ ნაწილში იყო წარმატებული, ოღონდ არ გქონდეს ამ კონფლიქტის მოგვარების საერთაშორისო პროცესი. და ჩვენ რეალობა გვაქვს ისეთი, რომ დღესდღეობით ამ კონფლიქტის მოგვარების საერთაშორისო პროცესი არ გაგვაჩნია. მიუხედავად იმისა, რომ არის ჯენევის მოლაპარაკებები, მიუხედავად იმისა, რომ მესტავზოზე ჩართული ვიყავი და ვიცნობ ამ ფორმატს, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ქაღალდზე, მათ შორის შეხვედრები იმართება, რეალურად ისეთი საერთაშორისო პროცესი, რომელიც ამ ყველაფრის გათვალისწინებით მიგვიყვანს მოლაპარაკების ის კონფლიქტის მოგვარებამდე უბრალოდ არ აგვაქვს. არც დონის გათვალისწინებით, არც ჩათურობის ხარისხის გათვალისწინებით, არც ინტენსივობის გათვალისწინებით და რა თქმა უნდა არც ჩვენი პარტნიორების ინტერესის ხარისხის გათვალისწინებით. ამიტომ მე მგონია რომ როცა ლაპარაკობთ იმაზე როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს კონფლიქტი, ყველაფერი შეიძლება მოხდეს ხვალდაზე, მათ შორის უკრაინის მოვლენებიდან გამომდინარე, რუსეთის მარცხის იმედი ყველას მოგდა მარცხის მერე რა და როგორ ვითარდება ეგ ძნელი გამოსაცნობია, მაგრამ იმედი ყველას გვაქვს რომ ეს იქნება საჩვენოდ, მაგრამ კიდევ ერთხელ ორი გზა, რომელიც აქამდე თეორიაში არსებობს, ან ძალა, რომელსაც კიდევ ერთხელ მე მაქვს რეზერვაციები და მგონია რომ არასწორია და ბევრი პრობლემა ახლავს თავს, რაზეც უკვე ვილაპარაკე, ან მშვიდობიანი, მშვიდობიანში შეიძლება ეს ყველაფერი კარგი იქნებოდა, რომ აქამდე დიხის განმავლობაში გაკეთებული ყოფილიყო, მე მგონია რომ თითქმის ყველა ნაწილში ჩვენ დღეს მოვიკოცებთ. ამიტომ რო შევაჯამო ორი სიტყვით, მე მაინც და მაინც ოპტიმიზმურად არ უყურებ მით უმეტეს ამ ხელისუფლების პირობებში, თუმცა მგონია, რომ როგორც ქვეყანას თუ ექნება ამ თემებზე, როგორც ახლა საუბარი მქონდა, კონკრეტული პოლიტიკა და აქტიური ნაბიჯები, შანსი შეიძლება გაიზარდოს. მადლობა. დიდი მადლობა. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ რეალპოლიტიკის აღმასრულებელ რედაქტორთან, აკას არქუასთან და უკვე ვისაუბროთ ახალ გეოპოლიტიკურ დღესწესრიგზე, რომელიც უკრაინაში რუსეთის ომმა შექმნა. და თქვენი აზრი საინტერესო იქნება, არის თუ არა ეს ჩვენთვის ახალი შესაძლებლობა და ცვლის თუ არა რეალურად სურათს. მადლობა პირველ რიგში ორგანიზატორებს, მადლობა მოწვევისთვის. ხო, რაც შეეხება ნამდვილად აი ამ თქვათ განსხვავებულ კონფლიქტს, რაც 24 თებერვლის შემდეგ დაიბადა, უფრო სწორად რაღაც ახალი წესრიგი და ბევრის აზრით ჯერჯერობით ეს თქვა წესრიგი აი ამ წამს ყალიბდება ამ წუთებში და მათ შორის დამოკიდებულია ბევრ ამაზე. სხვა ხა ბევრს არ ვილაპარაკებ იმაზე თუ თქვა რა მოლოდინები არსებობდა თქვა 24 თებერვლამდე, როგორ ცდილობდა დასავლეთი ყველანაირად აი ამ ომის თავიდან არიდებას და მათ შორის რამდენად სახიფათო პროცესი იყო ეს თავის დროზე აი ომის დაწყებამდე, მათ შორის საქართველოსთვის და თქვა იმ გათიშ ლობის ფონზე, რასაც საქართველოს ხელისუფლება ავლენდა და მნიშვნელოვანია ის სიმბოლური შემადგენელი სხვა ამ ყველაფრის, რომ რეალურად 2008 წელს იმ ბუქარესტის სამიტზე, როდესაც ვერ მოხერხდა მაშინ თქვათ აი ამ რაღაც დასავლეთ ევროპის სახელმწიფოების სკეფსისის გადალახვა საქართველოს და უკრაინის მაპის მინიჭებასთან დაკავშირებით, სწორედ აი მაშინ თქვათ აი აგვისტოს ომის წინა პერიოდში სწორედ საქართველო იყო ეს რო ვთქვათ უფრო ცხელი წერტილი და უკრაინა შედარებით უფრო მეორე ხარისხოვან როლს თამაშობდა და დაძაბულობის კერა ძირითადად საქართველო იყო. აი ამ ახალ რეალობაში რა თქმა უნდა რაც 24 თებერვლის შემდეგ წარმოიშვა ჯერჯერობით რთული სათქმელია, ხო ვთქვათ საითკენ წავალთ აქ ითქვა წინა გამოსვლების მხრიდან რომ ყველას გვაქვს რუსეთის დამარცხების იმედი და ვთქვათ ამ კუთხით რაღაც გარკვეული საიმედო ცნობებიც განსაკუთრებით ბოლო თვის განმავლობაში სექტემბრის დასაწყისიდან უკრაინიდან წამოვიდა, თუმცა
ამი მართულებით რამდენად საკმარისი იქნება და თუ თქვა რაფორმა ექნება რუსეთის დამარცხებას, ხო, აი ამ კონფლიქტში ამას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა საქართველოსთვის, ხო, ან სხვა სიტყვებით რო თქვა, უკრაინის გამარჯვება ავტომატურად არ ნიშნავს საქართველოს გამარჯვებასაც და თქვა რაღაცა აი ამ უსაფრთხოების ნაწილში, აი ამ პრობლემის მოგვარებას. Ა თქმა უნდა, ბოლო პერიოდში რაც შესამჩნევი არის ჩემთვის პირადად და რაც თქვა აი დასავლური აკადემიური წრეებისგანაც წამოვიდა, მათ შორის არის ის, რომ თქვა უკრაინის მიმართაც აი ამ ომის დასრულების შემდეგ უნდა იყოს მყარი გადაწყვეტა, ხო, აი ამ კონფლიქტის რაღაცნაირად და შეუძლებელი არის თქვა რაიმე შვალედური ფორმით აი ამ კონფლიქტის დატოვება და ამ მიმართულებით ჩვენ დასავლეთის მხრიდან ჯერჯერობით ესეთი არტიკულირებული და მკაფიოდ გამოხატული პოზიცია არ გვინახია. ჩვენ ვიცით, რომ მათი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ რუსეთის არმია უნდა შეჩერდეს, თუმცა ჯერჯერობით ჩვენ არ გვინახია განაცხადი და ესეთი თანამიმდევრული მიდგომა იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის არმია უნდა დამარცხდეს და თქვა რა პირობებზე უნდა მოხდეს აი ეს ყველაფერი. ბოლო პერიოდში უკრაინის კონჩეტევის შემდეგ განსაკუთრებით საყურადღებო რაც არის დასავლეთის აკადემიურ წრეებში, ჩემი აზრით არის ერთი ტენდენცია, რომელიც ამბობს, რომ აი ამ თქვა აზრის მიმდევარი ადამიანები, რომლებიც მანამდე სხვადასხვაშორის უფრო სკეპტიკურად უყურებდნენ ნატოს აღმოსავლეთის გაფართოების პროცესსაც და გარკვეული რეზერვაციები ჰქონდათ იგივე საქართველოს საკითხთან მიმართებით, არის ის, რომ ეს ადამიანები ახლა მიანიშნებენ იმაზე, რომ უკრაინის კონფლიქტის ეფექტური გადაწყვეტა შეიძლება მხოლოდ იყოს უკრაინის რაიმენაირი ფორმით ნატოში ინტეგრაცია, ხო? და მათ შორის დევიდ პეტროუსმა ისაუბრა ამაზეც, რომ სხვანაირად, თქვა, სხვა განლაგებაში თუ ეს არ იქნება გარანტირებული, თქვა, ნატოს მხრიდან და ნუ აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში იგულისხმება ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ფაქტორი, სხვა შემთხვევაში ყოველთვის ეს დარჩება მაინც ესე რომ თქვა რაღაცნაირ მეტნაკლებად სისწინარე კონფლიქტა და შესაბამისად გაწყვეტა მხოლოდ შეიძლება იყოს და ამ ნაწილში ნამდვილად ჩვენთვისაც იხსნება თქვა ეს ფანჯარა რაღაცნა შესაძლებლობების და აქ მნიშვნელოვანია ისიც, რომ რაღაც ისტორიულ პარალელს რო გადავხედოთ, ჩემი სუბიექტური აზრით 90-იან წლებში ამ ქვეყანას ჰქონდა მართლაც საუკეთესო შანსი იმისთვის, რომ გასულიყო სამშვიდობოს რაღაცნაირად და ეს უსაფრთხოების საკითხი მოგვეგვარებინა და გვესარგებლა იმ რაღაცა ისტორიული სისუსტით, რუსეთის იმპერიის დასუსტებით. Da, ჩვენ ეს ვერ მოახერხეთ და უკვე 2008 წელს, როდესაც თქვათ ჩვენ მივედით აი ამ მიჯნაზე, როდესაც ჩვენ მზად ვიყავით ნატოში გასაწევრიანებლად და თქვათ ამ მიმართულებით ნაბიჯების გასადგმელად, მაშინ უკვე რუსეთის ფაქტორიც გეოპოლიტიკურად შეგახსენებთ, რომ ეს არის უკვე თქვათ მიუნხენის ცნობილი გამოსვლა ვლადიმერ პუტინის, რომელიც ითვლება აი რაღაცა დასავლეთთან დაწყებული ცივი ომის საწყის წერტილად უკვე წარმოთქმულია. თქვათ 90-იან წლების მეორე ნახევარში რუსეთში მომხდარი აი ამ დევალვაციის ფონზე გაიაფთა რუსული ექსპორტი და წლიდან წლამდე იზრდება თქვათ რაღაც ნავთობის ფასები და ჩინეთიდან გაზრდილმა მოთხოვნამ გააცოცხლა თქვათ ეს ძველი საბჭოთა გიგანტური საწარმოები, რუსეთის ცხოვრების დონე რუსეთში წლიდან წლამდე იზრდება, ვლადიმერ პუტინის ძალაუფლება უკვე 2007 წლისთვის პრაქტიკულად სრულად არის კონსოლიდირებული და აი ამ მომენტში ის უკვე საკმარისად ძლიერად გრძნობდა თავს იმისთვის, რომ თქვა დასავლეთისთვის მოეხვია საკუთარი წესები, ეკარნახა ყოველ შემთხვევაში რამიმცდელობა ქონოდა მიმართულებით და აქ საინტერესო არის ასევე აჭარის მაგალითი. სხვა არ ვიცი წინა პანელებზე იყო თუ არა ამის შესახებ საუბარი, თუმცა აი თუ რო გავიხსენოთ მაგალითად 2004 წლის ამბები აჭარაში და მაშინ გავითარებული მოვლენები, ხო, ანუ აქ თუ ვისაუბრებთ იმაზე, რატო ვერ მოახდინა, ხო, მაშინ რუსეთმა თქვათ აი ამ კარტის გათამაშება, აქ შეიძლება რამდენიმე ფაქტორი გამოკვეთოთ და თქვათ მეტნაკლებად გამოვიყვანოთ ის მიზეზები, თუ რატო დასრულდა აი ეს თქვათ ასლან აბაშიძის რეჟიმის პრობლემა. ეს მშვიდობიანად ჩემი აზრით აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ისიც, რომ თვითონ რუსეთი არ გრძნობდა საკმარისად ძლიერად თავს იმისთვის, რომ თქვათ რაიმე ახალი პროვოკაცია და ახალი ავანტურა წამოეწყო რეგიონში და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ისიც, რომ ალბათ ეთნიკური ანკლავის არარსებობამაც ეს ამოცანა მათთვის კიდევ უფრო მეტად გაართულა. აქედან გამომდინარე ყველა იმ მოქმედებას და იმ ნაბიჯს, რასაც ჩვენ დღეს ვდგავთ ან არ ვდგავთ, ამას შესაძლოა ჰქონდეს ძალიან მაღალი ფასი
უახლოეს მომავალში, როდესაც ეს კონფლიქტი დასრულისკენ წავა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სამხედრო ექსპერტი ჩემთვის პატივსაცემი და ზოგადად რესპექტაბელური სამხედრო ექსპერტები მიუთითებენ, რომ ეს ომი კიდევ კარგახანს არ დამთავრდება და შემდეგ უკვე წამოწყებული პროცესი, ვთქვათ, რაღაცა კონფლიქტის დასრულების კიდევ უფრო მეტად გაიწელება, მე მგონია, რომ ჩვენ გაცილებით უფრო მეტი რამ შეგვეძლო აი ამ კონფლიქტში უფრო მეტად შეგვეძლო პოზიციონირება, მათ შორის ბატონმა სერგიმ რაც ახსენა, თქვათ, იგივე აფხაზეთის თემა და მათ შორის რაც არის, ხო, აი ამ შეკრების ერთ-ერთი მიზეზიც ეს წამოწყებული კამპანია გენოციდის, ეს ყველაფერი იყო უფრო მეტად ისეთ რაღაცები, რაც ჩემი აზრით ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა და ამ ნაწილში ჩვენ კარგავთ ძალიან ბევრ დროს და უფრო მეტ შესაძლებლობას და შესაძლოა აღმოაჩინოთ თავი ისე როგორც აღმოაჩინეთ 2008 წლის აპრილში, როდესაც თქვათ, ეს ისტორიული შანსი გაფუჭდა და დღეს ხედავთ მათ შორის იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც თავის დროზე დასავლეთში წინააღმდეგები იყვნენ ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების, ხედავთ, რომ ეს რეალიზმის სკოლა ეგრეთ წოდებული, რომელიც ძალიან პოპულარული იყო დასავლეთში 24 თებერვლის შემდეგ პრაქტიკულად ამ სკოლისგან და ამ მიდგომისგან არაფერი დარჩა და არანაირი არგუმენტი აღარ დარჩა. შესაბამისად, დღეს, როდესაც ის ადამიანები, რომლებმაც თავის დროზე მათ შორის შეცდომა დაუშვეს რუსეთთან მიმართებით, ისინი არიან გადააზრების პროცესში, ეს ნამდვილად წარმოადგენს ძალიან დიდ ისტორიულ შანს, რომლის არ გამოყენებაც იქნება დანაშაულებრივი, ჩემი აზრით, მომავალი თაობების წინაშე. დიდი მადლობა ბოდიში, რომ შეგაწყვეტინეთ, მაგრამ კითხვა-პასუხის რეჟიმში კიდე გვექნება საშუალება, რომ განვავრცოთ. Შემდეგი სპიკერი გიორგი არზიანი, თბილისის სოციალური კვლევების სკოლიდან. Ის საინტერესოა ახლა კონკრეტულად ვისაუბროთ, ჩემი აზრით, რა გამოწვევები არსებობს ამ სტატუს-კოს ცვლილების, დეოკუპაციის, დევნილთა უკან დაბრუნების კუთხით და თქვენი შეფასებით, რა სცენარები შეიძლება განვითარდეს დეოკუპაციის, ამ შემთხვევაში აფხაზეთის დეოკუპაციის თვალსაზრისით. Კი ბატონო, გამარჯობა. Ორი სიტყვით გეტყვით ჩვენი ორგანიზაციის შესახებ. თბილისის სოციალური კვლევების სკოლა არაკომერციული კვლევითი ორგანიზაცია, რომელიც ფინანსდება კრაუდფანდინგით. ანუ ვართ ესეთი გრასრუტ ორგანიზაცია. უმეტესობა ჩვენი მკვლევრების არიან თვითონ დევნილები და მეც ვარ სოხუმიდან დევნილი. Ჩვენ დღეს საინტერესო დისკუსია გამოსვლები ჰქონდა, ბევრი თემა ვახსენეთ და სულ საუბრობთ იმაზე, რომ რაღაც წარსულ სათანადო დრო არ არის დათმობილი, ან ჩვენ არ გვაქვს განხილული ბევრი თემა, მაგრამ მე მგონი რეალურად ყველაზე ნაკლები საუბარი ჩვენ გვაქვს მომავალზე. Ჩარჩო კონცეფციების მნიშვნელობა დიდია, მაგრამ დროა დავიწყოთ ფიქრი კონკრეტულ თემებზე და კონკრეტულ შემოთავაზებებზე. Რა არის ჩვენი მოლაპარაკებითი პოზიცია, მაგალითად რუსეთთან, მაგალითად მათ შორის ევროპასთან, ამერიკასთან და თვით აფხაზებთან. Მოდი წარმოვიდგინოთ ყველაზე პოზიტიური, ოპტიმისტური გეოპოლიტიკური სცენარი. Და თქვენი აზრით, მზად ვართ ჩვენ თუ არა ამ სცენარისთვის? Და თუ არა, რატომ? Მე წარმოვიდგენია, რომ ჩვენ გვაქვს ძირითადი პრობლემა შემდეგში, უფრო სწორად ორი პრობლემა. Პირველი პრობლემა პოლიტიკის დონის პრობლემა და მეორე პრობლემა მენეჯმენტის პრობლემა. Ანუ პოლიტიკის პრობლემა, ჩვენ არ გვაქვს კაფეო ჩამოყალიბებული ის თუ რა გვინდა დეოკუპაციის შემთხვევაში, ან მათ შორის ის თუ როგორ ხედავთ ამ დეოკუპაციის პროცესს. Და მენეჯმენტის პრობლემა კლასიკურია. Არ ვიცით, რამდენად შევძლებთ ამ ჩვენი გადაწყვეტილებების განხორციელება და სწორი იმპლემენტაცია. შესაბამისად, მე მინდა ვისაუბრო აი კონკრეტულ სცენარებზე და ყურადღება ჩვენ თქვათ გამოსვლის ფოკუსი იქნება მომავალი საარჩევნო სისტემა. Თუმცა დავიწყებ იქით, რომ ჩვენ უნდა შევიმუშაოთ და მაგაზეც მიდის მუშაობა ჩვენთან, ჩვენ NGO-ში, დეოკუპაციის სამოქმედო გეგმა. Ანუ თუ როგორ ვიბრუნებ კონტროლს ტერიტორიებზე და როგორ ბრუნდება ამ ტერიტორიაზე დევნილი მოსახლეობა. Შემდეგი საკითხი არის, რომელზეც ჩვენ ასევე მუშაობ და ალბათ ცალკე მოხსენება იქნება საჭირო მაგაზე. Არის რესტიტუციის საკითხი, ანუ როგორ უნდა გადაიჭრას ქონებასთან დაკავშირებული დავები, იმიტომ რომ ეთნიკური კონფლიქტის შრე, რომელიც უდავოდ არსებობდა,
დიდწილად შეიძლება გაქრეს რუსეთის ფაქტორის გაქრასთან ერთად, იმიტომ რომ ეს იყო მთავარი, ვთქვათ, ინვესტორი ამ კონფლიქტისა და მე ჩვენი ისტორია მხოლოდ უამრავ მაგალითს გვიჩვენებს იმისა, თუ როგორ ეს ვთქვათ, ბევრი ეთნიკური თუ ისტორიული კონფლიქტი და მინდა ვახსენო, რომ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი არ არის ასე ვთქვათ ისტორიული კონფლიქტი, ხო, დიდი ისტორიის მქონე კონფლიქტი, მარტივად შეიძლება გადაიჭრას. Და მთავარი პრობლემა არის აი დევნილების საკუთრება და კონკურენტული, ასე ვთქვათ, უფლებები ამ უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ საკუთრებაზე. Da, შემდეგი არის დევნილი მოსახლეობის დაბრუნების შემთხვევაში, შემდგომ როგორ უნდა ჩავატაროთ სწორი არჩევნები, როგორ უნდა წარმართოთ სწორად დემოკრატიული პროცესები. Ეს მოხსენებაც ალბათ ცალკე საჭიროებს, მაგრამ მოკლე შესავალს გავაკეთებ. Როგორც გახსოვთ, წინა საარჩევნო სისტემა ითვალისწინებდა კვოტებს, კვოტირების სისტემას, 26-11, 28 დეპუტატი იყო ეთნიკურად აფხაზი წარმომადგენლობის, 26 ქართველი, 11 სხვა ჯგუფების. Და ეს სისტემა იყო შემოღებული იმისთვის, რომ ჩვენ გვეშოვა გარკვეული კომპრომისი რადიკალურად განწყობილ აფხაზ პოლიტიკურ ელიტებთან. Სამწუხაროდ ეს სისტემა ვერ იმუშავა. Da, ამავე დროს აი ამ კონფლიქტი გაჩერებულ მდგომარეობაში საკმაოდ დიდ ხანს გრძელდება უკვე და შესაბამისად დაბრუნების და დეოკუპაციის შემთხვევაში გარკვეული დათმობები იქნება ჩემი აზრით გარდაუვალი. დევნილი მოსახლეობის დაბრუნების შემდგომ ისევ კვლავ მე ვარაუდობ, რომ ქართული მოსახლეობა იქნება უმრავლესობაში, შესაბამისად რა გრჩება ჩვენ პროპორციული სისტემა, თქვათ, რომელიც ავარაუდოთ არ იქნება მიღებული არ მხოლოდ აფხაზური საზოგადოების მხრიდან, არამედ ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდანაც, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევძლებთ გარანტიების, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა, რომ აფხაზური პოლიტიკური ინტერესები იქნება სათანადოდ დაცული. Შესაბამისად, ასე თუ ისე რაღაც გარკვეული მოდიფიკაცია ამ კვოტირების სისტემა სჭირდება. მეორე ვარიანტი არის პარტიული კვოტირების სისტემა. Მაგრამ ესეც სისტემა საკმაოდ, ანუ რამდენიმე გამოწვევა არსებობს, ჯერ ერთი პარტიული დემოკრატიის თვალსაზრისით, მერე ჩვენი ვალდებულება გენდერულ კვოტებთან დაკავშირებით. Და რაც თავარია, კვოტები არის დისკრიმინაცია, ერთი მხრივ ნეგატიური, მეორე მხრივ პოზიტიური, ესე იგი ვის ხარჯზე ჩვენ ვაწესებთ ამ კვოტებს. Და რაც თავარია, უფრო პოლიტ მეცნიერული საკითხი, ხო? Თქვათ, ეს საკითხი დაკავშირებული ესენციალიზმის პოლიტიკასთან, ანუ რამდენად აუცილებელი იყოს, ანუ რამდენად აუცილებელია, რომ კონკრეტული ჯგუფის ინტერესების დამცველი იყოს ამ ჯგუფისვე წარმომადგენელი. Მე ვთქვი, რომ ეს ბოლო გამოწვევა, მაგრამ რეალურად მეოთხეც შეიძლება ავსახოთ, ვთქვათ, ვისაუბროთ ამაზე, რომ კვოტირების სისტემა სავარაუდოდ არ შექმნის ისეთ გარემოს, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ მოვახდენთ ამ კვოტირების სისტემის ფარგლებში შერიგება და რეინტეგრაცია, როცა ეს კონკრეტული კვოტები იქნება შენახული, ვთქვათ, კონკრეტული ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებისთვის, აუცილებლად გამოჩნდება ეგრეთ წოდებული ეთნიკური ანტერპრენერობის მცდელობა, რომ გამოიყენოს კვოტები, ასე ვთქვათ, შენი პოლიტიკური ინტერესების სასარგებლოდ და მოახდინო ამ ეთნიკური საკითხით მასების მობილიზება. Შესაბამისად, მე მოვიფიქრე, ასე ვთქვათ, მესამე სავარაუდო კონცეფცია, რომელიც ეფუძნება, და მითხარი თუ ამოვწურე ჩემი დრო, რომელიც ეფუძნება მრავალ მანდატიან მაჟორიტარულ ოლქებს მინიმალური საარჩევნო ბარიერით და ასევე წილისყრის მექანიზმებით.
ძალიან ზოგადად, ანუ ეს ბოლომდე დათვლილი არ მაქვს, მაგრამ რამდენად გეტყვით, ერთ-ერთი ამ მოდელის ქვე მოდელი არსებობს შემდეგი, რომ ჩვენ ვუბრუნდებით საბჭოთა დროინდელ რეგიონულ გადანაწილებაზე შიგნით აფხაზეთში, სადაც არსებობდა 6 რეგიონი, ანუ არსებობს 6 საარჩევნო ოლქი. Თითო ოლქიდან თითო ოლქს ექნება 3 წარმომადგენელი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის პარლამენტში. Რომელიც იქნება შემდეგი პრინციპით არჩეული. Პირველ ადგილზე გასული კანდიდატი ავტომატურად თითო ოლქში პირველ ადგილზე გასული კანდიდატი ავტომატურად გახდება ადგილობრივი პარლამენტის წევრი. ხოლო მეორე ორ ადგილზე ჩატარდება წილისყრა, მაგრამ მხოლოდ იმ კანდიდატებს შორის, ვინც გადაალახავს მინიმალურ საარჩევნო ბარიერს, თქვა 5%-იან ბარიერს. Da, tu am წილისყრის გამარჯვების შემთხვევაში ამ ადამიანს არ ექნება იმის შესაძლებლობა, რომ მიიღოს მონაწილეობა შემდეგ საარჩევნო წრეში და მიიღოს იგივე მონაწილეობა წილისყრაში, იმიტომ რომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ როტაციის პრინციპი იმუშავებს და ყველა ჯგუფს ექნება რეალური შანსი და აგულისხმობს სწორად რომ შანსი გახდეს კონკრეტული ოლქის წარმომადგენელი. Ეს 5%-იანი მინიმალური საარჩევნო ბარიერი რას გულისხმობს, რომ ჩვენ შედეგად მივიღებთ ძალიან ჭრელ რეგიონს. Და შესაბამისად იმ, ვთქვათ, იდენტობის ან ჯგუფებათა დაყოფა საზოგადოების დაყოფა, ანუ გაგვირთულდება მრავალ ეთნიკური რეგიონია, ასევე მრავალ, ვთქვათ, სოციალური ფენის წარმომადგენელი იქნება ამ რეგიონში. შესაბამისად ყველასთვის ჩვენ ვერ გვექნება მზად განსაზღვრული კვოტა. Და მე მგონი მე უკვე გადავაჭარბეთ შემ დროს და ძალიან, ვთქვათ, შევაჯამებ. ამოცანა შემდეგია, რომ მინიმალური ბარიერი ნიშნავს, რომ ნებისმიერ ჯგუფს, რომელიც შეიძლება არსებობდეს ან გაჩნდეს, ექნება შანსი, რომ გადალახოს ეს მინიმალური ბარიერი და შემდგომში მიიღოს მონაწილეობა წილისყრაში. წილისყრის მონაწილეობა, წილისყრა, ასე რომ ვთქვათ, რეალურად არის ყველაზე დემოკრატიული პროცესი. დანარჩენი არის კუნთების თამაში და მასების მობილიზება საარჩევნო ოლქთან. შესაბამისად, მე წარმოვიდგენია, რომ რამდენიმე ღირებული პოლიტიკური იდეა იკარგება იმის გამო, რომ პოპულისტურად ვერ იმარჯვებს კონკრეტულ პოლიტიკურ ბატალიებში. შეჯამებისთვის გეტყვით შემდეგს, რომ ეს თემა ძალიან დიდია, ვრცელ შესავალს საჭიროებს, ასევე განმარტებას. ეს ამ სისტემას აქვს როგორც თავისი, ვთქვათ, უარყოფითი მხარეები და გამოწვევები, მაგრამ ბევრი დადებითი. Პრინციპში მგონია, რომ უმეტეს წილად SWOT ანალიზი ჩვენ გვაქვს გაკეთებული და დეტალურად შემიძლია ვისაუბრო მაგაზე მოგვიანებით. Კი ბატონო, შევხვდეთ. Ხო, მესმის და ეს არის, ხო. Დიდი მადლობა. Როგორ? დათბობა რაში არა, დავთმოთ ან მძიმე უნდა ისეთი სისტემა შევიმუშაოთ, რომელიც უზრუნველყოფს ძლიერ გარანტიებს ყველა ჯგუფისთვის და მისცემს. Ეს მე მგონი შეგვიძლია კითხვა-პასუხის დროს გავაგრძელ, გავავრცოთ, კითხვები იქნება დარწმუნებული ვარ, ერთი სპიკერი დაგვრჩა და დავასრულებთ ჩვენს მოხსენებებს. გიორგი გობრონიძე, სამართლის და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის გენერალური მდივანი. ეს ბოლო მოხსენება არის და ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება, რომ ერთი მხრივ თუ მიმოიხილავთ
Raguast Allah, cam de tarsul magamut stile, bam, da, am ahal reelu bași, rogorț imkutrit, raheli supleba, tarisa, cartoelu și rogorit supleba, ciuens garsem, șemo, geopoliticuri, uitareba, ciuens risiga, keteba, șeguzlia, dar ra mecanisme, biceguzlia, rom, abhazati status quo, șeguzlia, erti damat abitic, ithot, mecnebo, dar asta ce mi-a zis, a interesul rușeve, hot, trez, rusatis, da sust eba. Შეიძლება გვიხარია ყოველას, მაგრამ კარგი იქნება თუ იმასაც ვისაუბრებთ, რა რეგიონალურ ან გლობალურ საფრთხეებთან შეიძლება იყოს ასევე დაკავშირებული ეს პროცესი. კი ბატონო, მოგესალმებით ყოველას, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, ჩემთვის პატივია თქვენ წინაშე გამოსვლა. Da, კითხვები არის ორივე ძალიან საინტერესო. Პირველი, რა გვასწავლა წარსულმა გაკვეთილებმა და რა გვასწავლა კონფლიქტებმა. Ამაზე მაქვს მოკლე პასუხი ერთ სიტყვიანი და მინდა ამაზე ცოტა სხვადასხვა ვისაუბროთ. Მოკლე პასუხი არის, რომ თუ გადავხედავთ სახელმწიფოს გამოცდილებას და ქცევას დღეს, რასაც ვაკეთებთ ჩვენ და რა დასკვნები გვაქვს გამოტანილი ჩვენი უახლოესი წარსულიდან, პასუხი არის არაფერი. Არაფერი სერიოზული და არაფერი ისეთი, რომელზე ჩვენ შეიძლებოდა დაგვეშენებინა ჩვენი სამომავლო პოლიტიკა და რატომ. Უპირველეს ყოვლისა, მოდი შევხედოთ, რა შეიძლება ესწავლებინა. Ხო ჩვენ ზოგადად არ გვიყვარს ისტორიის გაკვეთილების სწავლა და ჩვენ ვერ ვისწავლეთ გაკვეთილები საბჭოთა კავშირის დაშლის მომენტში, ვერ ვისწავლეთ ცხვისი შეცდომებით და სამწუხაროდ ვერ ვისწავლეთ საკუთარი შეცდომებითაც, იმიტომ რომ ჩვენ დაუშვით ფუნდამენტური შეცდომები თავის დროზე სახელმწიფოებრივი აღმშენებლობის პროცესში, მაშინ როდესაც უნდა ყოფილიყავით დაკავებული ინსტიტუტების მშენებლობით, დაკავებული ვიყავით სამოქალაქო ომით, შეიძლება ესე ვთქვათ. Amis paralelurat midio da ori etnoteritoriuli conflicti romelic iqo orkestrirebuli Rusetis Federatsiis mier. Shesabamisad es iqo pirveli gakvetili romelic unda gvesavla da samtsukharo dakedan daskna ver gamovitanet ver davarkvit verapers tavis saheli da pirveli shedegi amis iqo is rom 2008 qlis Rusetis intervensiis shemdeg gasuli ari ukve ramdeni tseli 14 tseli da akhloobit da kidev savt kitkhvas tu vin daiqo omi. Anu modi shevkhedot ro ak chven ar gvetqoba ro ragatsa დასკვნები გვაქვს გამოტანილი ყოველ შემთხვევაში ან საკუთარ შეცდომებზე გვაქვს ნასწავლი. Ზოგადად, თუნდაც აი მეცნიერულად რო შევხედოთ საკითხს, როდესაც საუბრობთ ომზე, უნდა დავსვათ ძალიან მარტივი კითხვა 90-იან წლებში თუნდაც. Აი ქართველებმა ისევ დავიწყეთ ომი აფხაზების წინააღმდეგ, ჩავიდინეთ საშინელი დანაშაულები, მაშინ კითხვა სახელმწიფო არის სუვერენული და ძალის მონოპოლია ერთადერთი სახელმწიფო. Საიდან მოვიდა იარაღი, რამაც მისცა საშუალება აფხაზურ მხარეს, რომ ეწარმოებინა სრულმასშტაბიანი ომი. Საიდან მოვიდა იარაღი, რამაც მისცა საშუალება აჯანყებულებს თბილისში ეწარმოებინა თბილისის ომი. Საიდან მოვიდა იარაღი, რამაც მისცა საშუალება ოსურ მხარეს ეწარმოებინა შეიარაღებული საბრძოლო მოქმედებები საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების წინააღმდეგ. Ეს ყველაფერი მოვიდა რუსული სამხედრო ბაზებიდან კავკასიის რეგიონში, სამხრეთ კავკასიის სამხედრო ოლქიდან, ზაკვოდან, ეგრეთ წოდებული, ისევე როგორც მოდიოდა თანხები მოსკოვიდან თავის დროზე. Ეხლა როდესაც კითხვები ჩდება, ვინ დაიწყო ომი რუსეთ-საქართველოს შორის 2008 წელს თუნდაც. Და აი იქაც ჩვენ ვიდანაშაულებთ თავს, რომ ჩვენ დავიწყეთ მოქმედებები, ისე უნდა დავსვათ კითხვა 2004 წლის შეთანხმების შემდეგ, როდესაც ბატონი ჟვანია აწერს ხელს ცხინვალის რეგიონის წარმომადგენლებთან ერთად დემილიტარიზაციის შესახებ დაგომისის მეორე ხელშეკრულებას გულისხმობ. Ratom აღმოჩნდა ცხინვალის რეგიონში 120 მმ კალიბრზე მსხვილი საარტილერიო დანადგარები, რომელთა წესით ამ რეგიონში არ უნდა ეარსებოდა და რომლებიც 8 აგვისტომდე ახორციელებდნენ შეტევას ქართულ პოზიციებზე. Anu, tu 8 აგვისტოს ან 7 აგვისტოს ღამით დაიწყო ქართულმა არმიამ სამხედრო მოქმედებები, რა ხდებოდა მანამდე და რატომ იყო იარაღი, რომელიც არ უნდა ყოფილიყო საერთაშორისო ხელშეკრულების თანახმად რეგიონში წარმოდგენილი? Და მეორე, თუ ამას განვიხილავთ რუსეთის განზომილებაშიც, საბოლოო ჯამში როგორ აღმოჩნდა, რომ საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა ისევ და ისევ ვინ დაიწყო ომი, კითხვას რომ უპასუხოთ, დაიწყეს ომი რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს ტერიტორიაზე 58 არმიის ავანგარდთან, რომლის მუდმივი დისლოცირების ადგილი არის კავკასიონის ქედის ჩრდილოეთით. Და ელემენტარულად რომ შევხედოთ ამ ყველაფერს, როდესაც ისინი აღმოჩნდნენ ქართული არმიის დარტყმის ქვეშ, იმყოფებოდნენ უკვე ძარის გზაზე. Ან მეორე, რა სასწაულით ახერხებს 42 სადესანტო დივიზია საბრძოლო მოქმედებების დაწყებიდან 2 საათის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადმოკვეთას? 42 სადესანტო დივიზიის ადგილი არის ფინეთის საზღვართან კარელიას ოლქში და უფრო ადვილი დასაჯერებელია, რომ პუტინს შეურლია წყალი აქციო ზღვინოდ, ვიდრე ის, რომ რუსულ არმიას ისტორიულად შეუძლია, რომ აგრესიაზე პასუხოთ დივიზიის მობილიზება და გადასროლა ფინეთიდან კავკასიაში და მერე საქართველოს ტერიტორიაზე მოახდინოს 2 საათში. Ეს არის წარმოუდგენელი ზღაპარი. 12000-იან შენერზე გვაქვს საუბარი, თავისი მძიმე ტექნიკით, თავისი ზურგის მომარაგებით, თავისი აღჭურვილობით, სამხედრო საველე ინფრასტრუქტურით და ასე შემდეგ. Anu,
elementarul sakit chiar argbac, ce în consensus, gergerobit, martiu, kithoebzes, dar nebis mirșem trevași. Agresia și irdeba, pirul rici politicului poziția. Tu sau grob de ocupația ze, unde sau grob de ocupații, mimar ține arm de gobazeț. Dar ține arm de goba, eronul doneze unde ar se bobdes. Eronul doneze ține arm de goba, veri ar se bebs tu araris. Martiu, consensus, ai am trivialul kithoebzeski, emitorul elementarul sakit chiar. Ce în arm gelob, tragața, teoria ze, sari, zusti pactebi, concretul adarit, snobili. Saborte numrebit, maciori, romel ma tehnicam da, romel ma dana copma, romel saadze gadmolaha, sakartolo sahemtipo, sazvari da, rodis da itsko, sabzolo, mokmedebebi, macine armdek. Ezerti sakit, hirači, eba upro parto gakwetils. Čo ni se vera perivis saulet, imitoro, dres metum kitraut. Okupirebul teritorie bze saubaris da guia nebulia, imitoro, es teritorie biagarari, okupirebuli, klasikuri gagebit, oriata stutmetis li šemdek, čo ni saheze guak saertot, aneksirebuli regionebi, ma šemdek raz gaporm da, helšekrulebebi, egrec odebuli, partnerobisa da, მოკავშირეობის და ინტეგრაციის და მოკავშირეობის შესახებ ცხინვალის, სოხუმისა და მოსკოვის ხელისუფლებებს შორის და აქედან ყველაზე საინტერესო მომენტი ის არის რომ ის ფორმალური დეფაქტო სუვერენიტეტის ნიშნებიც კი რომელიც ჰქონდა აფხაზეთის ან ცხინვალის რეგიონს თუნდაც აი ძალის მონოპოლია ავიღოთ ხო გაქრა ფინანსური სისტემა მთლიანად ინკორპორირებულია დღეს რუსეთის ანალოგიურ სისტემაში, ხოლო იქ დისლოცირებული შენაერთების სამხედრო პირდაპირ ექვემდებარება რუსეთის თავდაცვის სამინისტროს, ისევე როგორც სამართალდამცავი ორგანოების სრულ ჰარმონიზაციაშია მოყვანილი და თუ შევხედავთ ბოლო-ბოლო ახალი კურატორი ვინც არის დღეს აფხაზეთის, კი ასლან ბჟანი არის პრეზიდენტი, მაგრამ ჩვენ გაცილებით მეცხედავთ ინა ლარძიმბას, ისევე როგორც ცხინვალის რეგიონში პირდაპირ ხდება კადრების მოვლინება მოსკოვიდან და დღეს არათუ ეფექტური კონტროლი ხორციელდება რეგიონში რუსეთის ფედერაციის ხორციელდება პირდაპირი კონტროლი, როგორც ჩვეულებრივი ადმინისტრაციულ ტერიტორიული ერთეულის. Აქედან გამომდინარე, მე მგონი საუბარი იმაზე, რომ კონფლიქტს გააჩნია რამოდენიმე ფაზა და ცალკე გვაქვს ქართულ-რუსული, ცალკე გვაქვს ქართულ-აფხაზური და ცალკე გვაქვს ქართულ-ოსური კონფლიქტი უკვე არის დაგვიანებული ამაზე ლაპარაკი. Კი, ეს ასე იყო 90-იან წლებში, მაგრამ დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს ძალიან კონკრეტულად ქართულ-რუსული კონფლიქტი აფხაზური და ოსური შემადგენლით. Შესაბამისად, ამასაც უნდა დავარქვათ საკუთარი სახელი და აქედან გამომდინარე უკვე ჩდება საერთოდ რთულია საუბარი იმაზე, რა დასკვნები გამოვიტანეთ ჩვენ ამ ყველაფრიდან, იმიტომ რომ რა ვისწავლეთ, ხო თუნდაც ჩვენ წინააღმდეგ განხორციელებული ეთნიკური წმენდის, ჩვენ წინააღმდეგ განხორციელებული გენოციდის, ჩვენ წინააღმდეგ გატარებული სანქციების შესახებ. Ანუ პრაქტიკულად ჩვენ ვერ გვასწავლა ისტორიამ ვერაფერი, თუნდაც აი დღესაც რომ მიდის საუბარი, გავაღიზიანოთ მოსკოვი თუ არ გავაღიზიანოთ, გაღიზიანდება თუ არა მოსკოვი. მოსკოვი არ არის ესეთი ნევროზიანი მეზობელი, რომელსაც ხმაური აღიზიანებს, ხო? მოსკოვს აქვს თავისი ძალიან კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგი და ამ დღის წესრიგში საერთოდ არ შედის საქართველოს სუვერენიტეტის არსებობა. Შეიძლება ესეც წარმოვიდგინოთ და მთავარი რაც ვერ ვისწავლეთ არის ის, რომ რუსეთს არასდროს შეუხედავს არც საქართველოსთვის, არც უკრაინისთვის და არც რომელიმე პოსტსაბჭოთა ქვეყნისთვის, როგორც სუვერენული მეზობლებისთვის, ის უყურებდა მათ ყოველთვის როგორც ტერიტორიულ დანაკარგს. ეხლა პირადი გამოცდილებით გეტყვით, როდესაც მე მქონია რუს კოლეგებთან ურთიერთობა, არც კი მოერიდათ ელემენტარულად ეთიკის, აკადემიური რაღაც რდილობის ფარგლებში მაინც რომ პირდაპირ არ ეთქვათ რომ ჩვენ არ მოგწონს როცა ამერიკელები ჩვენს ბოსტანში იკეკებიან. Ანუ იქ ვზივართ საქართველოს წარმომადგენლები, ანუ ამაზე მიიღეს მათ შესაბამისი პასუხი რა თქმა უნდა, მაგრამ არ ერიდებათ, იმიტომ რომ შინაგანად ეს მათთვის იმდენად ორგანულია, რომ განგვიხილონ როგორც მათ ზურგს უკან არსებული ბოსტანი, რომ ამას არ ერიდებიან, გონიათ რომ ძალიან ჩვეულებრივ რაღაცას ამბობენ. Ეს ერთი საკითხი. Მეორე ყველაზე საგანგაშო რაც არის, ხო ამას კიდე გადაიტანს კაცი, ჯერ კიდევ 2008 წელს, როდესაც 2008 წელს, როდესაც აი ძალიან მარტივად ბუქარესტის სამიტი იყო და აკაც შეეხო ამ თემას, პუტინმა ახსენა ძალიან საშიში ფრაზა ზოგადად. Da, ეს ფრაზა იყო შემდეგი, რომ საქართველო გასაგებია, მაგრამ უკრაინა ხომ საერთოდ ხელოვნური სახელმწიფოა. Ანუ აქ უკვე გამოიკვეთა მისი მიდგომა და დამოკიდებულება მეზობლებთან მიმართებაში და შესაბამისად უკვე აი აქ უნდა ყოფილიყო პირველი ნიშნები იმისა, რომ ეს კაცი და ეს სახელმწიფო არ უყურებს მეზობლებს, როგორც მეზობლებს და როგორც სუვერენულ ერთეულებს, რომ მათთან შეიძლებოდეს მოლაპარაკება. აქედან გამომდინარე, რა უნდა გვესწავლა ის, რომ პირველი მათთან მოლაპარაკება რთულია და ამ პოზიციით პრაქტიკულად შეუძლებელი და ელემენტარულად ჩვენ არ გვაქვს კონსენსუსი და კონსოლიდაცია, რაც ძალიან გჭირდება. ეს ძალიან მარტივი პასუხი და მეორე ნაწილზე უკვე დისკუსიის რეჟიმში სიამოვნებით ვისაუბრებ. Მადლობთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. Ეს იყო ჩვენი სპიკერების მოხსენებები. როგორც ხვდებიან, მეორე და მესამე პანელის კითხვა-პასუხი შეჯამდება, ხო? Машин და ხო, მაშინ შევკრიბოთ კითხვები და მეორე პანელის პანელისტებიც.
Ho, ma, ja se osmas. Პირველ რიგში, დიდი მადლობა ინიციატორებს საერთოდ ამ პროექტისა, ბუჩამდე იყო საქართველო, მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან დროული და უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისათვის მთელი ამ 30 წლის განმავლობაში პოსტსაბჭოთა პერიოდში რაც ხდებოდა ჩვენს თავს, რაც ჩვენი დიდი მეზობლის წყალობით დაგვეწია ყველა ის უბედურება. პრინციპში იქნება ჩემი აზრით ამ პროექტით ერთგვარად რაღაცნაირად ჯავრი ამოყრილი შეიძლება ასე ითქვას თუ მივიდა ლოგიკურ დასასრულამდე ეს პროექტი, რაც მიზანია რომ ყოველ შემთხვევაში თუ დასავლეთმა არ აღიარა მსოფლიო ცივილიზებულმა იქ მომხდარი გენოციდი, სიმართლე მაინც რომელიც აქამდე მიჩქმალული იყო საგულდაგულოდ გამოვა სააშკარაოზე და უკვე ხდება ეს ყველაფერი, უკვე რამდენიმე სტატია საერთაშორისო პუბლიკაციებში ამის შესახებ, ეს უკვე დიდი გარღვევაა ჩემი აზრით და ყველას დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ საქმის ინიციატორებს და მონაწილეებს, მართლა უდიდეს საქმეს აკეთებთ ჩემი აზრით და ყველა მეს უნდა დავაფასოთ. ახლა რაც შეეხება ჩემს მოსაზრებას პირველი პანელის შესახებ, მაშინ ვერ მოვახერხე აზრის გამოთქმა და აი ნახსენები იყო მოსალოდნელი რაღაც საფრთხე თითქოს როცა სიმართლეზე ყველაფერზე ბოლომდე ითქმება სათქმელი, რომ თითქოს რაღაც სეცესიის პრობლემა არსებობს. მე მგონი ეს ძალიან თეორიული საფრთხეა და ყოველგვარ რეალურ საფუძველს მოკლებული, იმიტომ რომ რეალურად უნდა გაუწიოთ ანგარიში ფაქტებს, რაც ყველაფრის კვლევის პროცესში საბოლოოდ ობიექტური სასამართლო, საერთაშორისო სასამართლო თუ ნებისმიერი მიუკერძოებელი კვლევა ამას აღიარებს, რომ ის ყველაფერი რაც ხდებოდა, ვთქვათ, თუნდაც ქართული მხარის მიერ, ფორმალურად ქართული მხარის მიერ ჩადენილი დანაშაული აფხაზეთში, ეს იქნებოდა მხედრიონი, ეროვნული გვარდია თუ სხვა რაღაც ოფიციალური საჯარისო ფორმირები, რაც ფორმალურად საქართველოს მხარესთან ასოცირდებოდა, მაგრამ რეალურად მართლაც ეს იყო რეალურად რუსული გეგმის ნაწილი თუ სცენარით მოქმედი ფორმალურად მხარე, მაგრამ რეალურად არსებობს ასეთი კვლევა, რომელიც ჯერ კიდევ 1999 წელს დაიწყო ჟენევის საერთაშორისო ინსტიტუტის მიერ ინიცირებული პროექტის მცირე შეიარაღებათა გავრცელების მიმოხილვა და ამ კვლევის ფარგლებში, რაც ეხებოდა სხვადასხვა კონფლიქტურ რეგიონებს, საქართველოს შევიდა, მოიცვა იმ კვლევებმა, იმ პროექტმა და 2002 წელს ჯერ კიდევ თვალსაჩინო გამოქვეყნდა ასეთი არც ისე ცნობილი ავტორი იყო სპიროს დიმიტრიუ, რომელსაც ნათქვამი აქვს, დასაბუთებული აქვს სათანადო ფაქტებით, რომ ჯერ კიდევ 1999-10 წლებიდან მოყოლებული, ჯერ კიდევ საბჭოთა ხელისუფლების გორბაჩოვის მმართველობის პირობებში შეიარაღებული ბანდფორმირებები დაფინანსდა და გადმოისროლეს საქართველოში, ზოგი ადგილობრივი კადრებით შემსრულებული, ზოგი ბოდიში, რაღაც თუ არის ცნობილი ესეთი ფაქტები, რომ აი ეს შეიარაღებული ბანდფორმირებები აფხაზეთის ტერიტორიაზეც, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზეც და საქართველოს უკვე დამოუკიდებლობის პერიოდში მუდმივად მოქმედებდნენ და აგრძელებდნენ უკვე დაშლილი საბჭოთა კავშირის შემდეგ რუსეთის მმართველობის პირობებში ისევ ძველი სცენარით მოქმედებას და აფხაზებს, აი ბატონი სერგი ავდა რომ იქ რაღაც 8 პუნქტიანი გეგმით უნდა ვიმოქმედოთო, თუ კი საქმე საქმეზე მიდგება, ვეთანხმები იმ 8 პუნქტში, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იქიდან არის ინფორმაციის უქოლობა თვითონ აფხაზურ საზოგადოებაში და მათ უნდა მიეწოდოს და ამაზე დროის დაკარგვა არც ადრე შეიძლებოდა და მართლა ხელისუფლება ნებისმიერი, მით უმეტეს ახლა საერთაშორისო კომუნიკაციის პირობებში შეიძლება მუდმივად ინფორმაციის მიწოდება, რომ აფხაზებიც ისევე მსხვერპლი არიან როგორც ქართველები, აი საერთო რუსული სცენარისა და ამ ინფორმაციის ბოლომდე მიტანას დრო დასჭირდება, მაგრამ ძალიან ბევრი შეცვლა, ბევრი რაღაცის შეცვლა შეუძლია აფხაზურ საზოგადოებაში. მადლობა. მადლობა. კითხვა მოსთო. ხო, მოდი, აი და ერთი ორი კითხვა კიდე შევაგროვოთ და მე მგონი ერთიან თუ.
გამარჯობა, საბუ მახარაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი. ძალიან მოკლედ დავსვამ შეკითხვას, უბრალოდ დღეს ამაზე არ გულაპარაკე და მე ძალიან მაინტერესებს. Იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და რატომღაც ბოლო დღეებში აგორდა უცებ თემა და მე უცებ ყველამ დაივიწყა, რომ გულისხმობ ლუკაშენკოს ვიზიტს აფხაზეთში. Თქვენი აზრით, რა მესიჯების მატარებელია ლუკაშენკოს ვიზიტი, ნუ ცხადი არა ბელარუსის მხრიდან, არამედ თავად რუსეთის მხრიდან, არის თუ არა ეს ის მესიჯი, რომ ჩვენ ამ ომის პირობებში მაინც ვუყურებთ აფხაზეთს და ვაკონტროლებთ და ყურადღებით იყავით და მეორე შეკითხვა, ჩვენი მთავრობის მხრიდან თქვენი აზრით, რა იქნებოდა ყველაზე სწორი ნაბიჯები დიპლომატიური და პოლიტიკური თვალსაზრით, რასაც თქვენი თვალსაზრით სწორად ჩათვლით. Მადლობა. Მადლობა. Დიახ, რა თქმა უნდა, საპასუხო ნიშნებია. ერთი კითხვაც მე მგონი და კითხვა არა მაქვს პრინციპში წინა და წინა პანელსაც ეხმიარება, იმიტომ რომ დრო არ იყო წინის წინას უფრო სწორად. მაგრამ აი ამას წინათ ვიყავი ერთ დისკუსიაზე, სადაც ერთ-ერთი ცნობილი მშვიდობის მშენებელი იყო და ესეთი რამე თქვა, რომ როგორც კი დევნილების საკითხზე ვიც ჩამოვარდება საუბარი ხოლმეო, ეგრევე გებიან და მიდიან აფხაზებიო. ანუ ამ რაღაც community-ში, რომელიც მართლა რომელსაც გატაცებული ქონდა დისკურსი მთლიანად, რაღაცნაირად ტაბუირებული არის დევნილების დაბრუნების და რესტიტუციის საკითხი და ისინი ფაქტიურად მზად არიან, რომ ხელი მოაწერონ ეთნიკური წმენდის ლეგიტიმაციაზე. ხო, არჩევნების საკითხი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ინფორმირებული რო იყოს მეტად დისკუსია, აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, რომ ერთხელ ჩატარდა ერთი საარჩევნო სისტემით არჩევნები აფხაზეთში, რომელმაც ეს პრობლემა გადაჭრა, ეს იყო 1919 წლის 13 თებერვალს დამფუძნებელი კრების არჩევნების პარალელურად ჩატარდა აფხაზეთის ფაქტიურად პარლამენტის ეროვნული საბჭოს არჩევნები, სადაც სხვადასხვა პარტიებში იყვნენ პროპორციული სისტემით ინტეგრირებული სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები და ერთი რამ რასაც ჩვენ ესე არ შევხებივართ ამ დისკუსიის დროს, რაც მთლიანად პაკეტის მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა იყოს მომავალში, რა თქმა უნდა, არის საბჭოთა კავშირი. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს შეთხზული რამდენიმე მითი იმდენად არის ჩაჭედილი იქაური საზოგადოების ტვინებში, რომ ამის რევიზიის გარეშე სრულფასოვანი გადაფორმატება დისკურსის შეუძლებელია. და ერთ-ერთი ასეთი მითი არის, რა თქმა უნდა, ეთნიკური კონფლიქტი. იმიტომ რომ ეს ეთნიკური კონფლიქტი არის მთლიანად გენერირებული საბჭოთა კავშირის დროს. ერთ-ერთი გენერალური ხაზი მათი პროპაგანდის, რუსეთს გულისხმობთ, რომელიც წარმატებით დაინერგა ეს ათწლეულები, იყო, რომ აფხაზი ბოლშევიკების ბრძოლა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ იყო ამავე დროს ეროვნული ბრძოლა საქართველოს წინააღმდეგ. რაც არის ტყუილი, როგორც აგერს დათო არის და დათოს კვლევებს მე ვიცნობ, ამის სპეციალისტი, ეს არის სრული ტყუილი, სიმართლე არის ამის საპირისპირო. რომ იქ მოქმედ ბოლშევიკებში უფრო მნიშვნელოვანი ფიგურები იყვნენ ქართველები და აქეთ მხარეს ადგილზე წამყვანი ფიგურები იყვნენ აფხაზები ეთნიკურად, ხო? ან როცა ერთ-ერთი გენერალური ასე ვთქვათ ამბავი ნარატივი მათ მხარეს არის ეს რაღაც საბჭოთა კონსტიტუციების ჯონგლიორობა, რომ აი ესეთი სტატუსი ჰქონდა, მე ესეთი სტატუსი ჰქონდა, ასე შემდეგ. როცა ჩვენ გვაქვს 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულება, რომლის დეზავუერება არავის არ მოუხდენია, საერთაშორისო სამართლებრივი დოკუმენტი და რა თქმა უნდა საქართველოს დე იურე აღიარება, ანუ როცა აგრესული ომის შედეგად საერთაშორისო სამართლის სრულფასოვანი სუბიექტის ოკუპაცია მოხდა ამ საოკუპაციო და უკანონო რეჟიმმა, რა ესე იგი გაჭრა და გამოჭრა, ამას საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით საერთოდ რა ლეგიტიმაცია აქვს? და ხშირად ჩვენ ამ დისკურსში ჩაგვითრევენ ხოლმე. და ბოლომითი ეს არის რაღაცნაირად საბჭოთა კავშირის და კერძოდ იოსებ სტალინის ქმედებებზე საქართველოსთვის პასუხისმგებლობის დაკისრება, მისი ქართული წარმომავლობის გამო. ეს იქაური ამ ეთნონაციონალიზმის, რაც ასევე ან ბერიას, ხო, ამ ეთნონაციონალიზმის ასევე ერთ-ერთი გენერალური ხაზი არის და რაღაცნაირად ჩვენ შევიტენეთ ეს პასუხისმგებლობა საბჭოთა კავშირის და ამ ქვეყნის ოკუპაციის ინიციატორის ქმედებებზე. ანუ მთლიანად ეს დისკურსი არის ძალიან წარსულზე ორიენტირებულად გამომივიდა, გადასაფორმატებელი იმის გათვალისწინებით, რომ რა თქმა უნდა, აი ეს საკითხები, არჩევნები პირველ რიგში, საარჩევნო სისტემა არის ალბათ უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ის, რაც მე ვთქვი. კი, კი. თქვი რომ პოინტი მაქვს. სპიკ
მე კითხავ თქვი გიორგის მიმართ და მინდა პატარა ერთი ორი წინადადებით გავშალო, არსებობს ასეთი ძალიან სერიოზული ორგანიზაცია Genocide Watch-ი, რომელიც არის ყველაზე წამყვანი ასე ვთქვათ ორგანიზაცია სოფლიოში და 100 ორგანიზაცია ყავს აი მის პანელზე ასე ვთქვათ მის პლატფორმაზე. Მას აქვს გამოქვეყნებული ესე იგი 10 ნაბიჯი გენოციდის. Ანუ 10 stage, ხო, აი სტადია ალბათ, ხო? ხო და ერთ-ერთი ასეთი არის კონკრეტული ჯგუფის დომინანტური მდგომარეობის შექმნა. Როგორც გენოციდის წინაპირობა. Ანუ ეთნოკრატიის შექმნა, თუ ჩვენ ლაპარაკობთ, ასე ვთქვათ, ეთნიკურ ურთიერთობებს. Მიტომ იყო ჩემთვის, ეს მოხდა აფხაზეთში და ასე ვთქვათ, იდეალიზება იმის, რომ ის 28-26 11 არის რაღაცა იდეალური ვარიანტი და დათმობა ვიღაცის მიმართ, ეს არ იქნება ჩემი აზრით სწორი. Ეს უბრალოდ ასეთ მარამეებმა მოამზადა ის გენოციდი. Ეს ჩემი აზრი არ არის, ჩემი აზრი იყო, მაგრამ მადლობა ღმერთს დამიდასტურა ეს იმ ორგანიზაციამ ავტორიტეტმა. ამიტომ კითხეთ მე, რას ვთმობთ? თქვენ ბრძანეთ, რომ რაღაც დათმობა უნდა იყოს, ხო და აი რაზეა საუბარი დათმობის თვალსაზრისით? Მე მგონი გადავიდეთ უკვე პასუხებზე. Gavaketoro. Imis gamo ra chota dro iqo da bevri saintereso tema gaixsna. Me survili makro gagavagrzelot am temaze saubari, amito diskusiis monatsileps minda utkhvaro tu kitkhvis dasma ver moves moastarit an ase. Shemdeg shedarebit naklebat formalur garemoshi bgvali magidebis moqobas shevetsdebit, sadats es adamiani gansakutrebit mainteresebs, imito ro momomalze ak bevri namushevari da momezona utsep archivnebze ro laparakobda. Daiqo rogori sistema unda iqos, sakmeani midgoma mgonia, imito ro es ari ro mzatkak uko ek sistema ra ro მოხდება იცი რა უნდა ქნა და ამიტომ ძალიან დამაინტერესა თქვენთან შეხვედრამ და ეგ მინდა ყველას უთხრა რომ ვისაც დაგაინტერესებს შეგვიძლია ჩვენ რაღაც ჯგუფი შევქმნათ რომელიც ამ თემაზე ვმუშაობთ და რაღაც პერიოდულობით ერთმანეთში გავცვალოთ ვინ რას ვაკეთებთ. ხო, ნუ ეხა არჩევნებს მაგიტომ ეს შევინახავ ყველა პასუხს. ხო, მე მგონი ეს იმდენად ფართო თემაა რომ ჯობს რომ ცალკე განხილვისაგან იყოს. ლუკაშენკოზე დაისვა კითხვა და ხო. Ну, Лукашенкос визитс რა შეეხება, აქ არის რამოდენიმე მომენტი. პირველი ის, რომ თვითონ ლუკაშენკოს უწევს პუტინის დავალებების შესრულება რა თვალსაზრისით. მან გადააგდო პუტინი რამოდენიმე მომენტში. ის არ ჩაერთო უკრაინის წინააღმდეგ პირდაპირ ომში, ანუ არ დაეხმარა შეიარაღებული ძალებით. ეს არის ერთი საკითხი, რომელიც იყო. მეორე, რომ საბოლოო ჯამში ყველანაირად ცდილობდა, რომ მოიხდინა ლავირება და სხვათა შორის პირველი სიგნალი ერთ-ერთი რომ რუსეთს ძალიან გაუჭირდა უკრაინაში იყო სწორედ ლუკაშენკოს ინტერვიუ, სადაც აი ამბობს რომ либо у русских всё идёт как они думают или по плану, то есть по плану, либо как вижу это я. Ано ამბობს ესეთ რაღაცას, ხო, რომ ან მიდით გეგმის მიხედვით, ან როგორც მე ვხედავ. Ну, ამ ყველაფრის ფონზე, რა თქმა უნდა, ლუკაშენკო მაინც არის ორცილ შორის მომწდეული და პირველი მას უწევს, მოდი ასე შევხედოთ, რომ ეცადოს გადაურჩეს რუსეთის მარცხს და რუსეთის მარცხის შემთხვევაში შეინარჩუნოს პოზიცია. მეორე მას ჭირდება რომ რუსეთი როგორც მოკავშირე არ გაღეზიანდეს საკმარისად, იმიტომ რომ მას შეუძლია რუსეთ შეუძლია ძალიან ბევრი რამ დაუშავოს. ეხა ეს ვიზიტი რა იყო რომ თვითონ ლუკაშენკოც ამბობს რომ ჩვენ წინაღამეს განვიხილეთ აფხაზეთის საკითხი ჩვენს უფრო ძმასთან ვლადიმერ პუტინთან ერთად, შესაბამისად შეიძლება იყოს კონკრეტული გზავნილები და ჩატანილი ერთი მხრივ უშუალოდ აფხაზეთში, ეს ეხება იგივე უძრავი ქონების გადაცემას, მიწის გადაცემას. მეორე, ეს საქართველოსთვის რა უნდა იყოს ამ შემთხვევაში? საქართველოს ეს უნდა იყოს სიგნალი, რომ არა აქვს მნიშვნელობა რუსეთს რამდენად არ გააღიზიანებ, ის არის თან მიმდევრული საოკუპაციო პოლიტიკის პირობებში და სხვათა შორის აი აქ 2015 წელს ძალიან საინტერესო რაღაც უწერია რუსეთს თავის უსაფრთხოების სტრატეგიულ დოკუმენტში, აი ამერიკა არის ნომერ პირველი გამოწვევა ამბობს, მაგრამ საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი პირველი ამოცანა არის აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკებთან ურთიერთობის გავითარება. ცოტა არანორმალურად ხდება ეს ადამიანის თვალს, იმიტომ რომ თუ ამერიკა გამოწვევაა ამათთან დიპლომატიის გავითარება და საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩების პომპეზური ვიზიტები და სიარული ცხინვალში და სოხუმში დასაჭიროა, მაგრამ ესე აქვს. ანუ ჩვენთვის რაც არ უნდა ყოფილიყო ლუკაშენკოს ვიზიტის მიზეზი და მიზანი, სიგნალი არის ეს, რომ არა აქვს მნიშვნელობა რას ვაკეთებთ, რუსეთი ხელს უწყობს აფხაზეთის აღიარება საერთაშორისო არენაზე ერთი, მეორე იქ რუსეთი ეპატრონება არა მარტო აღიარებას უწყობს ხელს, ეპატრონებას სიმდიდრეებს, რომელიც რეალურად არის საქართველოს სიმდიდრეები. შესაბამისად ეს არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. რა უნდა გააკეთოს საქართველომ? Ну, თავმოყარე ქვეყანა ამ შემთხვევაში
Ელჩის დაბარებით არ შემოიფარგლებოდა. ხო, იმიტომ რომ ელჩს დაიბარებენ, ეუბნებიან, რომ აი ძალიან შეშფოთებულები არიან, ელჩის თავის მხრივ ეტყვის, რომ მე არ ვიყავი ინფორმირებული ამაზე და ვაცნობებ ჩემს ემდგომებს და დაიშალდნენ. ეს ესე არ ხდება რეალურად. Პირველი და რაც მნიშვნელოვანი აღნიშნა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, რომ დაარღვია კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. ესე იგი, სულ მცირე ლუკაშენკოს უნდა აეკრძალოს საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლა, ეს ერთი საკითხი, მაგრამ ამის მიღმა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ელჩი არ არის ჯერ დანიშნული, როგორც გაირკვა, და არც დაინიშნოს უახლოესი რაღაც პერიოდის განმავლობაში და იგრძნონ ბელარუსებმა, რომ ეს ართულებს ჩვენთან ურთიერთობას ძალიან და გაკეთდება, მე გავაკეთებდი საგარეო საქმეთა მინისტრის ადგილას ან პრემიერ-მინისტრის ადგილას მინიშნებას, რომ ასეთ მოქმედებებს აუცილებლად მოყვება საქართველოში მოქმედი ბელარუსული კომპანიების პოზიციების გადახედვა, მათ შორის ბელავიასი. მაინდამაინც ბევრგან ვერ დაფრინავენ ახლა ბელარუსები და საქართველო მნიშვნელოვანი მიმართულებაა მათთვის, ასევე სავიზო რეჟიმს და გავაკეთებდი მინიშნებებს, ან სულ მცირე ჩავატარებდი ფორუმს დემოკრატიის და ადამიანის უფლებების შესახებ, სადაც ციხანოვსკაიას მოვიყვანდი და მართველი პარტიის მაღალი რანგის წარმომადგენლებს შევა ხოდრებდი. ამას გავაკეთებდი თავმოყარე სახელმწიფოს პირობებში მე მაგალითად. ეხა რას გააკეთებს კონკრეტულად ეს ხელისუფლება, მე არ ვიცი. ეს ჯობია ვკითხოთ მათ, რა გეგმები აქვთ, იმიტომ რომ აგერ თავდაცვის მინისტრმა ბრძანა, რომ იქნება უმკაცრესი რეაგირებაო, ნახოთ რა რეაგირებას გულისხმობს ამ საკითხში, მაგრამ ნუ რა შეიძლება გააკეთე? ეს არის მცირე ჩამონათვალი, აი ჰიპოთეტურად უცებრად შეიძლება მოვიფიქროთ. ეხა დიპლომატიური ურთიერთობების ბოლომდე გაწყვეტა შეიძლება არ იყოს საჭირო ამ ეტაპზე და ელჩის გამოწვევა და აი ეს ნაბიჯები იყოს საკმარისი, მაგრამ ნუ მინიშნებები უნდა იყოს იმდენად მძიმე და გასაგები. პლუს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე საუბარი ჩვენს პარტნიორებთან. საერთოდ ცოტა უცნაურია ჩვენი საგარეო პოლიტიკა ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ სტრატეგიულ პარტნიორებთან შევედი ძალიან უსიამოვნო დისკუსიაში და ასეთ დროს აი ეხლა გვჭირდება სწორედ მათთან ძალიან ბევრი საუბარი, რომ ამას მოყვეს შესაბამისი გამოხმაურება. დიდი მადლობა. მე მგონი შეგვიძლია რომ დავასრულოთ დღევანდელი კონფერენცია. მე მგონია რომ გიორგიმ რაც რა კომენტარიც გააკეთა, რეალურად კარგად აჯამებს სამივე პანელს, წარსულს, აწყოს და მომავალს. რაღაც სინამდვილეში ეს იქ დერეფანში მესმოდა, სტუდენტები საუბრობდნენ, რომ ისტორიაზეო ბევრი ლაპარაკესო და ხა იმედიაო რომ პოლიტიკაზე და პირველი პანელის მერე მესმოდა ლაპარაკობდნენ. რეალურად ეგ ისტორია დაკავშირებულია პოლიტიკასთანაც და იმ ყველაფერთან, რაც უნდა გაკეთდეს. სერგი ახსენა, რომ უნდა მოხდეს რაღაცგვარად ისეთი კომბინაცია, უნდა დაჯდეს, რომ ეს სტატუსკო ყველასთვის იყოს არასასურველი, რაც არის, ან რაღაცა ისეთი ნარატივი უნდა გაჩნდეს, რაც გაგვაერთიანებს ჩვენ და აფხაზებს. მე მგონია, რომ რუსეთის დასუსტება ზუსტად მაგ შესაძლებლობას ქმნის, იმიტომ რომ წაგებულები, როგორც წესი, არ უყვართ ხოლმე და შეიძლება გამაერთიანებელი ნარატივი გახდეს ეგ, ზუსტად რომ აფხაზეთშიც ბრაზი უფრო მეტად მიიმართოს რუსეთის მიმართ და ეს ნარატივი, რომ რუსეთი არის მთავარი მტერი, შეიძლება გახდეს გამაერთიანებელი ჩვენთვის და ამის საფუძველზე მერე დაიწყოს იმ საბჭოთა ნარატივების გადახედვაც, რითიც არის მოცული მთელი ჩვენი კოლექტიური მეხსიერება და ეროვნული იდენტობა. დიდი მადლობა და იმედი მაქვს, რომ გაგრძელება ექნება ამ დისკუსიებს მომავალში.